მადლობა დილა მშვიდობისა 7 საათი და 25 წუთია საქმიანი 23 იანვარი თენდება და ვიწყებთ ჩვენი საქმიანი დილის ეთერს პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. პროექტ 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნესის ფარგლებში წყნეთში მდებარე ყოფილ სამთავრობო აგარაკებს ელექტრონულ აუქციონზე მყიდველი არ გამოუჩნდა. ღია ელექტრონული აუქციონი 23 დეკემბერს გამოცხადდა და გუშინ დასრულდა. ქონების საწყისი ფასი 55,710,287 ლარი იყო. მასში მონაწილეობა არავის მიუღია, შესაბამისად აუქციონი ჩაშლილად გამოცხადდა. სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის პრესსამსახურის ინფორმაციით კი ფოთის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ევროპული სტანდარტების ეკომეგობრული თანამედროვე ტექნოლოგიური დანადგარებით აღჭურვილი ახალი ქარხნის მშენებლობა უნდა დაიწყოს, რომლის წარმოებაც სრულად ორიენტირებული იქნება ექსპორტზე და ადგილობრივი მუშახელის დასაქმებაზე. განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტრო კითხობინება, რომ საქართველოს მთავრობასა და აზიის განვითარების ბანკს შორის მოლაპარაკებების საფუძველზე აზიის განვითარების ბანკი 50 მილიონ ევროს საინვესტიციო პროექტს განახორციელებს, რომელიც მიზნად ადამიანური კაპიტალის განვითარებას, უკეთესი დასაქმებისა და მომავალი წარმატებისათვის ისახავს. და საქმიანი დილაში უხსტუმრიანობა გვაქვს. დილიდან მარინე არაბიძე, გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსის შემოგვიერთდება და ვისაუბრებთ გლობალური ალიანსის კვლევაზე, რომლის მიხედვითაც ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებული სიკვდილიანობის მაჩვენებლით საქართველო ევროპაში მეორე ადგილზეა. დაუში გუშინ გაფორმებულ სილკნეტსა და გლობალური საკომუნიკაციო კომპანია OneWeb-თან თანამშრომლობის მემორანდუმის სარგებელზე გვექნება საუბარი ბაჩო ჩინჩალაძესთან ის სილკნეტის კომერციული დირექტორი გახლავთ. სტუდიაში გვერდებიან დეპუტატი დავით ჭიჭინაძე, ნიკა ნანუაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული მიმართულების დირექტორი და ამავე ასოციაციის იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელი ლაშა ნოდიაც. ბექა ბაციკაძე კი უმასპინძლებს დილა გვენცაძეს, ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროს სივრცითი მიმართულების ხელმძღვანელს და გიორგი გოცირიძეს, გეოგრაფიკის დამფუძნებელს და დირექტორს, რომლებიც 2018 წელს მუნიციპალური განვითარების ფონდის დაკვეთით შესრულებულ აბას დუმნის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის პროექტზე მოგვიყვებიან მეც. თათია ჩაფიჩაძე კახაკალაძის ინიციატივას დედაქალაქის მერიაში დეველოპერებისათვის შექმნილი ახალი სიპის ეფექტიანობაზე გამოეხმაურება. საკითხს სიმეტრიას გენერალური დირექტორი ტარიელ გაბუნია იქნება დღეს მისი სტუმარი. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით, ყველას ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. 23 იანვარია, გქონავთ საქმიან დილას, ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ დღევანდელ საქმიან დილას. ნახეთ, გადავსებული არის დღესაც როგორც ყოველთვის სტუმრიანობით, თუმცა ეს საკრალური კითხვით მინდა დავიწყო და მიმართო ანას და მის ურის გულშემატკივარს ტელეეთერის მიღმა. უბრალოდ საბოლოო ჯამში თუ ჩამოყალიბდი, წერილი გირჩევნია თუ სიხარული? მე სიხარულს ვარჩევ. შენ სიხარულს ვარჩევ. წერილებს საქმე მოყვება ხოლმე ძირითადად. ხო, აი ესე არის უმეტესობა ჩემო ანა საქართველოს მოსახლეობისა, რომელსაც გაცილებით ურჩევნიათ სიხარული ამ უამრავ წერილს და სხვათა შორის იმ წერილებსაც, რომელსაც პასუხი არ აქვს და ამისთვისაც არსებობს მედია, რომ მოვიკითხოთ ბევრ წერილს პასუხი. მაგრამ ნაკლები სიხარულია არა მხოლოდ წერილებში, არის შეფასებებში, რომელიც რეალურად მომდინარეობს ჩვენ ქვეყანასთან დაკავშირებით და არის რთულად განჭვრეტადი, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინდექსი, The Economist-ის Intelligence Unit-ის ინდექსი, დემოკრატიის ინდექსია საუბარი 2019 წლის ანგარიშზე, რომელიც გასული წლის განმავლობაში, ერთი წლის განმავლობაში საქართველოში დემოკრატიის ხარისხს აფასებს, ის მან ცალსახად გაუარესებული ჩათვალა დემოკრატიის დონე საარჩევნო პროცესის მთავრობის ფუნქციონირების, პოლიტიკაში მონაწილეობის და პოლიტიკური კულტურის მიხედვით არის განსაზღვრული და რეიტინგში ქვეყნები 0-დან 10-მდე სკალაზე ფასდებიან და საქართველოსთვის 2019 წელს მინიჭებული ქულა 5.52 ასეთ შეადგენს, რითაც საქართველო ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული რეჟიმის მქონე ქვეყნების სიას მიეკუთვნება კვლავ. The Economist-ი ჰიბრიდული რეჟიმის განმარტებისას ამბობს, რომ არჩევნები ტარდება ხარვეზებით. ხშირად არჩევნები არ არის თავისუფალი და სამართლიანი, ადგილი აქვს ოპოზიციურ პარტიებზე და კანდიდატებზე სამთავრობო ზეწოლას
და სერიოზული სისუსტეებია პოლიტიკურ კულტურაში. მთავრობის მუშაობაში ადგილი აქვს კორუფციას და სუსტია კანონის უზენაესობა. სამოქალაქო საზოგადოებაც სუსტია, ზეწოლა მედიაზე, ჟურნალისტებზე და სასამართლო არ არის დამოუკიდებელი. აი ამ კლების მიუხედავად, საქართველოს მიკუთვნებული ადგილი 2018 წლის მსგავსად ცალსახად არის იგივე, კვლავ 99-ია, არც 99 იყო დიდად საამაყო, მაგრამ პროგრესი წელს არის 0, უпростоრად არის ცალსახად რეგრესი, უბრალოდ შედარებისთვის გეტყვით, რომ 2016 წელს საქართველოს 82 ადგილზე იყო, 2017 წელს 79-ზე, ეს 167 ქვეყანაზეა საუბარი და 2018 წელს კი ქვეყნის რეგრესი ერთდროულად 10 პოზიციას შეადგენდა, იმის შემდეგ გავართ აი ამ 99 ადგილზე. 2019 წლის ინდექსის მიხედვით სამხრეთ კავკასიის რეგიონში დემოკრატიის ყველაზე მაღალი ხარისხი სომხეთშია, რომელმაც უკანასკნელ რეიტინგში მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა, 86 ადგილზე გადაინაცვლა. ახალი რეიტინგით სომხეთის დემოკრატია 5.54 ქულით არის შეფასებული და წინა შეფასებასთან შედარებით 1.50 ქულით არის მეტი. რაც ნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რაზეც ადრე მიდიოდა ბჭობა, საუბარია ეკონომიკური ზრდის სხვადასხვა მაჩვენებლებზე, გაჭრილად შეიძლება ითქვას, რომ სომხეთმა მნიშვნელოვნად გაიმჯობესა მონაცემები და საქართველოს ამ ინდექსში, ანუ დემოკრატიის ინდექსში, The Economist-ის მიერ შედგენილში ცალსახად უსწრებს და ის 86 ადგილზეა. აი ამაზე არ იჩხუბოთ და არ იდარდოთ, საქართველოს დარჩა 99 ადგილზე, დარდი უნდა გაყვეს იმასთან მიმართებაში, რომ როგორ დავიბრუნოთ მოწინავე პოზიციები რეგიონში და ბევრი სხვა მიმართულებით. რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას სომხეთთან მიმართებაში, გარდა იმისა, რომ ეს სრულიად არაამბიციური და არასწორია ეკონომიკის ზრდაში სომხეთთან საერთოდ დატოლება, გეტყვით მარტივად, ორთავე ქვეყანა ღარიბია, სომხეთიც და საქართველოც. და დაახლოებით ერთ დონეზეა უხეშად რომ ვთქვა სიმდიდრის მიხედვით, მაგრამ სხვაობა არის ერთი. ეკონომიკის ზრდის ტემპი სომხეთში პროგნოზების დონეზეც კი უფრო მაღალია, ფაქტიურზე აღარაფერს ვამბობ ვიდრე საქართველოში, რაც ნიშნავს, რომ იქაური ეკონომიკა, როგორ ვთქვა ეხლა ამ დილა ადრიან უფრო გასაგებია, უკეთეს ხასიათზეა. და მეტ პოტენციალს ხედავს განვითარებისა ვიდრე საქართველოში და აქ ბევრი ფაქტორია განსაზღვრელი ეკონომიკის კარგად ხასიათზე ყოფნისა და მიღმა ეკონომიკური კატეგორიებისა დემოკრატიული კატეგორიებით და განსაზღვრებებით ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენენ ინსტიტუციებზე და მათ მდგრადობაზე. დემოკრატიის ინდექსს რომ მიუბრუნდეთ, რომელზეც გუშინ The Economist-მა ისაუბრა და დადო ახალი განახლებული მონაცემები, წლების მიხედვით საქართველოს თუ აი ასე იცვლებოდა, თქვენ ახლა ყველაფერს ხედავთ და აკვირდებით ეკრანზე, ყველაზე დაბალი შეფასება 2010 წელს დაფიქსირდა და ყველაზე მაღალი 5.95 მიაცედი 2013 წელს. ეს არჩევნების გზით ხელისუფლების გადაბარების ეფექტის შედეგი იყო და საქართველოს დემოკრატიის ინდექსი ყველაზე მაღალს და სწორედ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ჰქონდა. თუმცა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ეს ხარისხი, დემოკრატიის ხარისხი არის საგრძნობლად გაუარესებული. შედარებისთვის ჩვენი რეგიონის ქვეყნების სრული მაჩვენებლები ამხანაგებო აი ასეთია. თურქეთი არის 100 ადგილზე, დაახლოებით 4 ქულით, რუსეთის ფედერაცია 134-ზე, 3.11, მე-80 ადგილზეა აზერბაიჯანი 2.75 მიასედით, უკაცრავად აზერბაიჯანი არის 157 ადგილზე, მემაპატიეთ, სომხეთი გითხარით 86-ზე, ყაზახეთი 139-ზე, 2.94 და საქართველოს როგორც მოგახსენეთ 99 ადგილზეა. შესაძლოა რეიტინგი მავანთვის სანდო აღარც იყოს, ან საერთოდ იგნორირება გაუკეთო, ან სრულად უმართებულო, ან არგუმენტებისგან დაცლილი ეპითეტებიც მიუძღვნან, ან დაახლოებით აი ესეთ სტილში. მე რა მოხდა, ან დიდი ამბავი დავიბრუნებთ პოზიციებსო. მოხდა ამხანაგებო, სამწუხაროდ მოხდა და ძალიან მძიმე ამბავი არის მომხდარი და აი ამ ყველაფრით დგება ჩვენი, ანუ ქვეყნის რეპუტაცია საზღვარგარეთ და მათ შორის ინვესტორებთანაც, თუმცა ვის ველაპარაკები, ინვესტიციები ისედაც მინიმუმზეა და მათ შემოყვან საქართველოში თურმე ადგილობრივი ინვესტორები უფრო აღელვებს. თქოს ისინი უფრო მიხედილნი იყვნენ და მნიშვნელოვანიაო ვიდრე საერთაშორისო უცხოური ინვესტიციები, რომ სრული აბსურდია.
მე დამავიწყდა სრულად ოლოლს და რომ ესეთი რკინაბეტონის და 600 მარკის სიმყარის სიმჯი სახელმწიფო გზავნილების შინაარსი აუცილებლად წამოვიდოდა და ვინძლო რომ იმაზე უფრო სერიოზული არგუმენტები და გზავნილები ნახოთ, ვიდრე მაგალითად რა მოხდა 4 ასეული კონგრესმენიდან თუ სენატორიდან თუ ევროპარლამენტარიდან რომელიც თვლის წერას აუყვანია მავანი, სულ 4 თუ 6 გვაკრიტიკებსო. პრობლემაა და ეს მისახედია. ისე რომ იცოდეთ მაინც ამ შედეგებისკენ ვაგლახ რომ ტრიუმფალური სვლა ქვეყანამ განსაკუთრებულ ტემპში შარშან ივნისის 20 რიცხვში დაიწყო, სწორედ რუსთაველის გამზირზე დაშვებული შეცდომების კასკადის გამო და ეს ამის შედეგია ის ყველაფერი, რაც მოყვა. ფაქტიურად ყველა შეთანხმებულ პირობაზე უარის თქმა ხელისუფლების მხრიდან, უკლებლივ ყველაზე დაწყებული პროპორციული არჩევნებიდან დასრულებული დაპატიმრებულთა გამოხმობით სატუსაღოდან მეტიც ტუსაღების რიცხვი არის გაზრდილი. იქ ისე კონკრეტული ადამიანები შეივსო, მათ შორის სხვა შორის მოქმედი ბიზნესმენებითაც, რომელთა დანაშაული არის მხოლოდ ერთი. ახალგაზრდების პროტესტის დაფინანსება და ერთ-ერთი სატელევიზიო არხის აქციონერობა და თანამესაკუთრეობა. სხვა ახსნა ჯერჯერობით არ ქონდა და მე ვერ მოვისმინე გიორგი რურუას დაპატიმრებას, ის უბრალოდ არ არსებობს რაიმე არგუმენტი თუ არ ჩავთვლით იმ ფაქტს, რომ საზოგადოების გაკვირვებას ცდილობენ რურუას და დაურეგისტრირებელი იარაღის თემით. ნუ ეს დაახლოებით ისეთივე სასაცილოა, როგორც რა ვთქვა ახლა. უმაღლესი მათემატიკა ან გეომეტრია და გამორიცხული თემა არის. ისე რუსთაველის გახსენებაზე ერთს გეტყვით დღეს ხვალ ან ზეგ რუსთაველის გამზირზე მწვანეში ჩაფლულ პარლამენტის შენობას რომ დაინახავთ, აი იქ ნახავთ იმ მწვანე ფონის მიღმა მიზეზებს ჩვენი რეიტინგების დრამატული კლებისა მთელ მსოფლიოში და აი ამ მწვანე ფარდის და ღობის ჩამოყარების მიზეზებს თუ კარგად მოიძიებთ, ასევე აღმოაჩენთ აბლაბუდაში, ინტერნეტის საძიებო სისტემაში თბილისის მერიის ახსნას აი ამ მწვანე ღობის თემაზე. ვიწყებთ პარლამენტის წინ სარეაბილიტაციო სამუშაოებს, რომელიც არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში და მინდა ასევე ჩემს მოადგილეს ქალბატონ სოფო ხუნწარიას დავავალო, რომ 9 აპრილის მემორიალის მოწესრიგებაც, რადგან ჩვენ დავიწყეთ ეს სამუშაოები, პროექტი ჩვენ თუ არ ვცდები გასული წლის 2019 წლის მაისში თუ ივნისში შევიძინეთ და დავიწყეთ დღეს უკვე სამუშაოების უშუალოდ განხორციელება და ყველანაირად იქნება მოწესრიგებული იქ არსებული მდგომარეობა. თანხა იხარჯება მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან, თვითონ კონკრეტული თანხა არის დაახლოებით 9 მილიონის ფარგლებში არის, თუმცა აქ შემდგომ დამატებით მოხდება კიდე შადრევნების რეაბილიტაცია, განახლება, ასევე მოხდება დამატებითი მწვანე სივრცის შექმნა. სამუშაოებს ახორციელებს კომპანია Green Service, რომელსაც მერიასთან აქვს ტენდერი მოგებული. დედაქალაქის მთავრობაში გუშინ განმარტავდნენ, რომ ამ რამდენიმე კვადრატში სარეაბილიტაციო სამუშაოებს რამდენიმე თვე დასჭირდება. 9 მილიონი ლარი დაიხარჯება და იმის მიუხედავად, რომ რეაბილიტაცია ზუსტად იმ ადგილზე დაიწყო, სადაც ბოლო რამდენიმე თვეა ხელისუფლების წინააღმდეგ აქციები იმართება, თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანი ამბობდა, რომ ამ ორ საკითხს ერთმანეთთან კავშირი არანაირად არ აქვს. აქვს თუ არა კავშირი ასეთ გადაწყვეტილებებს და მოქმედებებს ქვეყანაში დემოკრატიულობის და ბიზნეს მეგობრული გარემოს შექმნისას და შეფასებისას, თუნდაც ქულების მონიჭებისას ან რანგირებაზე, ეს რიტორიკულ კითხვად დარჩეს და პასუხს ამ ეთერში და საქმიანი მაყურებლისათვის მე მგონია, რომ აღარ საჭიროებს. რეიტინგებს და კვლევებს მართალია მართულ გუნდში უმეტესად უნდობლობას უცხადებენ ხოლმე, მაგრამ რეალობას გვერდს მაინც ვერ აუვლით. ერთი ასეთი ამბავი, რომელიც NDI-ის რეიტინგები ძალიან საინტერესოდ შეფასდა, სხვათა შორის გამოკითხული მოსახლეობის მხრიდან იყო ტაქსების რეფორმა. ამ რეფორმის ბოლო ეტაპის ამოქმედებიდან სულ რაღაც 5 თვეა გასული. ტაქსები თეთრად გადაიღება და ბაზარზე ფასების турბულენტმაც რაღაც კალპოტი იპოვა. არ ვიცი, ჩვენი მაყურებლების აზრი როგორ იყოფა, მაგრამ NDI-ის მიერ გამოკითხულთა 47% ამ ცვლილებას იწონებდა და ზუსტად იმდენივე იწუნებდა. ჩვენ, რა თქმა უნდა, ასეთ მასშტაბებს კვლევაში ვერ ჩავატარებთ, არც გვიცდია და არც გვაქვს პრეტენზია, რომ სიუჟეტში გამოკითხული ადამიანები რაღაცა ტიპის კვლევის შედეგს შეიძლება გაუტოლოთ, თუმცა ლევან თაღიაშვილმა გათეთრებულ ტაქსებზე აზრი კიდევ ერთხელ მოიკითხა.
ტაქსების რეფორმა თბილისში დაახლოებით 5 თვეა რაც ამოქმედდა. საინტერესოა კახაკალაძის ამ ინიციატივამ ჯამში გვარგო თუ გვანანა. როგორც NDI-ის გამოკითხვაში ვკითხულობთ, 47% მას ემხრობა, ხოლო მეორე 47% მას ეწინააღმდეგება. 5 თვის თავზე, როგორც ამას თბილისის ტაქსის ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, 25530 ლიცენზიაა გაცემული. ასეა თუ ისე ფაქტია, რომ ქუჩებში თეთრი ფერი უკვე დომინირებს და ტაქსების ამოცნობა უფრო გამარტივდა. თბილისის მერი ხშირად აღნიშნავს, რომ ამ პრობლემას ვერც ერთმა მთავრობამ ვერაფერი მოუხერხა და არც რაიმე ნაბიჯი გადადგმულა მის გამოსასწორებლად. თუმცა მეორე საკითხია მოსახლეობის შეფასება, რომელიც ნებისმიერ ცვლილებას ყოველთვის სენსიტიურად აღიქვამს და გასაკვირი არცაა, რომ რეფორმის საწყის ეტაპზე რამდენიმე კვირის განმავლობაში მძღოლებთან გარკვეული პრობლემებიც შეიქმნა. მიუხედავად ამისა, რეფორმა უკვე ამოქმედებულია, ტაქსები კი შეღებილი. როგორ აფასებენ თავად მძღოლები, ამ ყველაფერს უკვე ცალკე საკითხია. 5 თვე არის რაც ტაქსების რეფორმა ამოქმედა. რაიმე ცვლილებას თუ ამჩნევთ მოგწონთ, არ მოგწონთ, რა შედეგი გამოიღო ამ რეფორმას? მოგწონთ, თავიდან ხარჯი გავწიე, მაგრამ ეხლა შემოსავალმა შედარებით მოიმატა ჩემმაც. აი კონკრეტულად რატო უფრო მეტად მოწონს მანქანა მომხმარებელს? უნდა ხა მანქანა თქვენ არ მოგწონთ ეს მანქანები უფრო ვიდრე იყო? შედარებით კომფორტულია რა თქმა უნდა მომსახურებად. ძალიან ცუდია და არაფერი არ შეცვლილა. ცუდ მანქანას თუ თეთრი გადააკრე რა, რამე შეიცვალა? წიწმის არაფერი არ ხდება არა. ყველამ გადაღება. სხვა არაფერი რა შეიცვალა, არაფერი. აი ზოგმა ტაქსისტმა გითხრა რომ თავიდან ხარჯი გავწიეთ, მაგრამ ეხლა შემოსავალი უფრო მეტი არისო და თქვენთან არ ყოფილა. შემოსავალი ბენზინი 93 ღირდა დიზელი, ეხლა ღირდა 2 და 80. აბა რა შემოსავალი გაიზარდა, საღამოდ დაითვალო სახლში. არა, არ მოგწონს. არ მოგწონთ კონკრეტულად რა მიზეზი არის? არ არის რეფორმები საჭირო. ძველი ჯობდა. შემოსავალი მეტი არ მოგიტანა თავზე. ნაკლები. მოგწონთ თუ არა გვაინტერესებს? არანაირად. რაიმე შედეგი არ მოიტანა თქვენიათ? არა. საინტერესოა რას ფიქრობენ უკვე მსხვილი კომპანიები, რომლებსაც უფრო მასშტაბური ხარჯის გაწევა მოუწიათ და მათი ძირითადი მოთხოვნა მაღალი ხარისხია შესაბამის ტარიფთან ერთად. რეფორმაშია ჩემი დამოკიდებულება დადებითი იყო ის რომ საბოლოოდ მოინახა გამოსავალი რომ აუცილებელი არ არის ყველა გადაიღებოს საღებავით არამედ შეიძლება გასტიკერება და ეს მისაღებია და ნელ-ნელა იცვლება რასაკურველია კიდევ უფრო მეტად დადებითებისკენ ხარისხი მომსახურებობის თავიდან რამოდენიმე პერიოდი ცოტა ხნის განმავლობაში იყო რაღაცა პრობლემები მაგრამ შემდგომში ეს პრობლემები აღმოიფხვა და ხედავთ რომ ქალაქსაც არ დააკვირდა ტაქსი შეიძლება ცოტათი ტარიფი აიწია მაგრამ ეს ნორმალურია იმიტომ რომ ტაქსის ტარიფი არ იყო ლოგიკასთან ახლო ტარიფი ტაქსებზე აშკარად მომატებულია, თუმცა ეს არა მხოლოდ რეფორმას, არამედ საწვავის ხარჯებსაც უკავშირდება. ყველა ნავთობ კომპანიაში ბენზინის ფასი ლარის კურსისა და საერთაშორისო ფასების გამო ერთი წლის განმავლობაში რამდენიმე ათეული თეთრით გაიზარდა. ყოფილი ვარ, იმიტომ რომ ვარჩევ ტაქსი რომელია და ყოველი მეორე არ დადის და ყოველი მეორე დაჯღრეული მანქანა არ დაგსაობს. ან მანქანის ხარისხი გამოსწორდა ამით თქვენი? კი. არანაირი ხარისხი არ გაუმჯობესებულა კაც. უბრალოდ ხალხის ჯიბეზე აისახება ყველაფერი ძმა. გაჭირებულ ხალხს ამოაცალეს ლუკმა ჯიბიდან რა. ორგაბიქს შოულობდა ხალხი ნებისმიერი ტაქსით და ნებისმიერი ავტომობილით. დღეს ვეღარ შოულობენ ისინი თუ? შოულობენ, ისინი ვეღარ შოულობენ, ვისაც თეთრი აღარ აქვს. რეფორმა გაამართა ერთეულებისთვის რა. ის მაფიოზური კლანი სანამ ეს თავრობაში პარაზიტები იქნებიან, მანამდე არაფერი არ დარეგულირდება, არც ტაქსი, არც ფაქსი და არც მაქსი. რავი, დიდად მე ვერ ვატყობ რომ გამოსწორდა რამე. ჩემთვის არაფერი არ შეცვლილა. აი, ამიტომ რა ქალაქში რაღაცა მოწესრიგებულობა იქნება უფრო ამ სხვა ფერის როა, მაგრამ ახლა დიდი მნიშვნელობა არ აქვს მაინდა-მაინც ჩემთვის. გვარგო თუ გვანანა რეფორმა. ალბათ ცოტაც გვარგო და ცოტაც გვანანა. ამის შეფასება საბოლოო ჯამში თქვენი, ანუ ჩვენი, ანუ მოსახლეობის გადასაწყვეტია. ყველაზე ძლიერი ტრიბუნატი თითოეული ჩვენგანისთვის მომდევნო არჩევნები იქნება. ტაქსების რეფორმის 5 თვიანი შეფასებიდან ვინაცვლებთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. კალაძე ტემპს აქაც არაგდებს. 1 წლის წინ მან 23 მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი წარადგინა, რომელთა ღირებულებაც ჯამში ფორტები 400 მილიონს აღემატებოდა. ეს პროექტები 2019 და 20 წლებსაც მოიცავდა და ამ 23 პროექტებს შორის იყო გზებისარეაბილიტაციო სამუშაოებიც, რომელთა ნაწილიც ვადის სრული დაცვით და ნაწილი კი დარღვევებით განხორციელდა.
ცხადია, ბიზნესი ყოველთვის ხარისხი იყო შესრულებისა, დროის მიღმა. რამდენიმე პროექტი კალაზე მგუშინ თბილისის მთავრობის თომაზე წარადგინა, რომელთა ნაწილის შესახებ ჯერ კიდევ შარშან იანვარშიც მოგვიყვა. ანუკა ჯოხაძემ მოუყარა თავი იმ პროექტებს, რომლებზეც ამ 1 წლის განმავლობაში არც თუ ისე ხშირად საუბრობდა თბილისის მერია, მაგრამ ფაქტია, მიმდინარე წელს განსახორციელებელი პროექტების ნუსხაშია. საფეხმავლო ხიდი, რომელიც უნივერსიტეტის ქუჩას ბაგებთან აკავშირებს, ყოველთვის მაღლივის ხიდის სახელით არის ცნობილი. ამ ხიდით კი უკვე წლებია ყველაზე ხშირად სწორედ ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტები სარგებლობენ, რომლის დახმარებითაც ისინი უნივერსიტეტიდან იქ არსებულ საერთო საცხოვრებელში ხვდებიან. იმის გათვალისწინებით, რომ ადგილზე საბაგირო ჯერ კიდევ არ ამოქმედებულა, ეს ხიდი ფეხით მოსიარულეებისთვის ერთადერთი გზაა, რომელიც უნივერსიტეტის ქუჩას წყნეთის გზასთან აკავშირებს. უნივერსიტეტისა და ბაგების საფეხმავლო დამაკავშირებელი ხიდი უკვე წლებია ფუნქციონირებს. თბილისის მერია მისი რეაბილიტაციაც განახორციელა და ბიუჯეტიდან ამ მიმართულებით დაახლოებით 9 მილიონი ლარიც დაუხარჯეს. თუმცა ეს ინფორმაცია ჩვენი მაყურებლისთვის ახალი ნამდვილად არ არის. თუმცა სიახლეა ის, რომ მიმდინარე წელს თბილისის მერია ამავე ტერიტორიაზე ახალი საავტომობილო ხიდის მშენებლობას გეგმავს, რომლითაც ავტომობილები უნივერსიტეტის ქუჩიდან ბაგებში მოხვდებიან. საავტომობილო ხიდის პროექტი, რომელიც ამ ორ მონაკვეთს ერთმანეთთან დააკავშირებს, კახაკალაძემ გასული წლის იანვარში 2019-20 წლების ინფრასტრუქტურულ პროექტებზე საუბრისას დაანონსა. თბილისის მერის ინფორმაციით, პროექტის სავარაუდო ჯამური საინვესტიციო ღირებულება 20-30 მილიონი ლარი იქნება. თუმცა როგორც 1 წლის თავზე აღმოჩნდა, ამ პროექტის დაწყება არა 2019-ში, არამედ 2020-ში იგეგმება. ძრაობის უზრუნველყოფას ტრანსპორტის გადაადგილებასაც ბუნებრივია მნიშვნელოვნად განტვირთავს და სწორედ ერთ-ერთი მიზანი, რა თქმა უნდა, ეს არის და ამიტომაც შენდება საავტომობილო ხიდი და შესაბამისად ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ როგორც უკვე ვთქვით, რომ წელს დავიწყოთ ამ ხიდის მშენებლობა და დაახლოებით წელიწად-ნახევარში დავასრულოთ. პროექტი შესრულებული არის, დამტკიცებული არის, ექსპერტიზაც გავლილი აქვს და მზად არის უკვე სამშენებლო ტენდერისთვის გამოსაცხადებლად. შემდეგი ლოკაცია, რომელიც თბილისის მერიის სამიზნე ტერიტორიებს შორის აღმოჩნდა, მტკვრის სანაპიროა. აქ ტურისტების სიმცირეს არავინ უჩივის, თუმცა ადგილი არც თბილისის სავიზიტო ბარათად მოიაზრება. დღეს აქ არც ინფრასტრუქტურაა განვითარებული და არც რეკრეაციული სივრცეებია მოწყობილი. პროექტის მიხედვით ადგილზე დაგეგმილია მიწისქვეშა საავტომობილო გვირაბის გაყვანა. ქუჩა კი ფეხით მოსიარულეებს დაეთმობათ. ამ პროექტის ფარგლებშივე ადგილზე 10 ჰექტარი ტერიტორია გამწვანდება. ასევე აშენდება საფეხმავლო ხიდი, რომელიც პირდაპირ მეტროსადგურ ავლაბართან გადავა. პროექტის ბიუჯეტი 110 მილიონი ლარი იყო. ეს ის ინფორმაცია, რომელიც თბილისის მერმა 1 წლის წინ გააჟღერა, თუმცა უფრო მეტი კონკრეტიკა არც დღეს ვიცით. როგორც თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანი ამბობს, ამ ეტაპზე მხოლოდ კონცეფციაზე მუშაობაა დასრულებული. შესაბამისად ვადებზე გადაწყვეტილებაც არ არის მიღებული. ეს ყველაფერი მოხდეს იცით, რომ არის ისტორიულ არეალში, ერთ-ერთ უძველეს ადგილზე ქალაქისთვის და შესაბამისად გვინდა ეს პროექტი განხორციელდეს ისე, რომ ამ ისტორიულ ნაწილს და ისტორიულ ხიბს, რაც კონკრეტულად იმ ადგილს აქვს, ეს არ დაიჩრდილოს და ამას გარკვეული შეფერხება და ზიანი არ მიადგეს. ჩვენ ახლა ჯერ დაგეგმილი გვაქვს, რომ დეტალური პროექტი გაკეთდეს, ნახავთ თქვათ დაახლოებით რა ბიუჯეტზე იქნება საუბარი, უბრალოდ ზუსტად უკვე პროექტი განსაზღვრავს რა ბიუჯეტზე იქნება საუბარი, რამდენი ხანი დაჭირდება ამ პროექტის დამზადებას და ამის მერე მივიღებთ გადაწყვეტილებას. დაანონსებულ პროექტებს შორის იყო გმირთა მოედნისა და სასტუმრო რედისონის მიწისქვეშა გვირაბების რეაბილიტაციაც. თუმცა არც ერთის და არც მეორის რეაბილიტაცია ჯერ არ დაწყებულა, რადგან თბილისის მერიამ ამ დროის განმავლობაში შესაბამისი კონტრაქტორის მოძიება ვერ შეძლო. შესაბამისად, რამდენჯერმე გამოცხადებული ტენდერი უარყოფითი შედეგით დასრულდა, თუმცა პროექტები აქ არ სრულდება. მიმდინარე წლის ინფრასტრუქტურული პროექტების ნუსხაშია ვეფხიდან მოყვის მიმდებარე ტერიტორიაზე სატრანსპორტო კვანძის მოწყობა, რომელიც მარშალ-გელოვანის გამზირს მარჯვენა სანაპიროსთან და გაგარინის მოედანთან დააკავშირებს. თბილისის მერმა კახაკალაძემ ეს პროექტი გუშინდელი მთავრობის ხდომაზე კიდევ ერთხელ ახსენა. საბურთალოს რაიონში მარშალ-გელოვანის გამზირისა და მარჯვენა სანაპიროს გზაჯვარედინის მოწყობის სამუშაოები ვეფხიდან მოყმეს, სადაც არის, იქ გვინდა გავაკეთოთ ერთმანეთთან დამაკავშირებელი გზები, გვირაბებით, პანდუსებით, ისე რომ შუქნიშანი საჭიროებას არ წარმოადგენდეს.
ვეფხი და მოყმის მიმდებარე ტერიტორიაზე სატრანსპორტო კვანძის მოწყობა ფაქტია, წელსაც მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების ნუსხაშია. ამ ტერიტორიაზე აღნიშნული პროექტის განხორციელებაზე საუბარი უკვე წლებია მიმდინარეობს. იყო მუნიციპალური განვითარების ფონდის 2019 წლის პროექტების ნუსხაში. შემდეგ თბილისის მერიის 2020 წლის პროექტების ჩამონათვალშიც მოხდა. მანამდე კი მისი განხორციელების იდეა წინა მთავრობასაც ჰქონდა. ფაქტია, კახაკალაძემ პროექტზე ტენდერიც გამოაცხადა, რომლის ღირებულებაც 21 მილიონ ლარს აჭარბებდა. თუმცა ტენდერი შეწყდა. ისიც იმიტომ, რომ ჯორჯიან ვოთერ ენდ ფაუერი მარშალ გელოვანის გამზირზე წყალსადენი წყალარირების რეაბილიტაციას 2019 წელს არ გეგმავდა. შესაბამისად, ვეფხი და მოყმის ძეგლთან ეგრეთ წოდებული დაკიდული ხიდების აშენების ბედი ისევ ბუნდოვანი დარჩა. თბილისის მერიაში ვერც დღეს ასახელებენ ტენდერის გამოცხადების ვადებს, მაგრამ გვარწმუნებენ, რომ ახალი სატრანსპორტო კვანძის პროექტის განხორციელება 2020-ში დაიწყება. ხო, შვეიცარიული ალპებიდან კარგად განიავებული დაბრუნდება ასევე საქართველოს ფინანსთა მინისტრიც ვანო მაჭავარიანი, რომელსაც უამრავ მიმდინარე პრობლემასთან და თავსატეხთან ერთად რჩება კიდევ ერთი თემა გადასაწყვეტად, რომელიც მეწმუნედ დამოკლეს მახვილებით კიდია ფინანსთა სამინისტროს 3-4 სხვა არანაკლები სიმძიმის თემასთან ერთად. უმძიმეს თემებს შორის გამოსაყოფია ცხადია აქციზების თემა, ინტელიგენციის ანგარიშ ფაქტურები, ფაქტორინგების და სხვა манипуляციით მიუღებელი შემოსავლები 2019 წელს და გადამოყოლილი 2020 წელს. თემა სენსიტიურია ქართული ოცნების მთავრობისთვის, რადგან მათ მოუწევთ მძიმე გადაწყვეტილებების მიღება საკუთარი გუნდის მნიშვნელოვან მოქმედ და ჩრდილოვან წევრებთან დაკავშირებით, რომელთა უმრავლესობა დიდი ხანია აღარც არის სახელმწიფო სამსახურში, თუმცა გავლენით და გადაწყვეტილებების მიღებაში მონაწილეობით ბარე 2 წევრს საქართველოს მთავრობიდან ასჯაბნიან. მოკლედ, კიდევ რა გამოწვევა ხდება დავოსიდან დაბრუნებულ პრემიერ-მინისტრს და განსაკუთრებით ფინანსთა მინისტრს არის საქართველოს ტელევიზიებთან და მათთან დაკავშირებით არსებული საბიუჯეტო დავალიანებები, რომელზეც ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა კანონით განთვალისწინებული საინკასო ღონისძიებები გაატარა და ეს ამის გატარება მოხდა კონკრეტულად სავარხთან მიმართებაში, მხოლოდ ტევ-პირველი რუსთავი-2 კავკასია და ცხადია დაახლოებით ტევ-პირველის შემთხვევაში 300,000 ლარის დავალიანების გამო, ამაში ამ კონკრეტული დავალიანების გამო მოყვა ჩვენი პარტნიორი და არხი, რომელზეც საქმიანი დილა და BMG მაუწყებლობს, ანუ ტევ-პირველი და ეს ჯერ კიდევ შარშან გახდა. დღეს მდგომარეობით ეს დავალიანება არის დაფარული. უბრალოდ ეს ყველაფერი გუშინ უკვე ინკასოს დონეზე მოიხსნა და მოხსნის თანავე 21-22 იანვარს არხის დამფუძნებელი გუშინვე დილით ვახტანგ წერეთელი ეს განცხადებას ავრცელებს და ამ განცხადების ადრესატად მან ფინანსთა მინისტრი მონიშნა. ინკასო მოხსნილია სესხით არხისთვის მძიმე ტვირთით თუ როგორ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. გადავიხადეთ. ვიცით თავისუფლების ფასი. ერთი ადგილიც გვაქვს დავიცოთ ჩვენი თავისუფლება და ვალშიც არავისთან რჩებით. ბატონო მინისტრო, როგორც თქვენ ბრძანებთ, ერთი ადგილია საჭირო. მოდით დავიწყოთ ჩელენჯი. ტევ-პირველი იხდის გადასახადებს და ვიწევს სახელისუფლებო არხებს, გადაიხადონ მილიონები. ველოდები მინისტრის პრინციპულობას, რომ ყველას ჩაარიცხინებს ხალხის კუთვნილ ფულს ბიუჯეტში. ბატონო მინისტრო, წამზომით ჩაირთო. ჩვენ ველით საქართველოს ფინანსთა სამინისტროს და მისი შემოსავლების სამსახურის სამართლიან გადაწყვეტილებას საერთო თამაშის წესებში მოაქციოს ინდუსტრიის ყველა წარმომადგენელი. წინა საახალწლოდ ეს ამბავი ვერ გახდა საქართველოს მთავრობისთვის აქტუალური და ახსნი რაში მდგომარეობს ბაზრის მონაწილეთა და არა მხოლოდ ტევ-პირველის მესვეურების თუ გუნდის მოთხოვნა. ყველამ გადაიხადოს გადასახადი, უკლებლივ, ანკეთილი ინებეთ და როგორი სიბეჯითეს გამოიჩინეთ წინა საახალწლოდ, ვინმემ გაატაროს თქვენი სრულიად სელექციური სუბიექტივიზმი ამ გატარებას, აი ამ სელექტიური სუბიექტივიზმისა, რაც სასახად დაფიქსირდა თქვენი მხრიდან, არავინ აპირებს, რადგან ნინო ჯანგირაშვილის 25,000 ლარი თუ ტევ-პირველის 300,000 ლარი არის სრულიად ტოლი სხვა ტელეკომპანიების ნებისმიერი მილიონებისა. და მეტიც, თუ თქვენ მიიღებთ კანონით გათვალისწინებულ ზომებს და ხელისუფლებასთან ლოიალურ დამოკიდებულებაში მყოფ მედია საშუალებებს, სწორედ არ უძრახავ, ეს მათი არჩევანია და სრულად არ ვაპირებ ამის გამო ვინმე დაუძრახო, ღმერთმა დავემფაროს.
მოკლედ, ხელისუფლებასთან ასოცირებულ მედიებს თუ გაუკეთდებათ რაიმე ტიპის შეღავათი დავალიანების დაფარვაზე, მე წინასწარ შემიძლია მოგილოცოთ ყველა შემდეგი დღესასწაული უწვავესი კრიტიკის დაანონსებით, მაშინ როცა თქვენ ერთთვიანი გადავადება არ გაუკეთეთ და რესტრუქტურიზაცია შედარებით მცირე, არასრული 3%-ის საერთო დავალიანების მქონე ინდუსტრიული ვალებიდან ბიუჯეტის მიმართ კონკრეტულ ტელევიზიებს არ აპატიეთ და არ მიეცით შეღავათები მცირე მედიებს, იგივე TV პირველს და კავკასიას, თუმცა საგადასახადო სამოთხეში ამყოფებთ მსხვილ მედია საშუალებებს, რომელიც როგორც ფინანსურად, ასევე სხვა მხრივ თქვენთან აქტიურ თანამშრომლობაში არათუ შემჩნეულნი არიან, მაგრამ ფაქტიურად ჩართულნი და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს მათი შეგნებული არჩევანია და მეორეჯერ და მრავალჯერ შეარგოთ ღმერთმა. ოღონდ ზედმეტად მყარი არგუმენტები გაამზადეთ ფინანსთა სამინისტროდან იმ ფონზე და თუ მაგ დროს კვლავ საქართველოს მთავრობაში იქნებით, პირველი და არ შევხვდით მაინც ინდუსტრიას და არ გააცანით საერთო თამაშის წესები უკლებლიw ყველა მონაწილეს მედია ბაზრისა. მეორე, მიიღეთ ცალმხრივი და სუბიექტური გადაწყვეტილება მცირე ტელევიზიებთან და რუსთავი-ორთან დაკავშირებით, მაშინ როცა დავალიანება ერიცხებოდა მინიმუმ კიდევ 2 ტელეკომპანიას მაესტროს და იმედის სახით. მესამე, არ დაუშვით საერთო თამაშის წესები ბაზარზე, რაც გამოიხატება, რომ ვარი უთხარით ვალის რესტრუქტურიზაციის ერთთვიან გეგმაზე TV პირველს და არ მოსთხოვეთ ინკასოს დადებით აღნიშნულივე სხვა ტელეკომპანიებს, თუნდაც იმედს ან მაესტრო. მეოთხე პუნქტი აღარ არის. რადგან ახლა ბურთიც და როგორც თქვენი კოლეგა საქართველოს მთავრობიდან, ქალბატონი იუსტიციის მინისტრი ბრძანებს, თქვენს ბოსტანშია, შესაბამისად საერთაშორისო მედია და ადგილობრივებიც ველით ამ კვირაშივე თქვენ სამართლიან გადაწყვეტილებას, რომელსაც ნამდვილად სჭირდება ერთი ადგილი. და ჩვენ გავზომავთ ბიზნეს მედია, ეს ერთი ადგილით წვდება მხოლოდ სახელმწიფო მედია საშუალებებისთვის საგადასახადო სამოთხის მოწყობას, თუ ყველა ერთად ამოვყოფთ თავს იმ საზოგადოებაში, სადაც თამაშის წესები თავიდან ბოლომდე გასაგები და საერთოა ბაზრის ყველა მონაწილისთვის. წარმატებას და მყარ ერთ ადგილს გისურვებთ. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ცენტრალური მთავრობა ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს სახელმწიფო ქონების გასხვისების პროცესში უფრო აქტიურად ჩართვას თავაზობს. ეკონომიკის ამდგრადი განვითარების მინისტრის ნათია თურნავას განცხადებით, საუბარია 8000 ქონებაზე რეგიონებში, რომელთა გასხვისების პროცესშიც მუნიციპალიტეტებს უფრო აქტიურად ჩართვის დასაქმებისა და ბიზნესის განვითარებაზე ორიენტირებული გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობა მიეცემათ. თბილისის მერია ახალ სიფს ქმნის, რომელიც სამშენებლო სფეროს ერთი ფანჯრის პრინციპით მოემსახურება. აღნიშნული უწყების მეშვეობით სამშენებლო ბიზნესი ურბანული სამსახურის სერვისებს გასცემს. დედაქალაქის მერის მიერ განახლებული ჭავჭავაძისათვის 1,900,000 ლარად 155 სკამის შესაძინად გამოცხადებული ტენდერი შეწყვეტილია. სატენდერო კომპანია ოფიციალურად მიზეზად თბილისის მერის შეთავაზებულ ვერსიას სკამების ვანდალიზმისაგან დაცვის მექანიზმის არ ჩადებას ასახელებს. მერია ქეთევან-წამებულის, წერეთლის, ვაჟა-ფშაველასა და მარშალ გელოვანის გამზირების რეაბილიტაციასაც ანონსებს. კახაკალაძის თქმით, ბაგების და საბურთალოს ქუჩა ერთმანეთს საფეხმავლო ხიდის გარდა
მომავალში საავტომობილო ხიდითაც დაუკავშირდება. ფრაქციამ დამოუკიდებელმა დეპუტატმა პარლამენტში ეკატერინე ტიკარაძის მისვლა მოითხოვა. წერილი, რომელსაც ხელს ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე ლევან კოპერიძე აწერს, ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის დიმიტრი ხუნდაძეს ჯერ კიდევ 21 იანვარს გაეგზავნა. საქართველოს ნავსადგურებში სავარაუდოდ ერთი ფანჯრის პრინციპი დაინერგება. საქართველოს მთავრობის მეთაურის გიორგი გახარიას მიერ ხელმოწერილი განკარგულებით, ერთი ფანჯრის პრინციპის დანერგვის მიზანშეწონილობის კვლევისათვის უწყებათაშორისი საბჭოც შეიქმნა. პაშა ბანკი წელს მომგებიანობის უარყოფითი კოეფიციენტით ასრულებს, კაპიტალზე უკლუგება იგივე როე -7.86%-ია ბანკი ზარალის ბიზნესის გაფართოებით ხსნის. მიმდინარე წელს გლობალური ეკონომიკა შედარებით სწრაფად გაიზრდება, ვიდრე ეს გასულ წელს იყო. ასეთია გზავნილი საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენლისა მსოფლიო ეკონომიკური ფორუმიდან, რომელიც დავოსში ჯერ ისევ მიმდინარეობს. ფსკერს 2019-ში მიუწვდით და ახლა შედარებით ზრდა უნდა იყოს, ასე ფიქრობს IMF-ის წარმომადგენელი. მიმდინარე წელს მსოფლიოში ეკონომიკური ზრდა 3.3% იქნება და შემდეგი წლის პროგნოზი 3.4%-ია, მაშინ როდესაც 2019 ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელმა მხოლოდ 2.9% შეადგინა და ეს იყო ყველაზე დაბალი მაჩვენებელი, რაც კი 2008-2009 წლებში გლობალური ფინანსური კრიზისის შემდეგ ამ წლების განმავლობაში დაფიქსირებულა. ეს მონაცემები IMF-ის ბოლო ანგარიშია მოცემული, რომელიც დავოსის ეკონომიკური ფორუმისათვის განაახლეს და მოამზადეს. ოქტომბრის შეფასებას თუ შევადარებთ, ისევ IMF-ის შეფასებას გულისხმობ, რა თქმა უნდა, 2019 და 2020 წლების ეკონომიკური ზრდის პროგნოზი დაახლოებით 0.1% პუნქტით არის შემცირებული და 2021 შემთხვევაში პროგნოზი გადაიხედა და შემცირება არის 2.1% პუნქტით ასახული. ეს კორექცია სავალუტო ფონდის განმარტებით განპირობებულია იმ მოლოდინების გაუარესებით, რაც განვითარებადი ეკონომიკების და პირველ რიგში ინდოეთის მიმართ გაჩნდა. ამავდროულად ფონდი იმასაც აღნიშნავს, რომ ოქტომბერთან შედარებით გლობალური ეკონომიკის რისკები შემცირებულია. სავალუტო ფონდში მიაჩნიათ, რომ მსოფლიო სავაჭრო ურთიერთობების სტაბილიზაციის ფონზე შესაძლოა ინდუსტრიაში მაჩვენებლები გადაიხედოს. ამ შემთხვევაში შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის რამდენიმე რაუნდიანი მოლაპარაკების შედეგები იგულისხმება მთავარ განსაზღვრელ ფაქტორად. ვაშინგტონის გადაწყვეტილებით აქვე შეგახსენებთ, რომ ჩინეთიდან იმპორტის გადასახადი 7.5%-მდე შემცირდა და ამის საპასუხოდ ჩინეთმა დადო პირობა, რომ $200 მილიარდ-მდე გაზრდიდა შტატებიდან იმპორტის მოცულობას. კიდევ ერთი საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზი გაკეთდა, ეს იყო რბილი მონეტარული პოლიტიკის ეფექტი, რაც ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას მათი შეფასებით ხელს შეუწყობს. ამის გარეშე IMF-ის შეფასებით 2021-2020 წლებში ეკონომიკური ზრდა 0.5%-ით დაბალი იქნებოდა. ინვესტორების მადა, როგორც ჩანს, სავალუტო ფონდის აღნიშვნით, გააღვივა ხისტი ბრექსიტის ალბათობის შემცირებამაც. თავის მხრივ ინვესტიციების ზრდამ შეიძლება მომხმარებლების მოთხოვნის მხარდაჭერას შეუწყოს ხელი და ეს ეკონომიკურ ზრდასაც წაახალისებს, აღნიშნავს სავალუტო ფონდი. გასული წლის ბოლოს მაგალითად ფონდის აზრით გლობალურმა ეკონომიკამ განვითარების ყველაზე დაბალი ნიშნული აჩვენა და ფონდში ვარაუდობენ, რომ პროგნოზის ცვლილება დიდად იქნება დამოკიდებული პოლიტიკურ რისკებზე და მოლოდინებზე, რაც პროცესებს თან ახლავს. საერთაშორისო სავალუტო ფონდში ელოდებიან, რომ განვითარებულ ეკონომიკებში ზრდა იქნება ეკონომიკის 1.6%-იან ნიშნულზე. ნაწილობრივ შეერთებულ შტატებთან დაკავშირებული პროგნოზი არის 1.1% პუნქტით შემცირებული 2%-მდე და შემდეგი წლის პროგნოზი საერთოდაც 1.7%-ია. ხო, სხვათა შორის 2019-ში ეს მაჩვენებელი იყო 2.3%-ით განსაზღვრული. მოლოდინების გადახედვა კი დაკავშირებული არის ქვეყნის ფისკალური პოლიტიკის ნეიტრალობასთან, მაშინ როდესაც ზრდას წინა პერიოდში საგადასახადო რეფორმა და სახელმწიფო ხარჯების ზრდა ახალისებდა, თუმცა არჩევნებისთვის ემზადებიან შტატებში და როგორც ჩანს, ესეც არის გავლენის ფაქტორი. ევროკავშირის ზონას რაც შეეხება, ფონდმა აქ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი ასევე 1.1%-ით შეამცირა და 1.3%-ს გაუტოლდა პროგნოზი ნაცვლად 1.4%-ისა. 2019 წლის შედეგი კი 1.2% იყო. რაც შეეხება განვითარებად ქვეყნებს, საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით 2020 წლის ეკონომიკური ზრდის საშუალო მაჩვენებელი 4.4%-ია და 2021 წლის შემთხვევაში 4.6%-ს მიაღწევს. ეკონომიკური ზრდის დაჩქარებას ხელს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა შეუწყობს, ვარაუდობენ ფონდში,
თუმცა ამავე დროს იქვე აღნიშნულია, რომ ჩინეთის ეკონომიკა სტრუქტურულ შენელებას აჩვენებს, რაც მნიშვნელოვნად ახდენს გავლენას დანარჩენ მსოფლიოსეც. მოკლედ, ასეთია გზავნილები დაოსიდან მსოფლიოსათვის, შედეგებს საჯარო თუ დახურული შეხვედრებისა და პანელებისა, მისი დასრულების შემდეგ კიდევ დაუბრუნდებით და ამასობაში ჩვენ მაინც ქართული და საქართველოსთან დაკავშირებულ სიახლეებზე გვაქვს მოლოდინი, რომ უფრო მეტი საინტერესო გავიგოთ. რამდენიმე სიახლე ნამდვილად იყო გუშინდელი დღის მონაგარიდან, მაგალითად, Coca-Cola-ს ინტერესზე რეგიონში კიდევ უფრო გაფართოვდეს ქართული ფრანჩაიზის ფლობელი კომპანიის წარმომადგენლების გარდა დასტური პრემიერმა მსოფლიოში ცნობილი ბრენდის ხელმძღვანელისაგან პირადად მიიღო. გიორგი გახარია დაოში Coca-Cola-ს ვიცე-პრეზიდენტს ფორუმის ფარგლებში შეხვდა. ამ კომუნიკაციისას, როგორც თავად პრემიერის ადმინისტრაცია გვატყობინებს, კომპანიის მიერ საქართველოში წარმოების გაფართოება დაანონსდა, რომელიც მათი შეფასებით ქმნის მეტი დასაქმების შესაძლებლობას და მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში. საქართველოში არსებული საინვესტიციო გარემო არის ძირითადი მოტივატორი ქვეყანაში დამატებითი საწარმოო ხაზის შექმნისა და ბიზნესის გაფართოებისთვის. ჩვენ მზად ვართ გავაგრძელოთ თანამშრომლობა საქართველოს მთავრობასთან ცირკულარული ეკონომიკის განვითარების კუთხით. ვაგრძელებთ საქართველოში კაპიტალ დაბანებებს. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას საუბარი გქონდა ბიზნესის გაფართოებაზე და ინვესტიციების გაზრდაზე, ასევე მდგრადი განვითარებისთვის ახალი ინვესტიციების განხორციელებაზე. ვიცე-პრეზიდენტმა კომპანიის აღნიშნა, რომ ის კვლავ აგრძელებს თანამშრომლობას საქართველოსთან აქვს ინტერესები რეგიონში, რომ გააფართოვოს საკუთარი წარმოება და შესაბამისად ახლო მომავალში დავიწყებთ დიალოგს იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება დამატებით კომპანიამ გააკეთოს საქართველოში წარმოების გაფართოების მიმართულებით. Coca-Cola-ს სათავო ოფისი ატლანტაში მდებარეობს. კომპანიამ ოპერირება ჯერ კიდევ 1899 წლიდან დაიწყო და დღეისთვის მომხმარებელს 500 ბრენდს თავაზობენ და 200-ზე მეტ ქვეყანაში აქვთ მათ ცდომა მომხმარებლებზე. მისი წლიური შემოსავალი $32 მილიარდ აღწევს, დასაქმებულთა რაოდენობა კი 62,000 აღემატება. ახალი ოფისი და სრულად ახალი ქარხანა იქნება კომპანია სულ რამდენიმე კვირაში მუხრანის ველზე, ოღონდ საქართველოში მათ წარმომადგენლობას. ბოლოს სულ რამდენიმე დღის წინ BMG-ს მიერ განახლებული ინფორმაციით, Coca-Cola-ს 70% ისაც ახალ ქარხანაში იწარმოება, როგორც თემურ ჭყონია გვეუბნეოდა და სრულად გადატანის შემდეგ კი მისივე ინფორმაციით ამ ქარხნის წარმატება დღე-ღამეში იქნება 1,300,000 ბოთლი. ჭყონიას ინფორმაციითვე პროექტის ჯამური საინვესტიციო ღირებულება 27 მილიონ ევრომდე არის. თემურ ჭყონიაზე სხვა დროს მოგიყვებით და Forbes-ის ძალიან საინტერესო სტატიების სერია მინდა რომ განვაახლო, ხომ გახსოვთ როგორ გამდიდრდა ბესონამჩაოძე რომ ამზადებს მასალებს. ხო დავიდრე მიუბრუნდებით დავოს Coca-Cola-ზე მინდა რომ მოგიყვეთ. Coca-Cola კომპანია 1892 წლიდან არსებობს, სასმენი Coca-Cola კი 1886 წელს 1 მაისს შეიქმნა. 2018 წელს კომპანიის შემოსავალმა $22 მილიარდი შეადგინა, მოგებამ კი $9 მილიარდი. ატლანტაში 1886 წელს ქიმიკოსმა და ფარმაცევტმა ჯონ პემბერტმა ტკბილი სიროპი დაამზადა, რომლის ძირითადი ინგრედიენტიც ტროპიკული მცენარე კოლას თესლი იყო. ამ სიროპს სამედიცინო დანიშნულება ჰქონდა. მას მატონიზირებელი, გამოჯანსაღებული ნერვული გაღიზიანების და თავის ტკივილის მოხსნის დანიშნულებით იყენებდნენ. ჯონმა თავისი გამოგონება გასაყიდად შესთავაზა ქალაქში ყველაზე დიდ აფთიაქს, სადაც სიროპს გაზიანი წყალი შეურიეს და ჭიქა 5 ცენტად წარმატებით იყიდებოდა. დასახელება Coca-Cola და წარწერის ცნობილი შრიფტი პემბერტონის პარტნიორმა და ბუღალტერმა ფრენკ რობინსონმა შექმნა. პემბერტონმა მისი შექმნილი სასმელის პოტენციალი სათანადოდ მაშინ როგორც აღმოჩნდა ვერ შეაფასა და 1888 წლამდე კომპანიის წილი სრულად გაასხვისა. 89 წელს Coca-Cola-ს დამზადების ფორმულა აზა გენდლერმა შეიძინა და 3 წელიწადში სააქციო კომპანიაც დაარსა, რომლის საწყისი კაპიტალიც იყო $100,000. თავიდანვე კომპანიის ძლიერი მხარე იყო მარკეტინგი. მრავალფეროვანი სარეკლამო კამპანია ჰქონდა Coca-Cola-ს. იმდენიც კი მოახერხეს, რომ Santa-Claus-ი ბრენდულ ფერებში შემოსეს და კომპანიის სარეკლამო სახეც გახდა. სინამდვილეში არავინ იცის Santa რა ფერის ტანის ამოსიცვამს, მაგრამ ფაქტია, რომ Coca-Cola მას წითელი ფერი ჩააცვა. პოსტით Coca-Cola-ს უფასო მცირე პორციები და კომპანიის სავაჭრო ნიშნის გამოსახულებიანი სუვენირები მისდიოდა მოსახლეობას. მისი ლოგო იბეჭდებოდა ჟურნალების გარეკანებზე და ქუჩაში დიდ პლაკატებზე იყო გამოფენილი.
კოკაკოლა ერთ-ერთი ყველაზე ცნობადი სასმელი გახდა. მოთხრებში ჩამოსხმული კოკაკოლა პირველად 1894 წელს გამოჩნდა. ამავე წელს სასმელის მეორე ქარხანა გაიხსნა ტეხასის შტატში და 1900 წელს 1,700,000 ლიტრი კოკაკოლას გაყიდვა შეძლეს. იხსნებოდა ახალი ქარხნები, მათ შორის კანადაშიც გამოჩნდა ასეთი ქარხანა. 1903 წლამდე ერთი ჭიქა კოკაკოლა 9 მგ კონიაკს შეიცავდა და რაც კანონის მოთხოვნით მისი შემადგენლობიდან მალევე ამოიღეს. 1919 წელს კომპანია $25 მილიონ იყიდა ინვესტორთა ჯგუფმა ერნესტ ვუდრაფის ხელმძღვანელობით. 1928 წელს კი ამსტერდამის ოლიმპიურ თამაშებზე 6,000 ბოთლი კოკაკოლა ჩაიტანეს და სასმელმა ხალხის დიდი ინტერესი გამოიწვია. ოლიმპიური თამაშების და სხვა სპორტული ღონისძიებების ერთ-ერთი მთავარი სპონსორიც გახდა. მეორე მსოფლიო ომის დროს ამერიკელ სამხედროებს კოკაკოლას ყიდვა 5 ცენტად შეეძლო, ან უფასოდ ურიგდებოდათ. ომის დროს ზოგმა ადამიანმა პირველად გასინჯა ეს სასმელი და როდესაც ომი დასრულდა, სასმელი გაცილებით პოპულარული იყო, ის უკვე გართობას, ოპტიმიზმს და წარმატებას უკავშირდებოდა. 1940 წელს კოკაკოლამ ფანტას ჩამოსხმაც დაიწყო, თუმცა სასმელი პოპულარული მხოლოდ 50-იანი წლებიდან გახდა. 61 წელს ახალი ბრენდი სპრაიტი გამოჩნდა ბაზარზე. კომპანიას აქტიური სარეკლამო კამპანია არასოდეს შეუწყვეტია. რეკლამაზე იხარჯება კომპანიის ხარჯების დაახლოებით 20%. მაგალითად, 2018 წელს რეკლამაზე $4 მილიარდ დახარჯეს. 1978 წელს კოკაკოლა გახდა პირველი დასავლური კომპანია, რომელსაც ჩინეთმა მისცა ნება, რომ მის ტერიტორიაზე ეს სასმელი გაყიდულიყო. 1991 წელს გამოვიდა უკალორიო, ეგრეთ წოდებული დიეტური კოკაკოლა, რომელმაც კარგად დაემკვიდრა ბაზარზე ადგილი. 1985 წელს კომპანიამ კოკაკოლას წარმოების ფორმულად შეცვალა. ეს პირველად მოხდა მისი დაარსებიდან 99 წლის შემდეგ, თუმცა მომხმარებლებმა ეს სიახლოვე ძალიან ცუდად მიიღეს და მოუწიათ, რომ ძველ ფორმულას დაბრუნებოდნენ. დღეს მსოფლიოში კოკაკოლას 1000-მდე ქარხანაა. კოკაკოლას უწყვეტ წარმატებაზე მისი აქციების ფასის ზრდაც მეტყველებს და 1919 წელს რომ $40 აქციები გეყიდათ, 2012 წელს უკვე ამ აქციების ფასი იქნებოდა $10 მილიონ-მდე გაზრდილი. კომპანია კოკაკოლას სასმელები მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში იყიდება. დაახლოებით დღეში 1,5 მილიარდ ერთეული სასმელი იყიდება და გაყიდვების 78% უშუალოდ კოკაკოლაზე მოდის. ოფიციალურად მხოლოდ ჩრდილოეთ კორეაში და კუბაში არ იყიდება ეს სასმელი, თუმცა კონტრაბანდით, როგორც ამბობენ, მაინც შედის. მიუხედავად იმისა, რომ კოკაკოლას ტიპის სასმელები ძალიან ბევრი გამოჩნდა წლების განმავლობაში ბაზარზე და ყველაზე დიდ კონკურენციას მას მაგალითად პეპსი უწევს, კოკაკოლას რეცეპტი დღემდე კომერციულ საიდუმლოდ რჩება და ყველასგან განსხვავებულობას მაინც ინარჩუნებს. რეცეპტი საჯაროა, ასაკითაც უფრო ასაკოვანია და მახასიათებლებით რადიკალურად სხვას მიანიშნებს. ქართულ ღვინოზე ვსაუბრობ ამჯერად, რომლის შესახებ ინფორმაცია წელს დაოსშიც ჩავიტანეთ. ქართულმა სტარტაპმა Wildwines-მა დაოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში ღვინის ავთენტურობისა და მეღვინეობის აქტივების მართვის პროგრამა წარადგინა. პროგრამა ღვინის ელექტრონული კომერციის ბიზნესსა და ღვინის ავთენტურობისა და მეღვინეობის აქტივების ბლოკჩეინზე დაფუძნებულ მართვას გულისხმობს. ეს პროგრამა CVVC-ის ინკუბატორის კონკურსის გამარჯვებული გახლავთ და ის $125,000 დაფინანსდა ამ პროგრამაში. სტარტაპი პროექტს 10 კვირის განმავლობაში 70-ზე მეტ გამოცდილ ექსპერტთან ერთად ამუშავდა, რამაც ხელი პროექტის დახვეწას და საერთაშორისო კავშირების დამყარებას შეუწყო. ქართულ სტარტაპს ყავს შვეიცარიელი და ავსტრიელი კონტრაქტორები, რომლებიც მას გაუყალბებელი ჰოლოგრამებით და QR კოდებით უზრუნველყოფენ. ამ პროექტის წარდგენას კი საქართველოს პრემიერ-მინისტრიც ესწრებოდა დაოში და ვნახოთ როგორ იყო შთაბეჭდილებები მისი პრეზენტაციის შემდეგ. Wildwines არის ბლოკჩეინზე დაფუძნებული სოფტი, რომელიც ნებისმიერი პროდუქტის ავთენტურობის დადგენაში ეხმარება საწარმოს. მაგრამ რა თქმა უნდა ვიწყებთ ქართული ღვინით პირველ რიგში, რადგან ღვინო არის პრემიუმ ქართული პროდუქტი, რომელიც გვინდა გავაცნოთ მსოფლიოს, მისი ფასი გავზარდოთ და საქართველოს ბაზრების დივერსიფიცირება მოვახდინოთ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ღვინის შემდეგ კი გადავალთ სხვადასხვა ალკოჰოლურ პროდუქტებზე, რის შემდეგაც სავარაუდოდ ფართო ინდუსტრიებს მოვედებით, როგორიც არის ნებისმიერი საყოფაცხოვრებო თუ ინდუსტრიული ნივთი. შვეიცარიული ინვესტორის ყველა სტარტაპისთვის ეს არის ძალიან დიდი პრესტიჟი, რომელიც ეხმარება და ჩვენ დაგვეხმარა უმნიშვნელოვანესად, რომ ახალი დაფინანსების წყაროები, ახალი კონტაქტები გვენახა როგორც აზიის ბაზარზე და ასევე ისეთ უმნიშვნელოვანეს ფორუმზე, როგორიც არის მსოფლიო ეკონომიკის ფორუმი დავოსში.
დანარჩენ ამბებზე დავოსიდანაც და სხვა დანარჩენი მსოფლიოდანაც რა თქმა უნდა საქართველოს ჩათვლით რომლებსაც თავი BMG მოუყარა უკვე ბიზნეს სიახლეებში გაგაცნობთ. იქამდე კი საქმიან ამბებზე კიდევ ცოტა უნდა გითხრათ. მსგავსად Forbes-ისა არც საქმიანი ქალბატონების გამორჩეული და ყველაზე ელიტური საქმიანი გამოცემა Forbes Women-ია უსაქმო წლის დასაწყისიდან კარგად ამოიქოქნენ ისინიც და ემზადებიან 2020 წლის ძალიან საინტერესო სეზონისათვის. ბევრსაც გპირდებიან და დარწმუნებული რომ შესრულებასაც მოახერხებენ. Forbes-ი როგორც იცით 7 თებერვალს გეგმავს თავისი გრანდიოზული მიღების გამართვას და ის შერატონის დიდ დარბაზში გაიმართება. იქ იხილავს Forbes Women-ის წარმომადგენლობასაც სტუმარი, გარდა იმისა, რომ 300-ზე მეტ ბიზნეს ლიდერს ველოდებით, ძალიან საინტერესო დღე იქნება. ცალსახად, მანამდე კი ვიდრე ამ ღონისძიების ამბებს მოგიყვებოდეთ, მოდით კიდევ ერთი ვიდეო ისტორია ვნახოთ, რომელიც თქვენთვის მოამზადა Forbes Women-ის გუნდმა და ის მსოფლიოს ყველაზე პოპულარულ მუზეუმებში გამოგზაურებთ. რა თქმა უნდა, Forbes-ის რეიტინგის თანხლებით. დაპირებული ბიზნეს სიახლეები ნარინჯისფერი რთველი დასრულდა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით წელს მოსავლის რაოდენობა 50000 ტონას გადააჭარბა, ხოლო ექსპორტმა გასული წლის სექტემბერ-იანვრის თვეში 31000 ტონა შეადგინა, რაც 5%-ით აღემატება 2018 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს. კოჯორის შინდისის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც გენერალური გეგმის ფარგლებში მშენებლობის განხორციელება დროებით შეჩერდა, განაშენიანების პირველადი საპროექტო გადაწყვეტილებები დედაქალაქის მერიას მზად აქვს. კერამიკა ელ ტორენტე კასპში აგურის ქარხნის მშენებლობას გაზაფხულზე დაასრულებს. პროექტს 100 წლიანი გამოცდილების მქონე ევროპული კომპანია და საპარტნიორო ფონდი ახორციელებენ. თებერვლიდან საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორი გიორგი ჩოგოვაძე თანამდებობას დატოვებს. ეს BMG-ისთვის გახდა გუშინ ცნობილი და ჩვენივე ინფორმაციით ჩოგოვაძე საქმიანობას სავარაუდოდ ჯანდაცვის სამინისტროში გააგრძელებს, თუმცა რა პოზიციაზე ჯერჯერობით უცნობია. ინფორმაციის გადამოწმებისათვის ცხადია აეროპორტების გაერთიანების პრესსამსახურსაც დაუკავშირდით, სადაც ეს ინფორმაცია არ დაგვიდასტურეს. ველოდებით ასევე პასუხს ეკონომიკის სამინისტროსგანაც გიორგი ჩოგოვაძესთანაც ვეცადეთ დაკავშირებას, თუმცა მან სატელეფონო ზარებს უჩვეულოდ ხოთაშორის არ უპასუხა. პრემიერი ამასობაში შეხვედრებს აგრძელებს დავოსში. გიორგი გახარიამ ხორვატ კოლეგასთან აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტისათვის მზადების პროცესი განიხილა. პრემიერებმა ორი ქვეყნის თანამშრომლობაზე და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების მოლოდინებზე ისაუბრეს. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით შეხვედრაზე ხაზი ორმხრივი ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების კუთხით არსებულ მნიშვნელოვან პოტენციალს და მისი ათვისების კუთხით შესაბამისი ნაბიჯების გადადგმის აუცილებლობას გაესვა.
კახარიას შეხვედრა ჰქონდა ლატვიის პრეზიდენტთანაც, რომელმაც კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ლატვია საქართველოს გვერდით დგას ოკუპაციასთან დაკავშირებული გამოწვევების გადალახვაში და განაგრძობს გამოცდილების გაზიარებას ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ამ შეხვედრაზე ერთ-ერთი ცენტრალური სასაუბრო თემა აღმოსავლეთ პარტნიორობის 2020 წლის სამიტი იყო და მხარეები შეთანხმდნენ, რომ საჭიროა ნათელი ხედვის ჩამოყალიბება, როგორ უნდა განვითარდეს მომავალში თანამშრომლობა ევროკავშირსა და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის. ტურიზმის სფეროში თანამშრომლობას დამკუთხით არსებულ შესაძლებლობაზე ისაუბრა პრემიერმა სლოვენიის პირველ პირთან შეხვედრაზე. მხარეების შეფასებით არსებული ეკონომიკური ურთიერთობები იძლევა საშუალებას მეტად განვითარდეს ვაჭრობა და ხელი შეეწყოს ახალი ბიზნეს კონტაქტების დამყარებას. რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში საქართველოს პრემიერის სპეციალური წარმომადგენელი ზურაბ ბაბაშიძე რუს კოლეგასთან გრიგორი კარასინთან მორიგ შეხვედრას სავარაუდოდ ამ წლის მარტის დასაწყისში გამართავს და როგორც ის BMG-სთან აღნიშნავს, ამ შეხვედრაზე ელოდება, რომ რუსული მხარე ორ ქვეყანას შორის პირდაპირი ავიამიმოსვლის აღდგენის საკითხზე გარკვეულ ინფორმაციას მოისმეს. მომავალ შეხვედრაზეც ალბათ რაღაც დამატებითი ცნობები ამის თაობაზე იქნება და ეს მათი გადასაწყვეტია. ჩვენ არასწორად მიგვაჩნია და მიგვაჩნდა, რომ ფრენები შეჩერდა, თუ მიიღებენ გადაწყვეტილებას მათი აღდგენის შესახებ, ამას მივესალმებით, მაგრამ ეს მათი პრეროგატივაა, მთლიანად ამბობს ზურაბ ბაბაშიძე. რიგ ბრენდირებულ ქსელებში საწვავის ფასის საშუალოდ 2.5 თეთრით შემცირდა. ეს ინფორმაცია ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირმა გაავრცელა და მათი განმარტებით ამ დროისთვის საწვავის საშუალო საცალო ფასები ბრენდირებულ გასამართ სადგურებზე ასე გამოიყურება. რეგულარის ტიპის ბენზინი 2 ლარი და 40 ცენტრიდან 2 ლარი და 55 ცენტრიან დიაპაზონშია. პრემიუმის ტიპის ბენზინის ფასი 2 და 55-დან 2 და 65-მდე მერყეობს. სუპერის ტიპის ბენზინის ფასი კი 2 და 66 ცენტრიდან 2 და 77 თეთრამდეა. ევროდიზელის საწვავის ღირებულება კი 2 და 62, 2 და 79 თეთრის ფარგლებშია. საწვავის ფასის შემცირება მოხდა ასევე არაბრენდირებულ ბენზინგასამართ სადგურებზე. კოტრდებით გაყიდვების 80% შემცირდა. ვფიქრობთ, თავი დავანებოთ ავეჯის გაყიდვას. ასე გამოეხმაურა BMG-სთან საუბარში საბაში დასაქმებულთა ნაწილი 2019 წელს ამოქმედებულ ეგრეთ წოდებულ საბანკო რეგულაციების ეფექტს და წლის განმავლობაში გაუფასურებული ეროვნული ვალუტის გავლენას მათ საქმიანობაზე. საბაში ავეჯის რეალიზაციის მხრივ მდგომარეობა მძიმეა, ამბობენ მოვაჭრეები. მათი თქმით, საბანკო რეგულაციების შემოღების შემდეგ გაყიდვებმა 80%-ით იკლო. მდგომარეობა წლიდან წლამდე უარესდება. 2019 წელს გასაგებია, რომ რეგულაციები ამოქმედა და ამან საბოლოოდ იმოქმედა ჩვენს საქმიანობაზე. ადრე თუ კვირაში 7 განვადებას ვაკეთებდით, ახლა 1 განვადება ან კეთდება, ან არა. ყველაზე მარტივად განვადებას კრედო აკეთებს, თუმცა საპროცენტო განაკვეთი და ვადები მომხმარებელთა უმრავლესობისთვის მიუღებელია. საქონელი მომაქვს, მაგრამ ვერ ვყიდი, თუ ასე გაგრძელდება, ალბათ ამ საქმეს თავს დავანებებ. ძალიან ბევრი წავიდა საბადან და მეც მივყვები. დივან სავარძლებზე ხალხი ადრე ადვილად აკეთებდა განმედებას და ახლა ამდენი ფული ხელზე არავის აქვს. დღეები გადის და ჩვენ უბრალოდ ფიქსირდებით, რომ აქ ვაჭრობთ, ვიხდით იჯარის თანხას, კომუნალურებს, საშემოსავლოს და 50 ლარიც აღარ გვრჩება მოგება. ლარის კურსმაც იქონია გავლენა, გვინდა არ გვინდა პროდუქციაზე ფასები გავზარდეთ. ჩვენ თურქეთიდან შემოგვაქვს საქონელი, შესაბამისად დოლარის კურსზე ვართ დამოკიდებულები. ყველაფერი ამის ფონზე გაყიდვები 80%-ით შემცირდა. გვერდით სექციის გამყიდველიც ხან მოდის, ხან არა, რა აზრი აქვს მის მოსვლას. მყიდველი თუ მოვა დავურეკავ და ვკითხავ ფასფუჭი, დროის ხარჯვა მაინც არ გამოუვა აქ ჯდომით. კოტრდებით. ვფიქრობ, ასე თუ გაგრძელდება წელსაც დავანებებ ყველაფერს თავს და წავალ საზღვარგარეთ. აბა აღარაფერი გამოდის აქ. წარმოიდგინეთ, 250 ლარიან საწოლებზე მოდიოდნენ და განვადებას აკეთებდნენ. ახლა მაგასაც ვერ აკეთებენ და დღეში ერთი პროდუქტი მაინც რომ გავყიდოთ, გვიხარია. საშუალო ფენა იყო ჩვენი მომხმარებელი და ახლა ისინიც აღარ მოდიან ჩვენთან. ჩვენ ქვემოთ გვქონდა მაღაზია, იჯარა პირველ სართულზე უფრო მაღალი არის. 1 კვადრატული მეტრი 16-18 დოლარი. აქ ზემოთ კი 11-13 დოლარია. ამიტომ აქ ამოვედით, მაგრამ იმდენად გაგვიჭირდა გაყიდვებში, რომ რამდენიმე ხნის წინ საბას ადმინისტრაციამ დაგულუქა იჯარის გადასახადის ვადაგადაცილების გამო. ჯარიმაც გადავიხადეთ და რამდენიმე დღე ვერც ვაჭრობდით. ჩვენ რა გავაკეთოთ? ვცდილობთ ოჯახებში საჭმლის ფული შევიტანოთ და არ გამოგვდის. კახეთის გზატკეცილზე არსებული გალფის ავტოგასამართ სადგურზე 64 გალფ სთორის მაღაზია კომპანიის მენეჯმენტმა საზეიმო ვითარებაში გუშინ გახსნა. ეს არის სივრცე, რომელიც აერთიანებს სწრაფკვებას, უფასო ინტერნეტს, ბანკომატებს, კეთილმოწყობილ წელტირებს და ყველა იმ აუცილებელ ელემენტს, რომელიც აუცილებელია გზავრობის დროს. რა სიახლეებს გვთავაზობს გალფი და სად აპირებენ კიდევ მსგავსი ობიექტების გახსნას, სიუჟეტი ვნახოთ.
ჩვენ ახლა ვიმყოფებით კახეთის გზატკეცილზე, კომპანია გალფის ავტოგასამართ სადგურზე და სანამ აქ-ჩევს ავტომობილს საწვავით შეავსებენ, მანამდე დაგათვალიერებინებთ რიგით 64 გალფსთორის, სადაც ერთ სივრცეში არის თავმოყრილი კვების ობიექტები, ასევე უფასო ინტერნეტი, ბანკომატები და ყველა ის აუცილებელი ელემენტი, რაც თქვენ მოგზაურობის დროს შეიძლება დაგჭირდეთ. გალფი პირველი კომპანია, რომელმაც convenience store მაღაზიების ფორმატი შემოიტანა საქართველოს ბაზარზე და მოხმარებლებს კვირაში 7 დღე, 24 საათის განმავლობაში უმასპინძლდება ყოველდღიური მოხმარების სხვადასხვა საგნით და რაც მთავარი აქვს თავაზობს ქალაქში ერთ-ერთ საუკეთესო ყავას. თუმცა გარემო დამატებითი სერვისები და მუდმივი პრომო აქციები არის ის მთავარი ელემენტები, რაც განასხვავებს მას სხვა მაღაზიებისგან. ეს ყველაფერი კი საბოლოოდ ქმნის კომფორტს და მოხმარებლებს დროის დაზოგვის შესაძლებლობას აძლევს, რაც თანამედროვე სამყაროში ყველაზე მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, სუპერმარკეტი გალფის ავტოგასამართ სადგურზე 51 დადგენილების მიხედვით არის შექმნილი, რაც გულისხმობს, რომ ის ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის. განვახლეთ რიგით 64 ობიექტი, დაუმატეთ კაფის ზონა. ჩვენ ამაზე არ ვჩერდებით, ვაგზელებთ ქსელის განვითარებას, როგორც არსებული ობიექტების, ასევე ახალ ლოკაციებზე მსგავსი ობიექტების გახსნას. ძირითადი მიმართულება არის მაგისტრალებზე, ტრასებზე და ტურისტული მიმართულებები. გალფსთორიში თქვენ საშუალება გაქვთ დააგემოვნოთ სენდვიჩები და ევროპული სტანდარტების საცხობის მრავალფეროვანი პროდუქცია, რომლის წარმოების ხარისხიც მკაცრად კონტროლდება. ასე რომ გალფის ნებისმიერ ავტოგასამართ სადგურზე, სადაც გალფსთორი არის წარმოდგენილი, ყველა მზადაა გაგიწიოთ სასურველი მომსახურება, რადგან აქ გუნდის თითოეული წევრის მთავარი ორიენტირი მხოლოდ საუკეთესო ხარისხზე გადის. შემდეგი ლოკაცია იქნება ქუთაისის ავტომაგისტრალზე, თერჯოლასთან, საკმაოდ კარგი და დიდი ლამაზი ობიექტი უნდა გავხსნათ, ასევე გონიოში იქნება და ასევე სამთო კურორტებზეც. გალფმა 2012 წლიდან დღემდე მთელი საქართველოს მასშტაბით სულ 64 მსგავსი ტიპის მაღაზია გახსნა და აქ გაჩერებას არ აპირებენ. ასეთია კომპანიის ამბიციური გეგმა, რომელიც მკაცრად არის გაწერილი და მთელს საქართველოს მოიცავს. ორგანიზაცია გლობალური ალიანსის ინფორმაციით, რომელმაც ჯანდაცვისა და დაბინძურების შესახებ ახალი კვლევა გამოაქვეყნა, საქართველოში ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი და მისით გამოწვეული სიკვდილიანობა ევროპის მასშტაბით მოწინავეთა რიგებში ადგილს გჩუქნის. რას ეფუძნება კვლევა და რამდენად საშიშ ნიშნულზეა ჰაერის დაბინძურება საქართველოში? გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი მარინე არაბიძე შემოგვიერთდება საქმიანი დილის სტუდიაში და გვეგმავთ საუბარს მასთან სწორედ ამ თემაზე. დაგველოდეთ, ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებული სიკვდილიანობის მაჩვენებლით საქართველო ევროპაში მეორე ადგილზეა. მედიაში ამ სათაურით გავრცელებულმა ინფორმაციამ ყურის და თვალის ალბათ ყველას მოჭრა. მასალა, რომელზეც დაყნობითაც ჟურნალისტებმა იმუშავეს, გლობალურმა ალიანსმა გამოაქვეყნა და ჯანდაცვისა და დაბინძურების შესახებ ახალ კვლევაში საქართველოსთან დაკავშირებით სიკვდილიანობის მაჩვენებელი ნამდვილად შემაშფოთებელია. რამდენად ვართ ასეთი მწვავე პრობლემის წინაშე და საიდან იღებენ ეს ორგანიზაციები ამ მონაცემებს? ჩვენ სტუმართან გავარკვევთ მარინე არაბიძე, გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მარინე, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. იმ გამოცდილებით, რაც ქონდა საერთაშორისო კვლევებიდან გამომდინარე, რომ საქართველოს პირველ ადგილსაც იკავებდა და მეორე ადგილსაც და ასე შემდეგ, პირველი კითხვა მე პირადად გამიშთა, რამდენად არის რეალურად ასეთი მწვავე პრობლემა. რა მონაცემებს ეყრდნობიან საქართველოსთან, როდესაც ასეთი საერთაშორისო ორგანიზაციები ასეთ შეფასებას აკეთებენ საქართველოში გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებით? პირველი კითხვა ეს მინდა რომ დაგესვათ. რა თქმა უნდა, დილა მშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის და მადლობა იმ საშუალებისთვის, რომ ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ, საშუალება ვიმსჯელოთ. ახლა მართლაც განვიხილოთ ეს მნიშვნელოვანი საკითხი, ვიცი რომ გარკვეული შეშფოთება გამოიწვია, თუმცა აქვე ხაზგასმით მინდა აღნიშნო, როგორც გარემოს დაბინძურების მონიტორინგის ასე ვთქვათ, დეპარტამენტის წარმომადგენელმა, რომ ნამდვილად ვერ გავიზიარებ იმ პოზიციას, იმ მოსაზრებას, რაც არის, რომ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების კუთხით საქართველო არის მოწინავე რიგებში. მინდა
მინდა გითხრათ, რას ეყრდნობა ეს არ არის უბრალოდ მშრალი სიტყვები, არამედ კონკრეტულად არის გარკვეულად არგუმენტირებული როგორც ჩვენი მონიტორინგის შედეგებით, აგრეთვე გარკვეულად საერთაშორისო ორგანიზაციების მონაცემებით. მოდით დავიწყებ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის სტატისტიკით, მოგეხსენებათ სწორედ ჯანმრთელობაზე დაბინძურებიდან გამოწვეული რისკების შეფასების კუთხით, სწორედ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია აწარმოებს სტატისტიკას და მის ვებგვერდზე შეგიძლიათ იხილოთ მონაცემები და ახლობით 2017 წლის მონაცემებით 190-ზე მეტი ქვეყანა არის მოცემული მონაცემთა ბაზაში და საქართველოზე მაღალი დაბინძურების მაჩვენებელი 80 ქვეყანას აქვს. ასე რომ ჩვენ სადღაც საშუალო მედიანურ მაჩვენებლებზეა დაბინძურების კუთხით. მაგრამ რა აქვს, ანუ რითი ვადგეთ, აი ქართული თქვა მონაცემები, რომ სიკვდილიანობა ამით არის გამოწვეული, მე ვერ ვნახე საერთაშორისო. ნახეთ, ჯერ თვითონ კვლევას თუ უფრო დეტალურად ჩავყრდებით, ახლა ამოღებული იყო ჟურნალისტის მიერ მხოლოდ ევროპის მაჩვენებელი, თვითონ გლობალურად იქ კვლევა იწყება იმითი თუ გაეცანით, რომ არის მოცემული მსოფლიოს 10 ქვეყანა, რომელთა შორის ჩინეთი და ინდოეთი მოხვდა პირველ-მეორე ადგილებზე და პირველ ათეულში საკმაოდ განვითარებული ქვეყნებიც, მაგრამ შემდეგ უკვე როდესაც რეგიონალურ დონეზე გადავიდა, უფრო ფოკუსირებულად ეს კვლევა, მე რამდენადაც ვიცი ჩვენი კოლეგებისგან, ვინც მუშაობს ჯანმრთელობის საკითხებზე, ანუ მაგალითად დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან, ზოგადად ქვეყანაში არის შედარებით მაღალი ავადობა, გულსისაფრთა დაავადებებით და რესპირატორული დაავადებებით და როგორც ჩანს მეთოდოლოგია რაღაცნაირად პირდაპირ აკავშირებს დაბინძურებასთან, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იგივე ჩვენ მონაცემებზე დაყრდნობით, ჩვენ ნამდვილად არა ვართ ასეთი მაღალი დაბინძურების ქვეყანა, თქვენ ალბათ ადევნებთ თვალყურს, რომ ზოგადად ატმოსფერული ჰაერის მონიტორინგი ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად იქცა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ყოველწლიურად იზრდება ჩვენი მონიტორინგის ქსელი, რაც მეტ და სანდო ინფორმაციას გვაძლევს ჰაერის ხარისხთან დაკავშირებით. დიდ ქალაქებში, დედაქალაქში, ქუთაისში, ბათუმში, რუსთავში ჩვენ ვაწარმოებთ მონიტორინგს ავტომატური სადგურების საშუალებით, რომლებიც სრულად შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს. ყოველდღიურ რეჟიმში აქვს მათ შორის დედაქალაქში 24 საათიან რეჟიმში, დედაქალაქში 5 ლოკაციაზე, რა თქმა უნდა, ქალაქის ასე ვთქვათ მასშტაბებიდან გამომდინარე და სხვა ქალაქებში, რომლებშიც ჩამოვთვალე ჯერჯერობით თითოთი სადგურია, მაგრამ იგეგმება ყოველწლიურად სადგურების რაოდენობის ზრდა. გარდა ამისა, ტარდება ინდიკატორული გაზომვები საქართველოს 25 დასახლებულ პუნქტში და კიდევ ერთხელ ვამბობ, მონაცემებს ალბათ ეცნობით ცნობილია საზოგადოებისთვის ჰაერის ხარისხის პორტალი, სადაც ვაქვეყნებ და კიდევ მნიშვნელოვანია, რომ ეს მონაცემები ჩვენ ასევე რეგიონში პირველებმა გავიტანეთ ევროპის ჰაერის ხარისხის პორტალზე. არ ვიცი, ეს ცნობილია თუ არა ფართო საზოგადოებისთვის და ჩვენ ერთად შეგვიძლია დავინახოთ, ანუ ჰაერის ხარისხის ინდექსი ევროპაში განთავსებულია მასზე ყველა ევროპული სადგურის მონაცემები და ასევე ჩვენი რეგიონიდან მთლიანად მხოლოდ საქართველო იყო პირველი ქვეყანა, რომელმაც თავისი ჰაერის მონაცემი ღიად გადასაჭეროდ განათავსა ამ პორტალზე. შედარებითობას როცა ვაკეთებ, შეიძლება დამამშვიდებელი არ იყოს ის, რომ ჩვენ ვიღაცაზე ნაკლებად დაბინძურებული, თქვათ, ატმოსფერული ჰაერი გვაქვს, ან კიდევ უფრო მეტად, თქვათ, სადღაც პრობლემები არსებობს, მაგრამ რომ ავიღოთ იგივე ჯანმრთელობისათვის ამ გარემოს ზიანის მიყენების კუთხით რამდენად პრობლემატურია დღეს ეს საკითხი საქართველოს და ტენდენციას გადავხედოთ არა რომელიმე ერთ ლოკაციაზე ან თქვათ ერთი კონკრეტული მონაცემიდან გამომდინარე. აი ბოლო 10 წლეულში მაგალითად რამდენად გვაქვს პროგრესი ან რეგრესი. გარდა იმისა, რომ ზომავთ უნდა იყოს ალბათ შესაბამისი მოქმედებები, რომელიც გააუმჯობესებს მდგომარეობას. აი ამ ნაწილში რა ხდება? ეხლა მე ესეც მინდა ვთქვა, რომ ის რაც თქვით, რომ მოწინავე არა ვართ, ეს არ გვაძლევს ნამდვილად დამშვიდების საშუალებად. მე არ მინდა ის იქნას აღთქმული, რომ საქართველოში ნამდვილად იდეალური მდგომარეობა არ არის ზოგიერთ ლოკაციაზე, რა თქმა უნდა, ვერ ვისაუბრეთ ქვეყნის მასშტაბით, მაგრამ გარკვეული. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ მაგალითად ქვეყანაში გატარებული პოლიტიკის შედეგია, რომ მაგალითად საწვავის ხარისხის გაუმჯობესება მოგახსენებათ, მოვიხვათ ბენზინის ევრო 5 და დიზელიც ასევე ყოველწლიურად უმჯობესდება მისი სტანდარტი. ბენზინზე, არა, დიზელზე ვსაუბრობთ, კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეტაპობრივად ახლა ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ და ამასთან დაკავშირებით და ამიტომ მე ეს უბრალოდ მონიტორინგს უკავშირებ ისევე, რომ არა გვაქვს აბსოლუტურად პრობლემა გოგირდის დიოქსიდის კუთხით, ნახშირბადის მონოქსიდის კუთხით, არ გვაქვს პრობლემა ასევე ვთქვათ ბენზოლის ან ტყვიის კუთხით, რაც ასევე მნიშვნელოვანი დამაბინძურებელია, თუმცა გვაქვს ხოლმე მაგალითად მყარი ნაწილაკების ტვერი, რომელიც ესეთი ასე ვთქვათ
გარკვეულ ლოკაციებზე არ შეიძლება აზოტის დიოქსიდის კუთხითაც გვიფიქსირდება ტრანსპორტით გადატვირთულ ქუჩებზე და რაც თქვენ ბრძანებთ, სწორედ ეს არის, რომ მონიტორინგი არის პირველი საფეხური, გვაძლევს დიაგნოზს გარკვეულწილად სად რა პრობლემები გვაქვს, ასევე ჩვენ ვსაუბრობთ ახლა ყოველ ქალაქს თავისი ინდივიდუალური სახი აქვს, ხო? აი დაბინძურების კუთხითაც ახლა თუ დედაქალაქში ვთქვათ ავტოტრანსპორტი გვაქვს ინდუსტრიული ქალაქები მაგალითად, სადაც სხვა დაბინძურების წყაროებია და შესაბამისად ყველა კუთხით სახელმწიფოს მხრიდან კორწილდება გარკვეული აქტივობები, რომ ღონისძიებები იგეგმება, რომ მდგომარეობა იქნეს გაუმჯობესებული. მაგალითად, თბილისზე ეს ვიცით, რომ ჯერ კიდევ 2017 წელს დამტკიცდა ჩვენი დედაქალაქისთვის ღონისძიებათა პროგრამა ატმოსფერული ჰაერის გაუმჯობესების მიზნით და სხვადასხვა უწყებების ჩართულობით სხვადასხვა მნიშვნელოვანი ღონისძიებები ხორციელდება, თუმცა რაც შეეხება სხვა ქალაქებისთვის, ასევე შემუშავდა ჩვენი სამინისტროს მიერ ახალი კანონპროექტი ატმოსფერული ჰაერის მართვის შესახებ, რომელიც უკვე შესაბამისობაშია ევროკავშირის დირექტივის მოთხოვნით. რას ნიშნავს ეს მარტივად რო აუხსნათ მოქალაქეებისთვის, რატო იქნება ეს მნიშვნელოვანი? მინდა გითხრათ, რომ კანონის მიხედვით, რომელიც ჩვენი მედი გვაქვს, რომ ძალიან მალე იქნება გატანილი ხა საგაზაფხულო სესიაზე და დამტკიცდება, კანონის მიხედვით ჩვენი ქვეყანა დაიყოფა ზონებად და აგლომერაციებად დაბინძურების მიხედვით. ამ ზონებში, როდესაც ჩვენ გამოვარდით, რომ კონკრეტულად რაზეც უკვე ვისაუბრე, არის ეს წყარო, უნდა შემუშავდეს უკვე მართვის გეგმები. ანუ კონკრეტულად გაიწეროს დროში და ვადაში, რა ღონისძიებები უნდა გატარდეს, რომ მდგომარეობა გაუმჯობესდეს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ალბათ აი ცოტა ხნის წინაც ფართოდ გაჩვენდა ჩვენი სამინისტროს მიერ, რომ რეგულაციები მკაცრდება დაბინძურებასთან მიმართებაში. მოგეხსენებათ, რომ ფუნქციები სამინისტროში დაყოფილია იმ კუთხით, რომ სამინისტრო განსაზღვრავს პოლიტიკას, გარემოს ეროვნული სააგენტო ახორციელებს მონიტორინგს, ხოლო გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ფუნქციებიდან გამომდინარე ახორციელებს სწორედ აი ამ გარემოს დაცვითი კანონმდებლობის შესრულების აღსრულებას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მკაცრდება სანქციები, ჯარიმები, საკმაოდ მნიშვნელოვნად იზრდება და შესაბამისად ასევე მომზადებულია, დიახ, ძალიან ასე ვთქვათ, აქტიურად მუშაობს სამინისტრო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, იმიტომ რომ სანქციების გამკაცრების გარეშე ალბათ უბრალოდ შეუძლებელია, რომ რაღაცა ქმედითი შედეგი და ღონისძიებები. ევროპულ ინდექსში საქართველოს მოხვედრამ, რითაც ჩვენ ვართ გამორჩეული, იგულისხმება, რომ ჩვენი მონაცემები მანდ მოხვა. რა სურათი აჩვენა კაპტომანი? ანუ მე გავიგე თქვენი საუბრიდან, რომ ამ მონაცემების თემა, რამაც ჩვენ დღეს შევკრიბა ამ სტუდიაში და ახლა მაუწყებლობთ, არის ერთის მხრივ მეთოდოლოგიური პრობლემა და ურთიერთკავშირი პრობლემას ვერ ვიტყვი და რაღაცა კონოტაცია უარყოფითი როგორც თქვენ ბრძანეთ. მაგრამ მე მაინტერესებს ჩვენ რომ მოვხვდით იმ ინდექსში, აი იქ რა მონაცემები გამოჩნდა. მე არ გავცნობი ვარ პირდაპირ გეტყვით. კი ბატონო, არა, ევროპული ინდექსი მე რაც ვიზღულისხმე პორტალზე გასვლა. პორტალზე განთავსება. დიახ, აქ მე გეტყვით, რომ ეს არის ონლაინი პრაქტიკულად და აქაც ვიტყვი, რომ თუ იქ 6 საათში ერთხელ ხდება მონაცემთა განახლება, ჩვენთან საერთოდ ყოველ 1 საათში ხდება, ანუ ამაზე უფრო ინტენსიურად და ამიტომ ზოგადად ჩვენ ვერ ვიმსჯელებთ, თქვენ როდესაც გახსნით ხოლმე ამ რუკას ძალიან მარტივად და გასაგებად არის ფერებით მონიშნული, მწვანე, რა თქმა უნდა, კარგია. ხო, ანუ ყველა სადგურს აქვს თავისი წერტილი და ყველა სადგურს ევროპულზეც ანალოგიური. ანუ ნახეთ როგორ არის, აი ზუსტად ამიტომ მინდა ვთქვა, სანდოობის კუთხით ევროპის სააგენტომ ჩვენ პრაქტიკულად საქართველოს ჩართო და ამიტომ ეს მეთოდიკა სრულად ჰარმონიზებულია. ხო შეუძლებელია ერთ რუკაზე სხვადასხვა მეთოდებით გაძომილ შედეგებს ხედავდეთ და როდესაც თქვენ ნახავთ, სხვადასხვა ზოგადად ზამთრის პერიოდში, როდესაც გულისხმობ გათმობის კუთხით იმატებს დაბინძურება ევროპულ ქვეყნებში თქვენ ნახავთ საკმაოდ დაბინძურებულს, იგივე ახლა ხდება ხოლმე დღეს როგორი მდგომარეობა ზუსტად არ გადამიხედავს, თუმცა ხდება ბულგარეთი, პოლონეთი, ან ძალიან მნიშვნელოვანი დაბინძურებით და არის დღეები, როდესაც ჩვენთან მაგალითად არაფერი დაბინძურება არ არის. ასევე ვიტყვი, რომ გასაგები იყოს, იმიტომ რომ მოსახლეობა ცოტა დამაბნეველია, რომ ეს ხშირად იცვლება ფერები, იმიტომ რომ დამოკიდებული ვართ მეტეოროლოგიურ პირობებზე. ანუ დღევანდელ მდგომარეობაში ერთი და იმევე ქუჩაზე, ერთი და იმევე
მცირე მანქანების რაოდენობით შეიძლება ინდექსი იყოს კარგი, მაგრამ მეორე დღეს იმდენად შეიცვალოს მეტეოპირებები, ინდექსი იყოს ცუდი, ამიტომ ეს არ იყოს ცოტა დამაბნეველი, კი გვაქვს ჩვენ ლეგენდა და არის ხომ ესეთი ზარები, რომ აი რატოა დღეს მწვანე გუშტი, ანუ ეს არის ცოცხალი, ასე ვთქვათ, სისტემა, რომელიც ყოველ საათობრივად გვიჩვენებს რეალურ სურათს, რა არის და როგორ არის. და რატო არის მნიშვნელოვანი? ხა არის მომენტები, კიდე მე ვიტყვი, ესეც მინდა ძალიან ხაზგასმით აღვნიშნო, პერიოდულად გვაქვს ხოლმე ტრანსასაზღვრო დაბინძურება, რას გულისხმობ? მეტეოროლოგიური პირობები აღწევს ისეთ დონეს, რომ ჩვენთან შემოდის პერიოდულად ხოლმე უდაბნოს მტვერი. ასეთ შემთხვევაში ესეც აგვაქვს მინიშნებული პორტალზე, რომ არის დღეები, რომ ლოკალური დაბინძურებაა და მართლაც არის, მაგრამ არის დღეები, რომ შემოდის და ჩვენ ვერაფერს ვიზავ, მაგრამ მოსახლეობისთვის საინტერესო იქ არის ჯანდაცვის რეკომენდაციები, როგორ უნდა მოვიქცეთ თქვა იმ დღეს თუ რაიმე შედარებით მაღალი დაბინძურება გვაქვს. ვთილობთ მაქსიმალურად ყველაფერი მივაწოდოთ მოსახლეობას ყველანაირი ინფორმაცია გავაზიაროთ ჩვენს ეთერებში. ყოველთვის მზადავართ გიმასპინძლოთ. დიდი მადლობა ქალთომარინე მობრძანებისთვის. მარინე არაბიძე, გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი, მასთან საუბარს ჩანაწერს უბრალოდ სულ რამდენიმე წუთში ბიზნეს მედიის ვებგვერდზე იხილავთ და ჩვენს სოციალურ მედიაშიც. ახლა კი მომზადებით უკვე შემდეგი სტუმრიანობისათვის სილქნეტმა დავაში მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე გლობალურ საკომუნიკაციო კომპანიასთან ვანმებთან თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. ამ შეთანხმების მიხედვით თანამგზავრული ციფრული ეკოსისტემის მეშვეობით ადგილობრივი სატელეკომუნიკაციო ოპერატორებისთვის ფართო დაფარვის მაღალსიჩქარიანი ფართოზოლოვანი ინტერნეტის მიწოდება უნდა მოხდეს, მათ შორის ყველაზე მოშორებულ და ძნელად მისაწვდომ რეგიონებში. რას მოუტანს საქართველოს და სილქნეტის მომხმარებლებს დავში გაფორმებული ეს პარტნიორობა თბილისში ბაჩა ჩინჩალაძესთან სილქნეტის კომერციულ დირექტორთან ვისაუბრებთ დეტალებზე რამდენიმე წუთში. სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნეს პრივატიზაციის ფარგლებში წყნეთში ყოფილი სამთავრობო აგარაკები იყო გამოტანილი, თუმცა აუქციონი დამთავრდა და ობიექტის შესყიდვის ინტერესი არავის გამოუხატავს. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, რომელიც მან EBRD-ის ვიცე-პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა მაღალი შეფასება მისცა იმ რეფორმებს, რაც საქართველოში მიმდინარეობს, განსაკუთრებით ბოლო 2 წლის განმავლობაში. ქართულმა სტარტაპმა დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში ღვინის ავთენტურობისა და მეღვინეობის აქტივების მართვის პროგრამა წარადგინა. ახალი ტიპის კორონავირუსით ჩინეთში ადამიანების გარდაცვალების და დაინფიცირებულთა რაოდენობის ზრდის გამო ევროპული ავიაკომპანიების და ლუქს დასაცვლის ბრენდების აქციები ფასი დაეცა. Forbes-ის ინფორმაციით, კონცერნ ლუი ვიტონის მფლობელმა ბერნარ არნომ Forbes-ის მიხედვით მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში პირველი პოზიცია დაკარგა. სიას სათავეში ისევ Amazon-ის დამფუძნებელი ჯეფ ბეზოსი ჩაუდგა, რომელიც 17 იანვარს არნოს უკან პოზიციონირებდა. 21 იანვრისათვის ბეზოსის ქონება $89 მილიონი, 116 მილიარდ 100 მილიონ დოლარამდე გაიზარდა. თავის მხრივ არნოს ქონება 3.7 მილიარდით შემცირდა და აქვე აღსანიშნავია, რომ არნოს ქონების შემცირებაზე სწორედ ამ ვირუსმა და აქციების ფასის კლებამ იმოქმედა.
თბილისის მერია ახალ სიიფს ქმნის, რომელიც სამშენებლო სფეროს ერთი ფანჯრის პრინციპით მოემსახურება. ამ უწყების მეშვეობით სამშენებლო ბიზნესი ურბანული სამსახურის სერვისებს მიიღებს. ურბანული განვითარების სამსახური მუშაობს ისეთ საკითხებზე, როგორიც არის მაგალითად ქალაქმშენებლობითი პროცესების მართვა და გეგმარებითი საქმიანობის წარმოება. სწორედ ამ სამსახურთან უწევს სამშენებლო სექტორს პროექტების დაწყების წინ მუშაობა. შემდგომი ეტაპი კი უკვე სამშენებლო ნებართვა, რომელსაც არქიტექტურის სამსახური გასცემს. დედაქალაქის მერის თქმით, ურბანული სამსახურის გარდა ფასიერ მომსახურებაზე გასწევს ფასიერ მომსახურებასაც იგივე პრინციპით ეს სამსახური, როგორც ამას არქიტექტურის სამსახური აკეთებდა, რაც გაცილებით ხელსაყრელი იქნება სამშენებლო სექტორისათვის. კალაძე ამბობს, რომ წინა წლების პრაქტიკის გათვალისწინებით, რომელიც ხშირ შემთხვევაში ქალაქისათვის დამაზიანებელ შედეგებს იძლეოდა, ზონალური საბჭოს გაუქმების გადაწყვეტილებაა მიღებული და ურბანული განვითარების საქალაქო სამსახური იქნება ამ საკითხზე პასუხისმგებელი. 1 მარტიდან შეიქმნება ურბანული სამსახურის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც უკვე ერთი ფანჯრის პრინციპით გასცემს მომსახურებას. თუ დღეს მშენებლებს, დეველოპერებს უწევთ სხვადასხვა სამსახურში სიარული, პროექტების შეტანა, ეს ყველაფერი იქნება მოწესრიგებული და ერთი ფანჯრის პრინციპით იმუშავებს ურბანული სამსახური. ეს ხარისხობრივადაც ძალიან მაგარი იქნება, მოგცემს შესაძლებლობას, რომ უფრო გამართული პროექტები გავცეთ, ნებართვები და ასევე ის დაგვიანებები, რომელიც პრობლემას წარმოადგენდა, იქნეს მოწესრიგებული. მას ასევე ამ მომსახურებას ასევე ექნება ფასიანი მომსახურება იქნება იგივე პრინციპით, როგორც ამას აკეთებს არქიტექტურის სამსახური. BMG დაინტერესდა, როგორია თავად ბიზნესის შეფასება, ექნებათ თუ არა მათ პრობლემები სამშენებლო პროექტების დამტკიცებისას, ჭიანურდებათ თუ არა პროცესები და ასე შემდეგ. რედკოში მაგალითად ამბობენ, რომ წინა წლებისგან განსხვავებით გაზრდილია ვადები და თუ ადრე ორ თვეში იყო შესაძლებელი ურბანულ სამსახურში კონკრეტული დოკუმენტის აღება, ახლა ეს ვადა 1 წლამდე გაიზარდა, რაც რა თქმა უნდა ბიზნესისათვის პრობლემას წარმოადგენს. დეველოპერულ კომპანია რედიქში კი აღნიშნეს, რომ ისინი მსგავსი ტიპის პრობლემებს ნაკლებად აწყდებიან. მერის აი ეს ნაწილი რო ვთქვათ, ვერ მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს, იმიტომ რომ დროში გადაწყვეტილებების მიღება იწელება კონკრეტულად ურბანულ სამსახურთან, ერთ კონკრეტულ განაცხადზე, რომელიც შეეხება გარანტიანების რეგულირების გეგმას და მის დავალებას, ეს პროცესი საკმაოდ დიდხანს გაჭიანურდა, თუმცა დროში მიმდინარეობს ეს პროცესი, რაღაც შედეგებს მივაღწიეთ, თუმცა ეს პროცესი მაინც არის გრძელვადიანი ვფიქრობ და ამისი შემცირება და ამ ვადების შემცირება, ამ ვადების ოპტიმიზაცია და ეფექტურად განხორციელება და გამოყენება ვფიქრობ, რომ არის შესაძლებელი. კარგი იქნება ერთი ფანჯრის პრინციპი, თუმცა დაჩქარებული მეთოდი, ანუ დაჩქარება პროცესების ყველა მიმართულებით შეიძლება. ეხლაც არის ეგეთი საშუალება. დიდი პრობლემები ჩვენ არ აქვს. ეს მთელ სოფლიოში ბიუროკრატია ამას უნდა შეეჩვიონ ჩვენი მოქალაქეები, რომ თუ გვინდა რომ ეს ქალაქი ხშირად ბავშვები ამბობენ უცხოეთში ნასწავლი განსაკუთრებით და არ შეიძლება პილესოსივით რომ ავიწოვოთ ეს უგვანი და უსახური სახლები რაც ამ ქალაქში გაჩნდა ბოლო 30 წლის განმავლობაში და ეს ვფიქრობ უმთავრესი ამოცანაა როგორმე გავწმინდოთ რაღაც ექსტერიერი ამ სახლების მოვიყვანოთ რაღაც ფორმაში. რაც შეეხება მერიის გადაწყვეტილებას იმუშაონ ერთი ფანჯრის პრინციპით და დაჩქარებულათაც გახდა შესაძლებელი სამშენებლო პროექტებზე დოკუმენტაციის მიღება, სექტორი ამას დადებითად აფასებს. რედკოში თქვეს, რომ ბიუროკრატიული ბარიერები არა მხოლოდ ურბანულ სამსახურში, არამედ სხვა მიმართულებითაც არის და ესეც მისახედია. კომპანია რედიქსის დამფუძნებელი ლაშა პაპაშვილი კი ზოგადად სამშენებლო სექტორში მკაცრი რეგულაციების შემოღების მომხრეა. ბევრი მიმართულებით არქიტექტურის სამსახური თქვენ რასაც ბრძანებთ არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სტრუქტურა თბილისის მერიაში, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საჯარო მიმართულებას ემსახურება და ეს არის როგორც მოგეხსენება ჩვეულობის ნებართვების გაცემა, რომელსაც მნიშვნელოვანი წილი უკავია, რა ქვია, ეკონომიკაში და ამ ნაწილში კიდევ უფრო მეტად არის სამუშაო, კიდევ უფრო მეტად არის რეფორმები გასატარებელი. არათუ რეგულირება უმკაცრესი რეგულირება უნდა, იმიტომ რომ როდესაც მე ვამბობდი ადრეს რომ გვაკეში 200 კვადრატულ მეტრს ფლობს ვიღაცა და თუ მისცემ მას კოეფიციენტს ამ 200 კვადრატზე 2000 აშენოს, ისეთი ფანტასტიკური მოგება რჩება ამაში, რომ ყველაფერზე მზად არის უკვე ადამიანი. პირდაპირ დანაშაულზე სწავა, ოღონდ ეს მოიპოვოს ეს კოეფიციენტი. არაფერს ვამბობ ქრთამზე. არ უნდა დაუშვათ, რომ ვერ უნდა წარმოედგინონ, რომ შეიძლება ყველგან სადაც კი მათ
ქონება აქვს, აშენებენ 10-ჯერ მეც. თავრობის ხდომაზე დედაქალაქის მერმა დაანონსა, რომ შინდისისა და კოჯრის ტერიტორიების განაშენიანებისათვის პროექტები მომზადებულია და ადგილზე ქაოტური განაშენიანება არ იქნება დაშვებული. კალათზემ გასცეთ დავალება, რომ უახლოეს მომავალში დაიწყოს ამ საკითხების განხილვა მიწის მესაკუთრეებთან და ბიზნესთან, რათა მათ ზუსტი ინფორმაცია ჰქონდეთ, როგორ ხდება ამ ტერიტორიების განაშენიანება. დავავალო ბატონ გიორგი ებანოიძეს, რომ რაც შეიძლება ძალიან სწრაფად დაიწყეთ კომუნიკაცია, ვინც ფლობს ამ კონკრეტულ არეალში მიწის ნაკვეთებს, დაიწყეს კომუნიკაცია სამშენებლო სექტორთან და მიაწოდეთ სრული ინფორმაცია თუ როგორ უნდა მოხდეს ამ კონკრეტული მიწების განვითარება. მერიამ მიიღო ტენდერის გაუქმების გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც 155 სკამი 1.800.000 ლარის ფარგლებში უნდა შესყიდულიყო. თითო სკამის სავარაუდო ღირებულება კი 12.000 ლარს აღწევდა. ოპოზიციის ნაწილი ამაზე ამბობდა, რომ სატენდერო პირობები სპეციალურად იყო მორგებული ერთ-ერთი მილანური კომპანიისათვის. ტენდერი დავების საბჭოში გასაჩივრდა კიდეც და საბჭომ კონკრეტული ჩანაწერები ბუნდოვნად მიიჩნია. თუმცა მერიაში ითქვა გუშინ, რომ ტენდერის შეწყვეტის გადაწყვეტილება მიღებულია არა ოპოზიციის ეჭვების იმის გამო, რომ პირობები ვინმეზე იყო მორგებული, არამედ მათი განმარტებით სწორდება სატენდერო დოკუმენტაცია და იქ ჩაიწერება, რომ სკამები დაცული უნდა იყოს ვანდალიზმის ფაქტებისაგან. ამასობაში დავოსში მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე სილქნეტმა ხელი გლობალურ საკომუნიკაციო კომპანიასთან მოაწერა. შეთანხმება ქვეყანაში და კავკასიის რეგიონში პარტნიორობას ითვალისწინებს. ვანვებთან ურთიერთშეთანხმების მემორანდუმის საფუძველზე შედგება პარტნიორობა, რომლის მიზანიც არის თანამგზავრული ციფრული ეკოსისტემის მეშვეობით ადგილობრივი სატელეკომუნიკაციო ოპერატორებისათვის ფართო დაფარვის მაღალსიჩქარიანი ფართოზოლოვანი ინტერნეტის მიწოდება. მათ შორის ყველაზე მოშორებულ და ძნელად მისაწვდომ რეგიონებში. კომპანიაში თქვეს, რომ ამ პარტნიორობის შედეგად ქვეყანაში და მთელ კავკასიაში გაჩნდება ციფრული კავშირგაბმულობის დამატებითი წყარო, რომელიც არსებულ ტექნოლოგიებს კონკურენციას კი არ გაუწევს, არამედ ის შეავსებს. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ მოშორებული ადგილებისთვის, სადაც ბოჭკოვანი ინფრასტრუქტურა ამა თუ იმ მიზეზით ჯერ არ არსებობს. პირველ რიგში ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ სილკნეტი გახდა ესეთი გლობალური სტარტაპის პარტნიორი და სილკნეტისთვის ეს არის დამატებითი სერვისი, დამატებითი ასე ვთქვათ სერვისი, რომელიც არ შედის კონფლიქტში ჩვენ ბიზნესთან, იმიტომ რომ იმ ისეთ ადგილებში, როგორც არის ვთქვათ მაღალმთიან ადგილებში, სადაც არ არის ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელი ან რთულია გაყვანა, ფაქტიურად ჩვენ 2021 წლის ბოლოს შეგვეძლება მივაწოდოთ ინტერნეტი ვანმების მეშვეობით სილკნეტის გავლით, ვანმების სიგნალი სილკნეტის გავლით ჩვენ საქართველოში და რეგიონში. ბაჩიჩინ ჩალაძესთან სილკნეტის კომერციულ დირექტორთან ვაგრძელებთ საუბარს და ამ თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ის მოგიყვება უფრო მეტს. ანუ რა გადაწყდა დავოში თბილისიდან მოგიყვებით. მოგესალმებით ბაჩო, მადლობა იმის რომ ხართ ერთად. დილამშვიდობის მოგესალმებით. სეზონს ხსნით ჩვენთან ერთად დღესასწაულებსაც გილოცავთ. მეც ასევე მოგილოცავთ თქვენ და სრულიად საქართველოს დღესასწაულებს. მადლობა მოწვევისთვის. შევეცდები ჯერ პირველ რიგში მოკლედ განმარტო თუ რას წარმოადგენს კონკრეტულად ეს კომპანია, ვანოები და რა მიზნები და ამოცანები აქვს დასახული მას. კომპანია არის სტარტაპი, რომელსაც აქვს მიზნად დასახული, რომ შექმნას თანამგზავრული სქემა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ანუ დედამიწის გარშემო, რომ წარმოვიდგინოთ სარტყელი, სადაც განთავსებული იქნება 650-მდე თანამგზავრი. და ამ თანამგზავრების მეშვეობით შესაძლებელი გახდება მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, არა აქვს ეს მნიშვნელობა არის ამერიკა, რუსეთი, ყაზახეთი, ჩვენი რეგიონი თუ რამე სხვა, შესაძლებელი გახდება რომ მიაწოდოს მაღალხარისხიანი ინტერნეტის სიჩქარე მომხმარებელს. ეს არის საკმაოდ ამბიციური მიზანი და გარკვეულწილად რევოლუციური, რადგან ბევრი ცდები აქამდე იყო ამ მიმართულებით სხვადასხვა კომპანიების მხრიდან და ჯერ არ გამოვიდა, თუმცა ამათი დაფინანსება არის დაახლოებით 6 მილიარდ დოლარი სტარტაპზე უკვე. ეს მოიზიდეს, ხო? მოზიდული თანხები, ყავთ ძალიან სერიოზული ინვესტორები, ჩართულია SoftBank-ი, ერთ-ერთი მთავარი ინვესტორი, არის ასევე Airbus-ი
არის Coca-Cola, არის რუანდის მთავრობა, არის ინდური ტელეკომ გიგანტი ბარტი და ძალიან დიდი იმედებით არიან განწყობილი ამ ყველაფრის მიმართ. სატესტო გაშვებები უკვე დაგეგმილი აქვთ 2020 წლის თებერვლიდან, დაახლოებით პირველ ეტაპზეა საუბარი, სადაც 30 სატელიტამდე აუშვებენ და დაიწყებენ სატესტირებას ამ სიგნალის მიღების კუთხით, ხოლო უკვე სრული კომერციული გაშვება იგეგმება 2022 წლის მეორე ნახევრიდან. ეხლა რატომ არის ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სანამ მაგაზე გადავალთ, ანუ სილქნეთის ამბიცია მინდა გავზომო ბაჩოსთან ერთად, ეს როგორც წესი ყოველთვის კარგად გამოვდის მასთან და ანასთან ერთად ამ შემთხვევაში უკვე ტრიოში, დუეტს აღარ ვიტყვი. მოკლედ ეს თანამგზავრები რეალურად მე არ მინდა ეს მოაზრებული იყოს სტარტაპმა, რომელმაც 6 მილიარდი მოიზიდა და თანამგზავრებს ამზადებს, რეალურად ამზადებს სრულად NASA-ს ტექნოლოგიებზე დაღრდნობით და დაბაზირებულია ეს ყველაფერი Airbus-ის ქარხნებში. ანუ ეს არის ის ქსელი, საიდანაც გამომდინარე, რაზეც ბაჩომ გააკეთა რეალურად შესავალი კომპანიასთან დაკავშირებით, რომ სად არის რეალურად იქ ამ შემთხვევაში სტარტაპები, ეგრეთ წოდებული, რას იზიდავენ და რაზე გავდივართ. ინდურ ბარძზე და დანარჩენებზე აღარაფერს არ ვამბობ, რომლებიც ფაქტიურად სოფლიოს უმსხვილეს კონგლომერატებს წარმოადგენენ. ბაჩო, რატო რა სახავს რეალურად სილქნეთი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მე წეგან ამბიცია ვახსენე, იმიტომ რომ თქვენი წინარე პროექტები მალაპარაკებს ამასთან დაკავშირებით. რა ხდება ვანვებთან მიმართებაში და რას უსს სილქნეთს? მაგას აგიხსნით, უბრალოდ მანამდე ცოტა წინა ისტორიას რო გადავხედოთ, სილქნეთი არის კომპანია, რომელიც მუდამ მიისწრაფის ახალი თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვისკენ და ინოვაციების შემოტანისკენ ამ ბაზარზე. მაგალითად რომ მოვიყვანოთ, სილქნეთი იყო პირველი, ვინც ოპტიკური ტექნოლოგიების მიმართულებით ეგრეთ წოდებული ჯიპონ ტექნოლოგია დანერგვა, პირველმა დანერგვა საქართველოში, რაც მოიაზრებს უშუალოდ აბონენტის სახლშიც კი ოპტიკური კაბელით შეცვლას. მანამდე რა ტექნოლოგიებიც არსებობდა, იქ სახლამდე მიდიოდი ოპტიკით და შემდეგ უკვე სახლში ძველი სპილენძის კაბელებით ხდებოდა დაკაბელება და ჩვენ პირველებმა გავაკეთეთ სრული ოპტიკური ქსელით დაქცევა ბინების და ოჯახების. ეს პირველი. ამის გარდა პრაქტიკულად რევოლუციური გარდატეხა შემოვიტანეთ ქვეყანაში, როცა გავუშვით IP ტელევიზია და პირველებმა შევძელით შეგვეთავაზებინა ამ მომხმარებლისთვის გადახვევა დაპაუზების ფუნქციები. შემდეგ უკვე გავაკეთეთ, მას შემდეგ რაც შევისყიდეთ კომპანია Geosel-ი, პირველებმა შევძელით 5G-ს წინამორბედი ტექნოლოგია, ეგრეთ წოდებული 4.9G დაგვენერგა თბილისის მასშტაბით, რა ძალიან წარმატებულ პროექტად შეგვიძლია შევაფასოთ, საგრძნობლად არის გაზრდილი მოხმარება და სიჩქარე და მის წინამორბედ 4.9G-სთან შედარებით თუ შევადარებთ 7-ჯერ მეტად, 7-ჯერ უფრო სწრაფია 4.9G, ანუ ჩვენ მუდმივად მივისწრაფით იმისკენ, რომ ახალი ტექნოლოგიები დავნერგოთ და OneWeb-თან თანამშრომლობა და ის მემორანდუმი, რასაც გუშინ ხელი მოაწერა ჩვენ სამეთვალყურო თავმჯდომარე ბატონო გიორგი რამიშვილმა, ზუსტად ამ მიზანს ისახავს, რომ იმ რეგიონებში და იმ ქალაქებში, სოფლებში, სადაც არ არის შესაძლებელი ან ეკონომიკურად შეუძლებელია რომ მივიყვანოთ ოპტიკური ქსელი და გავაკეთოთ მივიყვანოთ მომხმარებელს ოპტიკა, OneWeb-ის მეშვეობით შესაძლებლობა გვექნება რომ ესეთ სოფლებში და ზონებში მივაწოდოთ ინტერნეტი მომხმარებელს. მაგალითისთვის რო ვლაპარაკოთ, ხო, არის იმერეთში, რო წავიდეთ, არის გეგუთი სოფელი ესეთი, სადაც 2000-მდე ოჯახი ცხოვრობს, არის აბასთუმანი თუმდაც, სადაც 1000-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს, მაღალმთია რაიონებში, მაგალითად რო ვიყოთ უშგული, სადაც ფიზიკურად შეუძლებელია. რთულ ლოკაციებზე ვსაუბრობ. კი, ძალიან რთულ ლოკაციებზე და რთული რელიეფის მქონე ლოკაციებზე, სადაც ან ერთი რომ ვერ მიუდგები და ფიზიკურად ვერ მიყვან, ან მეორე რომ ეკონომიკურად არ გაძლევს შენ იმის საშუალებას ფინანსები, რომ იქ ოპტიკური ქსელი გაიყვანო. ზუსტად ესეთ წერტილებზეა საუბარი და მას შემდეგ რაც ეს გაეშვება, ჩვენ პრაქტიკულად საქართველოს მასშტაბით ნებისმიერ წერტილში შევძლებთ ინტერნეტის მიწოდებას მომხმარებლისთვის, თუ მას ამის სურვილი და მოთხოვნა იქნება. ითქვა, რომ ეს არ არის კონკურენტი, თქვათ, შესაძლებლობა ან საშუალება, მაგრამ მეორეს მხრივ, გარდა იმისა, რომ შემავსებელი შეიძლება აღმოჩნდეს პირველ ეტაპზე, სამომავლოდ რამდენად შეიძლება რომ იგივე დანახარჯის ნაწილში, ანუ ფინანსურად უფრო გამართული და გამართლებული აღმოჩნდეს ამ მეთოდოლოგიით, თუნდაც ინტერნეტ მიწოდება უზრუნველყოს სილქნეტმა. იმ ზონებში, სადაც ქსელავთ და საკმაოდ დიდი ქსელი გვაქვს უკვე გაკეთებული, ოპტიკის ქსელი, რო წარმოვიდგინოთ
2019 წელს დამატებით 100,000 ოჯახთან გავაკეთეთ. ჯამში 650,000-ზე მეტ ოჯახთან ვართ უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით ოპტიკის. დუშეთის რეგიონი იყო, ბაჩო, თუ მეშლება რეგიონებიდან. კი, რეგიონებიდან დუშეთი, მაგალითად ბოლნისი, გარდაბალი, მარნეული, და რამდენზე ავიდა რასთანაც, ბაჩო? 650,000-ზე მეტ ოჯახთან ვარ დღეს უკვე მისული ოპტიკით. წელსაც გეგმავ დამატებით კიდე 100,000 ოჯახამდე მისვლას და ზუსტად ის ადგილები და ის წერტილები, რაც დარჩება, სადაც ოპტიკით ვერ მივალთ, მან შეძლებს სილქნეტი ამ ტექნოლოგიის გამოყენებას, რომ მიაწოდოს მომხმარებელს ინტერნეტი და არ დარჩეს, ასე ვთქვათ, ისეთი წერტილი, სადაც სილქნეტი იძახის, რომ მე არ მაქვს იმის საშუალება, რომ აქ ინტერნეტი მივაწოდო. ამ მიზანს ემსახურება. ამ მემორანდუმის ფარგლებში, თუმცა მარტო საქართველოში არ შემოვიფარგლებით, ჩვენ ოფიციალური პარტნიორი და წარმომადგენელი გავხდით OneWeb-ის, რომელიც არის ძალიან ასე ვთქვათ, პერსპექტიული და გლობალური მოთამაშე ამ მიმართულებით და მთელ რეგიონში შევძლებთ უკვე ამ მომსახურების მიწოდებას, გარდა იმისა, რომ საქართველოში თავისთავად დავყავთ. ანუ რეალურად, თუნდაც რთული რელიეფურად და გეოგრაფიულად ხელმისაწვდომი ადგილები, რაც აღნიშნე, ამის მიღმა სილქნეთის და OneWeb-ის პარტნიორობა იძლევა საშუალებას, რომ სხვადასხვა ქვეყნებში რეგიონიდან გამომდინარე სილქნეთი არის OneWeb-ის ექსკლუზიური წარმომადგენელი ამ შემთხვევაში და მისი სერვისებით და მისი რესურსით ადამიანურითაც ისარგებლებს. ჩვენ ვართ ის კომპანია, ვინც OneWeb-თან მოლაპარაკების შედეგად მიიღო გადაწყვეტილება OneWeb-მა, რომ ჩვენთან მისთვის თანამშრომლობა არის არფიანი და მომგებიანი ამ რეგიონში მთლიანად და არა მხოლოდ საქართველოში და აქედან გამომდინარე გუშინ ამას საფუძველი ჩაეყარა იმ მემორანდუმზე ხელის მოწერით, რაც გაფორმდა გუშინ გიორგი რამიშვილის ხელმოწერა. მე წარმატებებს გისურვებთ გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი წელი ჰქონდა კომპანიას 2019-ში და იმედია მეც მომეცემა საშუალება, რომ ობლიგაციების თემა იყო თუ სხვადასხვა, რომ ამაზეც ვისაუბროთ. დარწმუნებული ვარ, რომ 2020-ში საკმაოდ მნიშვნელოვანი გეგმები გაქვთ. ბევრი საინტერესო პროექტები გვაქვს, ახალი საინტერესო სერვისების და პროდუქტების გაშვება გვაქვს დაგეგმილი, რომელსაც უახლოეს მომავალში შემდეგ უკვე დავაანონსებთ და შევძლებთ მაგ კონკრეტულ სერვისებზე საუბარს და მე მგონი რომ ხშირად ბევრჯერ მოგვიწევს ამ წელსაც შეხვედრა და საუბარი. ბაჩო ჩინჩალაძე, სილქნეთის კომერციული დირექტორი, მადლობა მას მობრძანებისთვის და შემდეგ თემაზე გადავდივართ. ცხოველთა მოყვარულებისათვის არანაირ კავშირში არ არის, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესო აბავი გვაქვს. ერთის მხრივ სასიამოვნო საყურებელი სიუჟეტი მოამზადეთ და მეორე მხრივ საუკეთესო ბიზნეს იდეა უნდა გაგაცნოთ. თუ დღეში 2-3 საათი გაქვთ თავისუფალი, ძაღლების გამსეირნებელი, ძაღლების ძიძა, მოკლედ რაც არ უნდა დაუცეხოთ, საუკეთესო დამხმარე არის თქვენთვის. მაშინ როცა თქვენ მთელი დღის მანძილზე სამსახურში ხართ, თქვენ ძაღლს სანდო ადამიანები ასეირნებენ. ეს პრაქტიკა მსოფლიოს ბევრ ქვეყანაშია მიღებული და საქართველოს სულ ახლა უწყობს მას ფეხს. ვინ თუ არა, ნინი ლოგურაშვილი. თამონაკემერტელზე მოამზადა. ნინი ლოგურაშვილი დაინტერესდა ამ საკითხით. ახლა ერთ-ერთ ძაღლების გამსეირნებელს გაგვაცნობს, რომელსაც საკუთარ ძაღლსაც სიამოვნებით ანდობს, როგორც გუშინ მომტკიცებდა. ჭირა პატარა რომ იყო, ფუტკარი დაიჭირა, ხო და იმ უკანასკნელმა უკბინა და ყბა გაუსივდა. იმის შემდგომ სულ ეგრე აქ ენა გადმოგდებული და გვეჭანება ხოლმე. გამარჯობა, მე ვარ მაშამელაძე და ჩემი ყოველდღიური საქმიანობა ძაღლების გასეირნება და მათი ფიზიკური კეთილდღეობა. თუ ვინმეს თვეში ყოველდღიურად დღეში 2-ჯერ გასეირნება ჭირდება, ერთი თვე 600 ლარი ჭირდება. ანუ ინდივიდუალური, ანუ თუ დღიურად უნდა უბრალოდ ერთი დღე ან 2-3 დღე, ანუ ერთი დღე ეგრე ჭირდება 20 ლარი. ან დღეში 2-ჯერ 25. ну გაჩნია რამდენი ძაღლი ყავს, ასე ზუსტი ანაზღაურება, ასე არ გამაჩნია, იმიტომ რომ ყოველ დღე ხან მემატებიან, ხან მაკლდებიან ძაღლები, ზოგს ერთი კვირით უნდა, ზოგს რამოდენიმე დღით. საშუალოდ სადღაც 1000 ლარამდე და მეტი გამოგდის, ну ყველაზე მინიმუმი. ну საკმაოდ არფიანია სტუდენტისთვის. თავიდან არც სამსახურზე მიფიქრია, არც ფულზე ან რაღაცა პატარობაში არასდროს არ ვფიქრობდი ეგეთ რაღაცეებზე, უბრალოდ მიყვარდა ამათთან ერთად ყოფნა. დავიწყე ჩვეულებრივად, არანაირ ანაზღაურებით და არაფრით. მერე უკვე როდესაც გამრავლდით და ცოტა გავიზარდეთ და ბევრნი გავხდით, უკვე სხვანაირი სახე მიეცა და ასე უკვე მე-6 წელია, რაც ოფიციალურად მუშაობ ამ იმაში და ვეხმარები ადამიანებს, ვისაც დრო არ აქვთ. ეს დიდი დათვი ჩვენთან 2 წლის წინ გამოჩნდა, ამ გასეირნება დავიწყე ჯერ კიდევ როცა იყო 4 თვის,
ყველანი ერთი ასაკის იყვნენ მაშინ პატარები და იქიდან მოყოლებული ერთად იზრდებიან და ფაქტობრივად ერთი ოჯახი ვართ, ჩვენი ოჯახის წევრი არის სრულფასოვანი ესეც. მე 11 წელია რაც ასე სხვის ზაღლებსაც ვასეირნებ ჩემებთან ერთად და მათ გარეშე სიარული მათ გარეშე ყოფნა ჩემთვის იგივეა რომ აი კიდურები წამართვათ ან რაღაცა როცა ამათთან ერთად ვარ მაშინ გრძნობ თავს ყველაზე მეტად ცოცხლად და აი როდესაც ხელებში გრძნობ რომ ეკაჩებიან და უხარიათ მე ეს ეგ მიხარია ყველაზე მეტად როცა ისინი ბედნიერები არიან. გასული წლის ბოლოს კენ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე რთული ანალიტიკა რაც საქმიანი დილაში გაგაცანით ანა ლაპიაშვილთან ერთად ეხებოდა ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის და მისი ერთ-ერთი საერთაშორისო საგანმანათლებლო ეს არის ეგრეთ წოდებული შედარებითი კვლევა Program for International Student Assessment ცნობილი PISA-ს სახელით უახლესი მან 2018 წლის შედეგები გამოაქვეყნა, სევდიანი შედეგები იყო, პროგრამაში საქართველოს მონაწილეობდა და ამ PISA შედეგების მიხედვით საქართველოს სამწუხაროდ ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი აჩვენა, რასაც საზოგადოებისა და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მოქმედი პირების მხრიდან განსხვავებული და შესაბამისად უარყოფითი შეფასებებიც მოყვა, დამსახურებულიც მათ შორის, ქართული საგანმანათლებლო პოლიტიკის კრიტიკა ცხადია თამდევი იყო ამ შედეგებისა და კრიტიკოსებს ოპონენტებიც გამოუჩნდნენ და ამ კვლევის მეთოდოლოგია დაიწუნეს, მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს პოზიციები, ერთი ფაქტია, რომ საშუალო განათლება საქართველოში საკმაოდ რთულ ვითარებაშია, რბილად რომ ვთქვა, სახარბილოდ არ გამოიყურება და ისიც უნდა ვთქვა, აქვე და დავამატო და აღვნიშნო, რომ ამ შედეგების ფონზე გვაქვს მაგალითები ყავს წარმატებული მოსწავლეები, რომლებიც მსოფლიოს მასშტაბით საუკეთესო შედეგს დებენ. ბოლო ასეთი ამბავი სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ იყო, ერთი კვირის წინ, როცა ჟაუტიკოვის მე-16 საერთაშორისო ოლიმპიადაზე კომაროვის სკოლის მოსწავლეებმა ოქროს 3, ვერცხლის 5 და ბრინჯაოს 5 მედლები მოხსნეს, რაც ნიშნავს, რომ მოიპოვეს და წამოიღეს. კომაროვის სკოლის გუნდი ჟაუტიკოვის საერთაშორისო ოლიმპიადიდან მესამე საპრიზო ადგილით დაბრუნდა. დიახ, და ზუსტად აი ამ ამბის გაგების და ყველა წინა წარმატების გამოც, რომელიც ამ სკოლის მოსწავლეები ნამდვილად არ გვაკლებენ. მთელი ამ წლების და დეკადის განმავლობაში შეირჩა დღევანდელი საქმიანობის გმირიც. შეირჩა დამსახურებულად, როგორც ყველა საქმიანობის გმირი ირჩევა მანნა მანჯგალაძის მიერ, რომელიც კვლავ სკოლას დაუბრუნდა. ფიზიკა მათემატიკას ვერ დაუბრუნდი რა. მაგრამ ეს ფიზიკა მათემატიკა შეიძლება მე და შენ ვეღარ დაუბრუნდეთ ბევრი მიზეზის გამო, მაგრამ ჩვენი თაობის წარმომადგენლებისთვის, ანუ მათი შვილებისთვის, ოჯახებისთვის ეს სკოლა კვლავ რჩება სამაგალითოდ, მე ვიცი, რომ თუ ისინი ვინც ვერ ახერხებენ აი ყოველდღიურ რეჟიმში რო გახსნას კომაროვის მოსწავლეები, შაბათის სკოლის საშუალებას გააჩინა კომაროვმა და ბევრი ის დეტალები. კი, ეს არა მარტო თბილისშია. კომაროვის სკოლა საკმაოდ აქ ესე გაშლილი თუ შეიძლება არეალი, მთელი საქართველოს მასშტაბით მუშაობენ, წრეები აქვთ არაჩვეულებრივი და რაც თავარია, ყველაფერი უფასოდ კეთდება. მე მინდა ერთ რაღაცაზე გავამახვილო ყურადღება, როცა დავრეკე სკოლაში და უთხრა რომ გადაღება მინდო და დირექტორმა ეს ძალიან მკაცრად მითხრა რომ გადაგაღებინებთ, არა ის პრობლემა, მაგრამ სამუშაო სწავლის პროცესს ვერ ჩაგაშლევინებთ, ანუ გაკვეთილზე ვერ შეგიყვანთ. თავისუფლად შემეძლო ჩამერთო ამაში განათლების სამინისტროც, დირექტორის სამეგობროც, ხო, და ჩემი გამეტანა გადამეხო, მაგრამ არსებობს დამოკიდებულებები საქმისადმი და აი ეს დამოკიდებულება რომ ვიგრძენი რომ ამ ადამიანს სხვა რაღაცა აქვს და არა ის რომ მარტო დირექტორია და მოდი გადაიღე რაც გინდა, ჩემთვის უკვე აი ყველაფერი დაალაგდა თავის ადგილას, ცოტა სხვა კატეგორიის ადამიანთან მაქვს საქმე და ცოტა
ძალიან საინტერესო, ძალიან ცოტას ლაპარაკობს, მაგრამ ფაქტია, რომ ბევრს აკეთებს ამ სკოლისთვის. კომაროვის სკოლის ბოლო 10 წლის შედეგები აჩვენებს იმას, რომ ამ სკოლას მართლაც აქვს წინსვლა სერიოზული და რაც თავარია, ფიზიკა, მათემატიკის სფეროში, აი განათლების თვალსაზრისით, კომაროვის სკოლა, აი ამ თუ შეიძლება რუკასავით წარმოვიდგინოთ, თავისი ნიშნული აქვს. მაგალითად, ჰქონდათ შემთხვევა მათ რამდენიმე წლის წინ, როდესაც ერთ-ერთი ასეთი საერთაშორისო ტურნირის შემდეგ საათაშვილი სანდრო ესეთი ადამიანი არსებობს, მან მოიპოვა 600-დან 600 ქულა აიღო, მთელი მსოფლიოს მასშტაბით მეხუთე ადგილი დაიკავა, იქ სადაც ჩინელები, ამერიკელები, რუსები, უკრაინელები, სერიოზული სკოლის წარმომადგენლები არიან და ამერიკიდან ერთ-ერთი ცნობილი ტექნოლოგიური უნივერსიტეტიდან დაუკავშირდნენ და თხოვეს, რომ ხომ არ ექნებოდა სურვილი, რომ ჩაებარებინა მათ უნივერსიტეტში. ამ ახალგაზრდას. აი ამ ახალგაზრდას. წელსაც ეხა ბავშვებს ადევნებენ სერიოზულად. აბსოლუტურად. პრაქტიკულად როგორც მე სკოლაში მითხრეს, აი ესეთ ძლიერ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტებში თითქმის ყოველთვის ერთი კომაროველი აბარებს და სწავლობს. აი ესე ვთქვათ, ერთი ადგილი ყოველთვის. და არა მარტო ფიზიკა, მათემატიკის მიმართულებით, უკვე პროგრამირების თვალსაზრისით ძალიან კარგი შედეგები აქვს ამ ბავშვებს და სკოლას. მომწონს ისიც, რომ ბიჭებთან ერთად გოგოებიც არიან, აი ოქროს მედალოსანი ყავთ გოგონა, რომელმაც მითხრა, რომ ყველაზე დიდი სიამოვნება არის, როდესაც მათემატიკის ამოცანას ხსნის. ხო. და არაფერი არ ახსოვს იმ მომენტში, გარდა იმისა, რომ ამოხსნას ეს არის პირველ რიგში მასწავლებლების დამსახურება. გარდა იმისა, რომ ამ ბავშვებს თვითონ სურვილი აქვთ, რომ ეს აკეთონ, ეს ძალიან დიდ შრომასთან არის დაკავშირებული. 3 საათი წრე, 3 საათი სახლში მეცადინეობა. ხო, ამას შეიძლება იყო ნიჭიერი, ძალიან ნიჭიერიც, მაგრამ არ ქონდეს ეს დისციპლინა. აქ თუ არა განცდა ამათ, რომ აი ესეთი სერიოზული დაკვირვების ლუპის ქვეშ არიან სოფლიოდან, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება მე-7 კლასიდან დაგაკვირდნენ უკვე, მიყვნენ შენ შედეგებს, რა ოლიმპიადაში მიიღებ მონაწილეობას, რა აკადემიური მოსწრება გექნება, რადგან ის გარემო, სადაც ისინი არიან, რეალურად კომაროვი, ალბათ რომ წეგან ნიშნულია მართლა რუკაზე მოკლია. კომაროველს რო ამბობდი ჩვენს დროსაც და დღევანდელ დროსაც უკვე რაღაცა სხვა სტატუსი ჰქონდა, ხო? იმას რაღაცა გონიერები, ჭკვიანი ადამიანი და ასე შემდეგ. იცით როგორ არის, ახლა მე სხვა შეცვალ აი მასწავლებლები, რომლებიც აი ამ ბავშვებთან მუშაობდნენ, უშუალოდ და ასე ვთქვათ, მწვრთნელებად ითვლებოდნენ, ისინი ჩავწერე და მათ მითხრეს, რომ აი მაგალითად უკვე წლებია სხვადასხვა სკოლები უკავშირდებიან და ეუბნებიან, რომ ჩვენი ხარჯით ჩამობრძანდით ჩვენთან, გავიაროთ წვრთნები ერთად და ეს არის როგორც ამერიკული, ჩინური, რუსული სკოლები, რომლებიც აი ესეთ თანამშრომლობას მოითხოვენ პირდაპირ გაგებით. და თვითონაც რა თქმა უნდა სიამოვნებთ, იმიტომ რომ ეს არის მათი შრომის შედეგი. მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს არ არის ვთქვათ ის პედაგოგთა ის კატეგორია, რომელსაც რაღაც განსხვავებული სახელფასო რაღაცა ტარიფი აქვს, ან რაღაც სხვანაირად ცხოვრობენ. არა, მათი მთავარი мотиваცია არის ზუსტად აი ამ ბავშვების შედეგები. და ამ შედეგებით იკოებიან ყველანაირად. კი, ფაქტია. ბოლო კითხვა. რამდენად დაგრჩა შთაბეჭდილება, რომ ეს არის საქმიანად და ინფრასტრუქტურულად ბოლომდე გამართული სკოლა და აკადემიური სივრცე, რომელიც ვითარდება და განვითარდება მომავალში და ყოველთვის ექნება ის მიზიდულობა, რაც აი ამ წლების განმავლობაში ჰქონდა კომაროვის სკოლას. იცი რა, ბავშვება ყველაზე კარგად იციან რა აკლიათ მათ სკოლას, ხო? და ყველას დაუსი პრაქტიკულად ეს კითხვა. სხვათა შორის ისინი ამბობენ, რომ აი ნელ-ნელა გადავდივართ უკვე იმ სტადიაში, რომ შესაძლებელია მასწავლებელი არც დაგჭირდეს. ინტერნეტით შეიძლება ყველაფერი ისწავლო, ყველაფერი გაიგო. მაგრამ იქ ყავთ რამდენიმე ისეთი მასწავლებელი, რომლის გამოცდილებასაც თქვა, როგორ უნდა წავიდეს, როგორ უნდა მიიღოს მონაწილეობა, როგორ უნდა მართოს თავისი თავი, აი ესეთ დიდ ტურნირებში, ამას ინტერნეტით ვერ ისწავლი, ხო? ეს მათ ეხმარებათ. აქ სერიოზული ფსიქოლოგიური გამოცდილებაც არის მათთვის. საქმიანი დამოკიდებულება არის, რაზეა ლაპარაკი, ხო, მასწავლებელი რომ 3-4 მე ვთვლი, რომ კი, ჩვენ ზუსტად ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ პედაგოგები აგვერჩია დღევანდელი დღის გმირებად, იმიტომ რომ მართლა, რა ვიცი, აი ესეთ საქმეს აკეთებენ, რომ ვერ გეტყვი. ჩემთვის როდესაც ამ ბავშვებს შევხვდი, აი მივხვდი, რომ გვირაბის ბოლო შეიძლება იყოს სინათლე. აი ამ ბავშვებს შევხვდე. ნახოთ გვირაბის ბოლოს სინათლე, მანა მაჯგალაძის მორიგი საქმიანობის საქმიანი დილის ეთერში. ჩემი დროის სუპერმენები ესენი არიან, ოლიმპიადაზე გამარჯვებულები. არა ჭიდაობასა და მკლავჭიდში ან ძიუდოში. ამჯერად კუნთვაგარი ბიჭების ნაცვლად საქართველოს დროშა ყაზახეთში ფიზიკა-მათემატიკის ოლიმპიადაზე აწიეს. 13 მედლით დაბრუნდნენ. 13-მა ფალავანმა ოქროს, ვერცხლის და ბრინჯაოს მედლები მოიპოვა. კონკურენცია რუსეთის, ყაზახეთის, უკრაინის საუკეთესო გუნდებს გაუწიეს. ანუ მოსაზრება ჩვენ მარტო სიმღერაც ეკვა თამაშიან. ჭიდაობა ძიუდო შეგვიძლია, დავამარცხეთ. ამჯერად ინტელექტმა გაიმარჯვა.
გიორგი ძაძამია, ფიზიკოსი, ვერცხლის მედალი ავიღე ჟაუტიკოვის საერთაშორისო ოლიმპიადაზე. მე ვარ თეიმურ როსტოვორაია, კომაროვის სკოლის მე-12 კლასის მოსწავლე, ვარ 17 წლის. ვიყავი ჟაუტიკოვის სახელობის საერთაშორისო ოლიმპიადაზე მათემატიკაში. ავიღე 42-დან 42 ქულა და ავიღე პირველი ადგილი. ანა ონოფრიშვილი, ვარ მე-11 კლასელი და ავიღე ოქროს მედალი მათემატიკაში. ამ შედეგების და რაც მთავარია ბავშვების უკან მასწავლებლებით განან დიდი შრომით, მასწავლებლისთვის მაინც შეუფერებელი ანაზღაურებით, არც სამომავლო პერსპექტივით და მაინც იმ მიდგომით, რომ ყველაზე კარგ საქმეს აკეთებენ, ბოლომდე და ერთგულად. კომაროვის სკოლის მოსწავლეობა უკვე სერიოზული სტატუსია. ეს 50 წელზე მეტია, ასე გრძელდება. მათ ყოველთვის ყავდათ საუკეთესო პედაგოგები, ამიტომაც არის, რომ მსოფლიო ფიზიკა-მათემატიკურ უკაზე საქართველოს თავისი ადგილი მონიშნული აქვს. თუ ადრე ვთქვათ, არ ვიქლებოდით ლიდერებში, არავინ არ ვფლიდა და არავინ არ გვაქცევდა ყურადღებას. ბოლო 5-6 წლის განმავლობაში ამ სისტემატიურმა წარმატებებმა გამოიღო ის შედეგი, რომ რუსებმა, პოლონელებმა, ამერიკელებმა, ბევრმა გვითხრა ამ კუთხით თანამშრომლობის სურვილი ბევრმა გამოხატა. ზაზა გამეზარდაშვილი წლებია კომაროვის სკოლაში ინფორმატიკას ასწავლის და ყაზახეთში მიმდინარე ჟაუტიკოვის საერთაშორისო ოლიმპიადის ჟიურის წევრიც არის. წელს მისი 3 მოსწავლე გახდა მედალოსანი, 2 ვერცხლი და 1 ბრინჯაო. გაკვეთილების გარდა კვირაში რამდენიმე დღე 3-3 საათი თეიმურას კალატოზი უკვე ფიზიკის წრეზეა. ასე ემზადებიან ტურნირების წინაც. აქ ნიჭიერები და ძალიან ნიჭიერები სწავლობენ, მაგრამ თუ არ იშრომეს, ანუ არ ისწავლეს, არაფერი გამოდის. რამდენიმე პრინციპი აქვს. ალბათ ასეთი მიდგომა აჩვევს მათ თავისუფალ აზროვნებას. ყველას ინდივიდუალურად უნდა მიდგომა, მათ ყველას ზოგს სხვა რაღაცა უნდა, ზოგს რაღაცა უნდა, რომ გაიხსნას, რა თქმა უნდა. ყველას ერთნაირად ვერ მიუდგები ამ დროს. შრომის გარეშე არაფერი არ კეთდება. წელს ფიზიკაში 4 მედალი ჰქონდათ, 1 ვერცხლი, 3 ბრინჯაო. გიორგი ვერცხლის მედალოსანია. ფიზიკამ სიამოვნებს ამბობს. დიდი გეგმები აქვს, საფუძველი კი სკოლა მისცა. ფიზიკოსობა სვაპირებ, თეორეტიკოსი ალბათ. სკოლამ და უმეტესად, იმ ბავშვებმა მოწეს ეს мотиваცია და ცოდნა, რომელიც ჩემამდე იგივე საქმეს აკეთებდნენ რა. მეცნიერებას დაუთმობ თავს, გადავდებ მისთვის თავს რა. სამყაროს შემეცნებისკენ. ანამ ოქრო აიღო მათემატიკაში. 500 მონაწილეში გაიმარჯვა. უკან ჩამოიტოვა რუსი კონკურენტები. კომაროვში საერთო ინტერესების მქონე ადამიანები იპოვა და კიდევ მასწავლებლები. მათგან საყვარელი საქმის შესახებ გებულობს ყველაზე მეც. შორს არის გოგოური გართობებისგან. არც ბევრი ლაპარაკი, არც შოპინგი. აი მათემატიკის ამოცანები კი რამდენიც გინდა. ამოცანაზე როცა ფიქრობ, უკვე ასე თქვა სხვა სამყარო აღარ არსებობს. ამოცანაში ხარ მთლიანად ჩართული. ლუკა მოშკუდიანმა ოქრო შარშან აიღო. წელს სწავლას დრო დავაკელიო ამბობს. ვერცხლის მედალოსანია. მათემატიკას ამ პროგრამირებას აირჩევს. მათემატიკის წრეზე საათობით ყოფნა მასაც მოსწონს. მე 10 კლასში ვიყავი პირველად, საქართველოს ნაკრებში მოხვდი და მან დავიღე რომინეთში ჩატარდა ეგ ოლიმპიადა და ბრინჯაოს მედალი ავიღე. მე 11 კლასშიც იგივე ოლიმპიადაზე ვონთ, ინგლისში ჩატარდა ბრინჯაოს მედალი ავიღე და ასევე წელს რა ოლიმპიადაც იყო. აქ ავიღე ვერცხლის მედალი და შარშან სუსტად იგივე ოლიმპიადაზე ყაზახეთში, რომელიც ჩატარდა, მან ოქროს მედალი ავიღე. ყველაზე თავდაჯერებული მაინც მათემატიკოსი თოლორაია. ოქროც მისია. მათემატიკოსების შვილიშვილის მათემატიკური ნიჭი არავის გაკვირვებია. პირველი კლასიდან სამნიშნა რიცხვებს ამრავლებს. ისიც ისის, რომ სწავლას ამერიკაში, მასაჩუსეტსის უნივერსიტეტში გააგრძელებს. ეს სკოლა გაძლევს აზროვნებას. ასობით მონაწილე გამოდის და ცოდნა მგონია, რომ თითქმის ერთ და იგივეა ყველას. მაგრამ თავარი არის აზროვნება და კრეატიული მიდგომა. საბა ლეფსვენიძე კომაროველია. მასა და მოსწავლეებს შორის სხვაობა 2 წელია. ერთ-ერთ ტურნირზე კარგი შედეგები აჩვენა და კითხეს: "კომაროველი ხომ არ ხარო?" მაშინ კომაროვის სოფელი ეგონა და უპასუხა: "არა, ახმეტელი ვარო." ამის მერე მალე გადმოვიდა ახმეტიდან თბილისში. ბავშვებზე მათემატიკაზე სკოლის მერეც ლაპარაკობს. ამიტომაც არის, რომ მისმა მოსწავლეებმა 3 ოქრო ჩამოიტანეს. ეს რები, რასაც კომაროვი სთავაზობს ამ მოსწავლეებს სრულად უფასოდ, ძალიან კარგ საშუალებას იძლევა, რომ საკუთარი თავიც განავითარონ და პარალელურად თავიანთი ინტერესები უფრო გაიღრმავონ და ცოდნაც მეტი მიიღონ. აქ მხოლოდ ის ხდება, ვისაც ფიზიკა, მათემატიკური ნიჭი აქვს. ბევრი ვერ უძლებს 5-6 საათიან მეცადინეობას. ვერც ის მასწავლებლები რჩებია, ვინც განვითარებას ფეხი ვერ აუწყო. სკოლის დირექტორის ყოფილი კომაროველია. სკოლას ტრადიცია აქვს. კომაროველები აქ ბრუნდებიან, ეხმარებიან, სადაც არ უნდა იყვნენ, უცხოეთში, მთავრობაში, ბიზნესში თუ მეცნიერებაში.
ბოლო 10 წელი შედეგებით განსაკუთრებული იყო. სოფლიოს წამყვან ტექნოლოგიურ უნივერსიტეტებში როგორც წესი, ერთი კომაროველი მაინც სწავლობს და აბარებს. იყო შემთხვევა, როცა საერთაშორისო ტურნირის შემდეგ სკოლას აქეთ დაუკავშირდნენ და კომაროველს სწავლა ამერიკაში შესთავაზეს. ჩვენი კურსდამთავრებული ახლა არის მასაჩუსეტს ტექნოლოგიური ინსტიტუტის MIT-ის სტუდენტები თვითონ დაუკავშირდნენ იქიდან ხომ არის სურვებდა სწავლის გაგრძელებას MIT-ში, რაც უნიკალური მოვლენა იყო. ალბათ უნიკალური მოვლენა ოლიმპიადის შემდეგ. ეს იყო საერთაშორისო ოლიმპიადაში რეიტინგით მეხუთე შედეგია ჩვენ, ანუ ყველა 4 აზიელმა მოსწავლემ აჯობა. სანდრო საათაშვილია ეს. არავინ სახლ შეიძლება გაკვეთილზე ქვეყნის მომავალი მმართველის. სტადიონზე ცნობილი მეცნიერი თუ თავისი დარგის ლიდერი თამაშობს. ერთი ცხადია, რომ ისინი იქნებიან იქ, სადაც პროგრესი იქნება. ასეთი თაობის შემყურე, რაც არ უნდა მძიმედ მიდიოდეს ქვეყნის ცხოვრება, იმედი გეძლევა. გვირაბის ბოლოს სინათლე ჩანს. რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში საგაზაფხულო სესიის დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე პარლამენტარ დავით ჭეჭინაძესთან ვისაუბრებთ მის გეგმებზე და საკანონმდებლო ორგანოს კანონშემოქმედებითი მიმართულებით სიახლეებზე. სტუდიაში შემოგვერთებიან ასევე ნიკა ნანოაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული მიმართულების დირექტორი და ამავე ასოციაციის იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელი ლაშა ნოდია, რომლებთანაც არბიტრაჟში შრომითი დავების განხილვის უპირატესობაზე გვექნება მსჯელობა. დაგვალდით ძალიან მალე გიბრუნდებით. კანონშემოქმედებით საქმიანობა საქართველოს პარლამენტი ოფიციალურად და რეგლამენტის მიხედვით 4 თებერვალს განაახლებს. რუსთაველის გამზირზე შენობასთან ხმაურიანი პროცესების ამ დროიდან სავარაუდოდ კიდევ უფრო გააქტიურდება, თუმცა არანაკლებ საინტერესო წესით უფრო მეტადაც უნდა იყოს, მაგრამ როგორც არის ისე არის, ამ შემებით შიგნით მიმდინარე მოვლენები უნდა ხდებოდეს. დეპუტატებს განსახილველი 2020-ის საგაზაფხულო სესიაზე ჯერ კიდევ წინა წლიდან გადმოყოლილი კანონპროექტებიც ბევრი აქვს და ახალიც დასაწერი. ამ ჩამონათვალში ჯერჯერობით საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული არც ერთი არ არის, მაგრამ უხვად არის მაგალითად ენერგეტიკის ნაწილში განსახილველი და მისაღები პროექტები. საგაზაფხულო სესიის გეგმებზე და მთავარ ამოცანებზე ვისაუბრებთ სტუმართან დავით ჭეჭინაძესთან, რომელიც სტუდიაში შემოგვერდა. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. საგაზაფხულო სესიის მთავარი გამოწვევა თქვენთვის რა იქნება? მე ვფიქრობ, როგორც ჩემთვის კი არა ნებისმიერი მოქალაქისთვის ყველაზე მთავარი გამოწვევა ის მოვლენები არის, რომელიც ქვეყანაში არის ეკონომიკის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ინფლაცია, სიდუხჭირე, ეს არის უდიდესი გამოწვევა, მე ვფიქრობ და ამაზე საერთოდ ხელისუფლება არ საუბრობს, ეკონომიკის მინისტრი გამოდის და იძახის, რომ ეს დათვლის პრობლემა არისო, ანუ რეალურად აღიარებენ, რომ ბუღალტერიაში გვაქვს საქმე და არასინამდვილეში რეალურ ეკონომიკასთან. იმიტომ რომ ის ციფრები, რაც ყოველთვის ცხადდება, რომ გაიზარდა ჩვენი ეკონომიკა, როდესაც რეალურად ადამიანი კითხება 6%-იან ზრდას, როდესაც გეუბნებიან ეკონომიკისას. ეს ჩათვალეთ ჩინეთის ეკონომიკის ზრდა არის 6.3, 6.4 და ჩინეთი გარკვეული პერიოდის განმავლობაში, როდესაც იზრდებოდა ეს თვალში, აი ვინც ნამყოფია ვთქვათ 90-იან წლებში და ვინც ჩადის ახლა, ნუ აბსოლუტურად სადა დედამიწა ისეთი განსხვავებაა, ხო? ანუ იქ რეალური ზრდა და თან თუ ავიღებ სტატისტიკურ მონაცემებსაც 91-92 წლის ერთულ მოსახლეზე შემოსავლების თვალსაზრისით საქართველო მაშინ უსწრებდა ჩინეთს, თუნდაც იგივე იმ დოლარში გამოსახულებაში. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ჩინეთი პრაქტიკულად იმ რიგებში გადავიდა 10,000 დოლარიან შემოსავლაზე, ეს წარმოიდგინეთ მილიარდ ნახევრიან ქვეყანაზე, მილიარდ 400-იანი. ანუ სადაც რეალური ზრდა არის, იქ ადამიანები ამას გრძნობენ. ჩვენთან სამწუხაროდ სულ გვეუბნებიან, რომ ვიზდებით, მაგრამ რეალურად არსად არ ვიზდებით. ეხლა თუ ავიღებთ სტატისტიკურადაც კი მონაცემებს, რასაც ესენი იძახიან. აი 2012-2013 წელი არის ზოგადად შესაძლებელი პერიოდი, ეს თავრობა ყოველთვის მაგით მანიპულირებს და რა არის იცით, ჩვენს ქვეყანაში აღწერა შედგა 2002 წელს და მაშინ იყო დაფიქსირებული 4.300.000 ადამიანი. შემდეგი აღწერა მოხდა 2015 წელს
და იყო 3.700.000. ანუ 600.000-ით ნაკლები და ის ერთსულ მოსახლეზე ხო როგორ არის დათვლა, რომ ის თლიანი შიდა პროდუქტი ნაწილდება ამ ადამიანების რიცხოვნობაზე. ანუ პრაქტიკულად იყოფოდა 2015 წლამდე 4.300.000-ზე. იმიტომ არის და რეალურად პრაქტიკულად შემოსავლები ბევრად მეტი იყო, მოდით ესე ვილაპარაკოთ 2012-ში, 2013-ში, 2014-ში, ვიდრე დღეს არის, იმიტომ რომ გაყოფის ციფრი შემცირდა და ამის ხარჯზე გაიზარდა, თორე თუ ჩვენ გავყოფთ ეხა ერთ წელიწადში არ მოაკლდებოდა ხო ქვეყანას 600.000 ადამიანი. ეკონომიკურ დაზვერს საუბრობთ ბატონ დავით. ფაქტია, რომ ეს რიცხვები არის იმ სტატისტიკით, რაც გვაქვს ქვეყანაში, მაგრამ მეორეს მხრივ იმისათვის რომ მოსახლეობა მიგრძნოს განაწილების პროექტებზე მისი ხარჯვის თქვათ გაყოფის პრობლემა ხომ არ დგას დოლარის გადანაწილების. დოლარის გადანაწილების ის მარტო იყო ერთი პერიოდი ძალიან ახალი მინისტრი რომ მოვიდა ქობულია ხო? ქობულია. მაშინ იყო ის რომ დადგა და ინკლუზიური და იყო ერთი ამბავი, მაგრამ ზოგადად გადანაწილი აი ხა დავოში მიმდინარეობს ფორუმი. ეს არ არის მარტო თქვა საქართველოს პრობლემა, ზოგადად მთელი მსოფლიოს პრობლემა, იმიტომ რომ თუნდაც 2008 წლის კრიზისის მერე Forbes-ის რიცხოვნობა გაიზარდა, ხო, რეალურად ორჯერ 1200 კაცი იყო, 2300 2123. ხო, აი გაიზარდა პრაქტიკულად ორჯერ. ანუ ამ მოდელში, სადაც პრინციპში ეს გადანაწილების პრობლემა არის, იმიტომ რომ თუნდაც იგივე 1% მოსახლეობის დედამიწის ფლობს უფრო ორჯერ მეტ ქონებას, ვიდრე მთელი მოსახლეობა. ხო, ესეც ახლა ციფრებია, რომელიც გამოქვეყნებულია, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში მე არ მგონია რომ აქ რაღაც გარკვეული ამ თვალსაზრისით პრობლემა იყოს, იმიტომ რომ აქ ჩვენ ხედავთ რომ ეხლა ვინც არის პირველი პირი ქვეყანაში დღეს ის ყოველთვის მდიდარი იყო შესაბამისად ამ ქვეყანაში ყველაზე ოფიციალურად თუ ავიღებთ და ვალი მოდით ესე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ამას ყველა გამდიდრებას აქ მეორე როიტყვიან მხარე, სადაც ვალი უნდა იყოს აღწერილი. ხა იმ Forbes-ის შემადგენლობასაც ჩვენ რო უყურებთ, რომ ბევრი მილიარდები რო წერია, აქეთ მეორე გრაფა არის, ვის რამდენი ვალი აქვს შესაბამისად. რა, როდესაც ეკონომიკა ესეთი არათანაბარი განვითარებადი არის, ყოველთვის არის ძალიან დიდი ხიფათი და აი გამოქვეყნდა სტატისტიკა რეალური სექტორის ხელმძღვანელების, თქვათ, პესიმიზმი როგორ არის 2020 წელთან. ეს Pricewaterhouse-ის კვლევაზე ამბობთ? არა. დავოსის წინ გამოქვეყნდა Pricewaterhouse კი ბატონო. ხო, PwC. კი. ხო და ეხა ნახეთ, 5% იყო 2018 წლის დასაწყისში. პესიმისტურად განწყობილი ადამიანების ეკონომიკური ზრდასთან მიმართებაში. 53%-ია. შარშან იყო 29 წელს არის 10 ჯერ გაიზარდა ბოლო 2 წელიწადში. ანუ განწყობა თვითონ ზოგადად მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის ძალიან პესიმისტური. ანუ არ არის. და ჩვენ სიტუაციაში თუ ავიღებთ ისეთი ქვეყანა, როგორიც საქართველოა, ძალიან პატარა ეკონომიკის მქონე. ანუ რეალურად ჩვენ უყურებთ, რომ ჩვენ ხო ძირითადად სულ რაღაც ინვესტორებზე აწყობილი ეკონომიკა გვაქვს, შიდა ეკონომიკა არ გაგვაჩნია. აქედან გამომდინარე, ის დადებითი მომენტები, რაც უნდა იყოს, თქვათ, გარედან შემოდინების, ეს პრაქტიკულად არ არსებობს, იმიტომ რომ პესიმიზმია. ფინანსურ სექტორში ძალიან ბევრი ფულია, თქვათ, აკუმულირებული, მაგრამ არ არის რეალური სექტორი, სადაც უნდა ჩავიდეს. ამიტომ თუნდაც ბოლო მაგალითი, აი ამერიკის ეკონომიკაში ჩაშვებული ფული, პრაქტიკულად იცით თქვენ, აი, როდესაც ღამის კრედიტის უკმარისობას რო ეძახიან, მაგ თვალსაზრისით ძალიან დიდი ფული შევიდა ამერიკის ეკონომიკაში. რეალურ სექტორში არ წავიდა, ყველაფერი მიდის ფინანსურ სექტორში. ანუ მომხმარებლობის დონე, ანუ ადამიანების გაყალიბებას ის აჩვენებს, რომ რაც არ უნდა, რატო არ მიდის ფული რეალურ სექტორში, იმიტომ რომ მომხმარებელი არ აქვს. იგივე ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენთან ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ ქვეყანაში მომხმარებელი გვიმცირდება. თუ ოდნავ ვინმეს რამის გაკეთება შეუძლია და რაღაცა პროდუქტის შექმნა შეუძლია, ის აქედან გარბის. ანუ პრაქტიკულად და როდესაც ესენი გვიყვებიან ჩვენ ზრდაზე ეკონომიკის, ხო? აქეთ ამ ხარეს მეორე მხარეს არ იძახიან რის ხარჯზე ხდება ეს, ხო? ვალი როგორ იზრდება? აი ეს ვალის ციფრი, ამას თუ ავიღებთ და დაუბალანსებთ, ჩვენ არანაირი ეკონომიკური ზრდა არ გვაქვს, ჩვენ გვაქვს პირიქით უკან ვარდნა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობის ვალი იზრდება. ანუ ამ ვალის ხარჯზე ხდება ამ მოხმარების გაზრდა და არა ვთქვათ რეალური შემოსავლები. დოლართან მიმართებაშიც გაგრძელებითი ვალა შეიძლება. როგორც ერთ-ერთი 150-დან Pricewaterhouse არ გაუზომავს საქართველოში განწყობები, მაგრამ ჩვენ არ გაგვიჭირდება ამ განწყობების ხელისგულზეა გულისხმობ ბიზნეს განწყობებს. რა შეგიძლიათ თქვათ, რომ ძალიან მძიმეა თავისთავად 2020 წელი და კითხვაც
შედარებით სირთულისა არ არის, მაგრამ 2020-ის წინასაარჩევნოს გათვალისწინებით შესაძლებელია თუ არა რაიმე იმგვარი გადაწყვეტილებები მიიღოს პარლამენტმა, ბატონ დავით, და თქვენ ერთ-ერთი იმას 50 კაციდან პარლამენტი ვერადავერ ჩამოყალიბდა იმ კონსტიტუციის შესაბამისად მთავარ წარმმართველ ძალად, რომ ჩვენ კლასიკური საპარლამენტო რესპუბლიკა გავიგერო ამას დრო უნდა, მაგრამ რა შეიძლება გააკეთოთ საიმისოდ, რომ ეს ოპტიმიზმი უფრო მეტად გაღვივდეს. ვიცი, რომ წინასაარჩევნოდ და თან ესეთი ტონალობაში და რეგისტრში ასული პოლიტიკური პირობებში დაძაბულობის რთულია, მაგრამ რაიმე იგეგმება ამდაგვარი, რაც ბიზნეს შედარებით პოზიტივისკენ მოატრიალებს? მე ვფიქრობ, რომ თვითონ პარლამენტში არის ძალიან სტაგნაციური განწყობა. როგორ შეიძლება პარლამენტი, რომელიც პრაქტიკულად არის მმართველი ორგანო, ხო, კონსტიტუციით თუ ავიღებ გადაწყვეტილებას, იქ ჩვენ ხედავთ, რომ აბსოლუტურად სამუშაო განწყობა არ არის. იქ არის დაპირისპირების განწყობა და თან რასთან მიმართებაში, იმასთან კი არა, რომ თქვა რაღაცა ცხოვრების დონე, რაღაც საკანონმდებლობის გაუმჯობესება, არა, როგორ დარჩენ, იმიტომ რომ აი რასაც თქვენ იძახით, წინასაარჩევნო წელი რო არის, ყველას ძირითადად ხელისუფლების აქცენტი გადატანილია, როგორ შეინარჩუნოს ხელისუფლება. არა ის, რომ თქვა ანგარიში იყოს უკვე წარდგენილი და კიდე რას მოასწრებდა და რა სიკეთეს მოუტანდა, ხო, თავისი საქმიანობით. არა, რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ პრაქტიკულად არის გადასული პარლამენტი, რომ როგორი კანონები მიიღო, რომ მაქსიმალურად გაიხანგრძილონ ხელისუფლებაში ყოფნა. ჩვენ თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ პარლამენტარები არაადეკვატურად, ხელისუფლების წარმომადგენლები არაადეკვატურად რეაგირებენ იმ განცხადებებზე, რომელიც ქვეყნის გარეთ კეთდება, ანუ თემა რა არის, ხო, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც მისთვის ხო ქვეყანაში მიდის, ეყრდნობა ისეთ გამოცემებს, რომლებიც შესაბამისად რაღაც იმ ქვეყნის შესახებ აი თუნდაც აიღებს ამ ჟურნალს და წაიკითხავს, ხო, იქ არის ეკონომისტში დაიბეჭდა, ხო, გუშინ ხა ეკონომისტი ვიღაცას უმთავრესია. ეს ხა თუ ვიღაცას ეკონომისტი ჩვეულებრივი ჟურნალი გონია, რომელიც ესე უბრალოდ იბეჭდება აქ და რაღაც ყვითელი პრესა არ არის, ხო, ის ერთ-ერთი ტენდენციების განსაზღვრელი არის და ზოგადად არა მარტო ეკონომიკის თვალსაზრისით, არამედ ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით და მასზე შეხედულებების ჩამოყალიბების თვალსაზრისით და როდესაც ესეთ გამოცემებში ამ ქვეყნის მიმართ ესეთი პესიმისტური განწყობებია, რა თქმა უნდა, ის ყოველთვის შეაფერხებს ინვესტორს და თან მით უმეტეს ახლა კონგრესმენების და სენატორების განცხადებები, რომ ყველაზე დიდი ქვეყნის სოფლიოში იმისი ბიზნესი აქ იჩაგრება, ხო, ახლა ის ჩამონათვალებში კიდე არის ზოგიერთი ისეთი ბიზნესი, იგივე ამერიკული წარმოშობის, რომელიც დაიჩაგრა. უბრალოდ არ იქ ერთ-ერთი წარმომადგენელი ქართველი იყო და ნუ ამერიკელი ქართველი და იმას ეთქვა პატრიოტიზმი მაინც იბი, რომ საქართველოს წინაშე არ უნდა და იგივე თავის პარტნიორებთან რომ პრობლემებიც წამოწვა. რა თქმა უნდა და არ მიმართა არც საელჩოს და არც არაფერი და ეს პრობლემა გადაყლაპა, მოდით ესე რომ ვილაპარაკოთ რა. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ აბსოლუტურად ამ ქვეყანაში არ არის ღია დამოკიდებულება ბიზნესისადმი. რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ კლანურად, კონკრეტულად ჯგუფურად და ყველაფერი ჩახურული არის. და ის აქცენტი, რაზედაც ახლა ჩვენ გვიყვებიან, რომ თურმე საინვესტიციო ქვეყანა ვართ და პრივატიზაცია მიდის, ჩვენ ნახეთ მათი გამოტანილი 100 ობიექტი, ხო, საპრივატიზაციო 29% თუ რაღაც შესრულებას გულისხმობ, რაც გაიყიდა. კი, რაც გაიყიდა. ანუ თან რა ობიექტებია, ხო, ჩვენ ხედავთ, რომ პრაქტიკულად ქვეყანას არ აქვს ის პოტენციალი, რაზეც შეიძლება ეკონომიკის მინისტრმაც კი გაყიდვა, ეკონომიკა არ არის. ეკონომიკა არის იმის შექმნა, რომ თქვენ, მე, ოპტიმიზმი გაგვიჩნდეს, ნდობა გაგვიჩნდეს ხელისუფლების მიმართ და აქ დავიწყოთ აქტიურად იმაზე ფიქრი, რომ რა შევქმნათ, რა ვისარგებლოთ, რა ავაშენოთ, აქ ეს აბსოლუტურად გადახაზულია და როდესაც სომხეთზე როცა არის საუბარი და რო იძახიან, რომ სხვანაირი ბუღალტერიით დაითვალა, ეხლა ვერ გავიგე, ქართველები ძველი ბუღალტერიით დათვალეს და სომხები ახალი ბუღალტერიით. საერთოდ მაგათთან შედარება კი და თან ერთი რამე არის, თუ ერევანში იგრძნობა დინამიკა მშენებლობის, მოდით ესე ვილაპარაკოთ. ანუ მშენებლობა პირველი განსაზღვრელია ნდობის ქვეყნის მიმართ, იმიტომ რომ აუშენებელი კორპუსების შენებლობა, როცა მიდის ქვეყანაში ჰაერის გაყიდვა, ანუ იმ ქვეყნის მიმართ ნდობა არსებობს და იმ ქვეყნის ეკონომიკის მიმართ. აი ეს არის სამწუხარო. დავით ჭიჭინაძე, საქართველოს პარლამენტის წევრი, მასთან საუბარს სულ რამდენიმე წუთში უკვე ჩვენს ვებ გვერდზე იხილავთ და მის შეფასებებს მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებთან დაკავშირებით. დიმიტრი, ბატონ დავითს გავაცილებ და შემდეგ სტუმრებს უმასპინძლებ, კომპანია Greenwell-ზე უნდა მოგიყვეთ პირველი ქართული საერთაშორისო სტანდარტების სპრედის საწარმო Greenwell პორტფელის დივერსიფიკაციას გეგმავს და უახლოეს მომავალში მომხმარებლებს ქართულ ყველსაც შესთავაზებენ. საწარმო აქტიურად ერთი წელი რაც ბაზარზე გამოჩნდა და მცენარეულ ცხიმზე დამზადებული სპრედის ექსპორტს მეზობელ ქვეყნებში სომხეთსა და აზერბაიჯანში ახორციელებენ.
იდეა გაჩნდა დაახლოებით 3 წლის წინ, შესაბამისად კომპანია გრინული დაარსდა 2016 წლის ნოემბერში. კომპანიამ ააშენა საერთაშორისო სტანდარტების საწარმო, რომლის ძირითადი მიმართულება არის მცენარეული ცხიმის სპრედის წარმოება. ბაზარზე აქტიურად გამოვშთით 2019 წლის დასაწყისიდან, შესაბამისად 1 წელია უკვე ვართ ბაზარზე. ინვესტიციის ჯამური ღირებულება დაახლოებით შეადგენდა 5 მილიონ ლარს, რაც მოიცავს მიწას, მანქანადანადგარებს და შენობას. საწარმო აღჭურვილია თანამედროვე ევროპული, კერძოდ შვეიცარიული საწარმო ხაზით და დანადგარებით. ჯერჯერობით არის ერთი სახეობის სხვადასხვა პროცენტულობის სპრედი, ეს არის 82%, 72% და 62%. ამ ეტაპზე ვაწარმოებთ 5 კილოგრამიან შეფუთვაში, მოყავის შეფუთვაში და 900 გრამიან პლასმასის შეფუთვაში. თუმცა ამ ეტაპზე უკვე შეძენილი გვაქვს ახალი შესაფუთი დანადგარი, რომელიც მოგცემს საშუალებას ახლო მომავალში დავიწყოთ 1 კილოგრამიან შეფუთვებში ჩვენი პროდუქცია მივაწოდოთ მომხმარებელს. მომხმარებელს ვაწვდით მხოლოდ პრემიუმ ხარისხის, უმაღლესი ხარისხის პროდუქციას, რომელიც იწარმოება ევროპული ნედლეულით, კერძოდ შვედური ნედლეულით. ჩვენ მოგვაქვს შვედეთიდან უმაღლესი ხარისხის მცენარეული ცხიმი და სხვადასხვა ინგრედიენტები. შესაბამისად ვთვლი, რომ ჩვენი ძირითადი უპირატესობა არის ხარისხზე აქცენტი. საწარმო აღიარებულია სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ და ასევე ფლობს ISO-ს სტანდარტების ხარისხის მართვის სერტიფიკატებს და ასევე HACCP-ის სერტიფიკატებს, რასაც საქართველოში ანალოგი არ გააჩნია. ამ ეტაპზე საწარმოს წარმადობა არის თვეში 250 ტონა, თუმცა საჭიროების და მოთხოვნის შემთხვევაში აქვს საწარმოს შესაძლებლობა გააფართოვოს წარმოება და გაზარდოს მოცულობა. საწარმოში ამ ეტაპისთვის არის 15 ადამიანი დასაქმებული. ვფიქრობ, საკმაოდ წარმატებით შევედით, ასე ვთქვათ, ბაზარზე და ჯერ კიდევ განვითარების პროცესში ვართ. ვითვისებთ ახალ ბაზრებს. გარდა ადგილობრივი ბაზრის, ასევე მინდა აღვნიშნო, რომ გაგვაქვს პროდუქტი ექსპორტზე. ჯერჯერობით მხოლოდ მეზობელ ქვეყნებში, ეს არის სომხეთი და აზერბაიჯანი, თუმცა ახლო მომავალში უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკებები სხვა ქვეყნების დისტრიბუტორებთან, ასე ვთქვათ, და ახლო მომავალში გვეგმავთ ასევე გავაფართოვოთ ჩვენი ექსპორტის არეალი სხვა ქვეყნებზეც. ვაპირებთ გაფართოებას კონკრეტულად სპრედის მიმართულებით, ანუ დავამატოთ ახალი შეფუთვები, როგორც კილოგრამიანი, ასევე 200-250 გრამიანი. გარდა სპრედისა გვეგმავთ ზოგადად პორტფოლიოს დიფერენციაციას და მაგალითად ახლო მომავალში ვაპირებთ, რომ დავიწყოთ ქართული ყველის წარმოება, უკვე გვაქვს შესაბამის დანადგარები შეძენილი და ახლო მომავალში კომპანია გრინველი მომხმარებელს შეთავაზებს აქ ჩვენს საწარმოში წარმოებულ ქართულ ყველს. გადატვირთული სასამართლოების ფონზე, როცა საგაუნე პროცესების დასრულებას და შედეგების დადგომა ზოგ შემთხვევაში წლები სჭირდება, ხშირად აღნიშნავენ ხოლმე, რომ ეს პროცედურული საკითხები შრომითი დაავების მთავარი შემაფერხებელი ფაქტორი ხდება. თუმცა საქართველოს კანონმდებლობით არსებობს შედარებით მოკლე ბადაში ან თემის გადაწყვეტის შესაძლებლობა და ეს არის საარბიტრაჟო დავა. ანუ ამ ფორმით განხილვა იმ საკითხის, რომელზეც მხარეები ვერ თანხმდებიან. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია ამ საკითხს 24 იანვარს სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეებთანაც გეგმავს შეხვედრას. რა არის საჭირო იმისათვის, რომ დასაქმებულებმა და დამსაქმებულებმა პრობლემის გადაწყვეტა საარბიტრაჟო დავით მარტივად შეძლონ, ვიდრე სასამართლო განხილვების შემთხვევაში მოხდებოდა. ამაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან, რომლებიც სტუდიაში შემოგვიერთდნენ. ნიკა ნანუაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული მიმართულების დირექტორი და ამავე ასოციაციის იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელი ლაშა ნოდი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. ზოგადად სასამართლო დავების სასამართლოების გადატვირთულობა არის პრობლემა და როცა შრომით კანონმდებლობის ცვლილებაზე ვლაპარაკობთ ხოლმე, იქ იყო საუბარი, რომ არსებობს წინაპირობები, რის გამოც ამ შემთხვევაში დასაქმებულები თუნდაც უკმაყოფილების შემთხვევაში სასამართლოს არ მიმართავენ. აქ გამოსავალი ერთი შეიძლება იყოს საარბიტრაჟო დავები. ზოგადად საქართველოში მე ერთი კომპანია მახსენდება, ეს არის საქართველოს პოსტა, რომელსაც საკმაოდ მსხვილი გადაწყვეტა მოუძებნა, მსხვილ პრობლემას მოუძებნა ამ ფორმით გადაწყვეტა, მაგრამ ხშირად გამოყენებადი არ არის ხოლმე. რა გვიშლის ხელს, რომ ეს ძალიან კარგი პრაქტიკა, რომელსაც თავისუფლებში იყენებენ, ჩვენთანაც იყოს აქტიურად გამოყენებადი?
ამას მრავალმხრივი მიზეზი შეიძლება ჰქონდეს, რა გვიშლის ხელს. პირველ რიგში ეს არის არბიტრაჟის ნაკლებად პოპულარულობა, მეორეს მხრივ, რაც მართლა პრობლემაა ხშირ შემთხვევაში შესაბამისი შრომითი კონტრაქტების, შრომითი ხელშეკრულებების არარსეობა, რაც კომპანიების ნაწილში დღემდე პრაქტიკა არის. ესეც სამწუხარო პრაქტიკა არის. ჩვენ უნდა ვცადოთ, რომ მაქსიმალურად დავანახოთ ადამიანებს, იქნება ეს დასაქმებულები თუ დამსაქმებლები, რომ არსებობს საშუალება მათ შორის, რომ დავის ამოჭრის შემთხვევაში რაღაც სასწაულს არ ველოთ უცეციდან და უბრალოდ მივიდეთ მაგალითად არბიტრაჟში, რომელიც იმავე სასამართლოსთან შედარებით ბევრად მოხერხებულია, რაც ყველაზე მთავარია, თქვენ სულად აღნიშნეთ, დრო ხანგრძლივობა დავის გადაწყვეტის არის სასამართლოსადმი მიმართვიანობის ერთ-ერთი შემაფერხებელი გარემოება. ჩვენ შემთხვევაში არბიტრაჟში ეს ხდება ბევრად მოკლე დროში, სწრაფად, ბევრად პროგნოზირებადია შედეგი და რაც ყველაზე მთავარია განსხვავებით სასამართლოსაგან, არბიტრაჟში მიმართვის შემთხვევაში ხშირად მხარეს თუნდაც იყოს ეს დასაქმებული თუ დამსაქმებელი, შეუძლია არბიტრის ვინაობა თავად გადაწყვეტოს, თვითონ შეაჩიოს ვინ განიხილავს მის საქმეს და ეს დამეთანხმებით ალბათ ძალიან მოსახერხებელია. მეორეს მხრივ, ეს დასაქმებულებსაც და დამსაქმებულებსაც მიაჩვენს იმ პრაქტიკას, რომ შრომით ხელშეკრულება უნდა დავდოთ და უნდა წავიკითხოთ, რაზეც ხელს მოვაწყოთ. აუცილებელია თუ რა შრომით ხელშეკრულებაში წინასწარ იყოს ჩაწერილი, რომ არბიტრაჟი არის დასაშვები ამ შრომით ხელშეკრულების დარღვევის ან მხარეებს შორის კონფლიქტის წარმოშობის შემთხვევაში. კანონმდებლობით არბიტრაჟისთვის მიმართვა ჩვენ საქართველოში დასაშვები გვაქვს. ანუ ეს არ გვიშლის ხელს, მაგრამ აუცილებელია თუ არა რომ ხელშეკრულებაში წინასწარვე იყოს ეს შესაძლებლობა გაწერილი. ლაშა, ეხლა თქვენი მოგესალმებით. დილამშვიდობის. მადლობა ეთერისთვის ძალიან საინტერესო საკითხებს შევეხეთ. შრომითი დავები ზუსტად ის დავის ფორმაა, ის დავის შემთხვევა, როცა ძალიან მნიშვნელოვანი ორივე მხარისათვის და უმეტეს შემთხვევაში დასაქმებულებისათვის, რომ არბიტრაჟის ფორმით მიიღონ გადაწყვეტილება, ვინაიდან წარმოიდგინეთ შემთხვევა, როცა რამდენიმე წელი დავობ დამსაქმებელთან კომპენსაციასთან დაკავშირებით და იმარჯვებ თუნდაც სასამართლო გადაწყვეტილება იქნება შენ სასარგებლოდ მიღებული, მაგრამ კომპენსაცია იქნება 6-დან 1 წლამდე. ანუ ფაქტიურად წაგებული ხარ ამ დავის შედეგად ვიდრე მოგებული და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დროში სწრაფად და იმ არბიტრის მიერ დავის გადაწყვეტა, ვინც ერკვევა საკითხში. რაც თქვენ დასვით საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, შრომით ხელშეკრულებაში უნდა იყოს თუ არა წინასწარ ეს გათვალისწინებული. ამის აუცილებლობა არ არის, მაგრამ არის აუცილებლობა იმისა, რომ საარბიტრაჟო შეთანხმება არსებობდეს, რომ არბიტრაჟმა განიხილოს დავა. და ეს შეთანხმება შეიძლება მიიღწეს როგორც შრომითი ხელშეკრულების დადებისას, ასევე დავის წარმოშობისას, ანუ წავალ სასამართლოში მანამდე მხარეებმა გადაწყვეტოთ, რომ მოდი არბიტრაჟის წესით გადაწყვეტოთ ჩვენ შორის დავა, რომ ხანგრძლივ პროცესში არ შევიდეთ. ანუ როგორც აღნიშნეს არბიტრაჟის შეთანხმება მნიშვნელოვანია. რა არის პრობლემატური საკითხები? თქვათ, მივიღეთ, ჩავდით შრომით ხელშეკრულებაში არბიტრაჟი და წავედით მერე არბიტრაჟში მივიღეთ გადაწყვეტილება, მივედით სააპელაციო სასამართლოში ცნობა აღსრულებისათვის. რა ტიპის საკითხები წარმოიშვება? წარმოიშვება შემდეგი სამი ძირითადი საკითხი. პირველი, იყო თუ არა საარბიტრაჟო შეთანხმება გაფორმებული მხარეთა ნების საფუძველზე, ანუ თავს ხო არ მოახვია ბიზნესმა დასაქმებულ საარბიტრაჟო შეთანხმება, ანუ გაცნობიერებული იყო თუ არა დასაქმებული, რომ ის აწერდა საარბიტრაჟო შეთანხმებაზე და ამით უარს ამბობდა სასამართლო წესით დავის უფლებების დაცვაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მეორე საკითხი, რაც წარმოიშვება, ეს არის რამდენად დამოუკიდებელია არბიტრი, ანუ რამდენად შეეძლო მხარეებს, რომ მონაწილეობა მიიღოთ არბიტრის არჩევის პროცესში, ანუ იყო თუ არა მხარეთა თანაბარი უფლებები გათვალისწინებული ამ პროცესში. და მესამე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც არის, ეს იყო თუ არა სამართლიანი პროცესი. ანუ ორივე მხარეს შეეძლო თუ არა თანაბრად წარმოედგინა თავიანთი პოზიციები, თავიანთი მტკიცებულებები. და მოგეხსენებათ, როცა ბიზნესი და ფიზიკური პირი დაობენ, ეს არ ეხება მხოლოდ შრომით დავებს, არამედ იგივე სამოხმარებლო დავის შემთხვევაში მარტივად აღიქვამს სასამართლო, რომ ერთ-ერთი მხარე არის უფრო ძლიერი, ვინაიდან მას აქვს მეტი რესურსი ადამიანური, ფულადი, იმისათვის რომ კარგი ადვოკატები დაიქიროს, მეორე მხარე შეიძლება მსგავსი რესურსი არ ჰქონდეს. ამ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია უკვე საარბიტრაჟო წესები. ლაშა, რატო ხდება თქვენი კომიტეტის და მთლიანად ასოციაციის ფარგლებში, ასოციაციის კომიტეტის გულისხმობს შეხვედრა კონკრეტულად
სააპელაციო სასამართლოს წარმომადგენლებთან, ანუ მე ეს დეტალიც მინდა განვმარტოთ ჩვენი საქმიანი მაყურებლებისთვის და რატო არ ხდება თქვა სხვა სასამართლოების მოსამართლეებთან აღნიშნული შეხვედრა, რატო არის კონკრეტულად სააპელაციო წარმომადგენლებისთვის ეს მნიშვნელოვანი? ვინაიდან მოგეხსენებათ ქართული კანონმდებლობის შესაბამისად საარბიტრაჟო გადაწყვეტილების ცნობა აღსრულებას აღიარებას აკეთებს სასამართლო. ეს არის ორი სასამართლო საქართველოში, ეს არის ქუთაისის სააპელაციო და ეს არის თბილისის სააპელაციო სასამართლო. შესაბამისად ამ სასამართლოებში არის დაგროვილი ის პრაქტიკა, რაც ეხება ცნობა აღსრულებას საარბიტრაჟო გადაწყვეტილების. შესაბამისად მათ იციან ის პრობლემატიკა, რა პრობლემატიკაც უნდა იყოს გადაწყვეტილი იმისათვის, რომ საარბიტრაჟო გადაწყვეტილების ცნობას არ შეექმნას პრობლემა. ამავდროულად ჩვენი მიზანი ხვალინდელი შეხვედრის ბიზნეს ასოციაციაში ჩვენს წევრებთან არის ის, რომ მათ გავაცნოთ ის შეაძლებლობა, რაც არის არბიტრაჟი და ასევე მივცეთ ინფორმაცია მედიაციასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, სულ ახლის წინ მივიღეთ კანონი მედიაციის შესახებ, რომელიც ასევე იძლევა შეაძლებლობას, რომ შრომით დავებში განსაკუთრებით მხარეების შეთანხმება არა პირდაპირ არბიტრაჟზე ან პირდაპირ სასამართლოზე, არამედ დავის მშვიდობიანი ფორმით გადაწყვეტაზე, რაც არის უფრო კონფიდენციალური, უფრო ნაკლებხარჯიანი მედიაცია და იმ შემთხვევაში თუ მედიაცია არ წყდება წარმატებით, ამ შემთხვევაში წავიდნენ არბიტრაჟში. ანუ ეგრეთ წოდებული მედარბ შეთანხმება არის შეაძლებელი, რაც მხარეებს აძლევს უფრო მეტ საშუალებას, რომ მესამე პირის, ანუ დამოუკიდებელი პირის ჩართულობით ერთმანეთში მოაგვარონ დავა. დავის მოუგვარებლობის შემთხვევაში უკვე გმიანდონ დავა არბიტრაჟს იმისათვის, რომ გამოგვირვა სააპელაციოს ბევრს არ ვიცნობ, ანუ არა მაქვს რაღაც ნაცნობობა მოსამართლეებთან, მაგრამ გამოგვირვა მათი სრულად პირადი თემიდან გამომდინარე სიღრმეებმა და ცნობადობამ ეკონომიკის და ფინანსების საკითხების ტიპიურად განსხვავებული დონე დავინახე სამოქალაქო სასამართლოსგან და სხვა ანუ განსწავლულობა ამ ჩვენი სფეროს საკითხების მიმართ აქვს გაცილებით სიღრმისეული და ეს პირველი შეხვედრა არის ნიკა მათთან ამ ფორმატში. ეხლა შეიძლება არბიტრაჟის ნაწილში პირველი იყო თუ თქვენც იგივე თავშეძლება გჭირდება. არბიტრაჟის ნაწილში ასოციაციის ფორმატში დავაზუსტოთ ეს პირველი შეხვედრა, თუმცა სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით სასამართლო სისტემასთან მომედრივი ჩვენ მქონია შეხება და დაგეთანხმებით ამ შეფასებაში დიდწილად ასეა და ეს ცალსახად მისასალმებელია. აპელაციაში ცნობადობა ამ საკითხების მიმართ მეტია. კვალიფიკაცია და პროფესიონალიზმის მომხმარებლობა. როგორც წესი ძირითადში ესეა და ეს ცალსახად მისასალმებელია. რაც შეხება დავამატებდი უშუალოდ არბიტრაჟთან მიმართებაში სასამართლოს როლს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ბუნებრივია სააპელაციო სასამართლოს და მისი პრაქტიკა, დამოკიდებულება ზოგადად არბიტრაჟისადმი, ზოგადად არბიტრაჟის გადაწყვეტილებებისადმი, იმიტომ რომ ამის გარეშე წარმატებული არბიტრაჟის ფორმირება ქვეყანაში პრაქტიკულად შეუძლებელია. ეს არის აუცილებლად ხაზგასასმელია მათ შორის სასამართლოს სისტემის ჯანსაღი ინტერესიც, რადგან დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმების განვითარება ქვეყანაში ერთის მხრივ როგორც სასამართლოს განტვირთავს, მეორეს მხრივ მთლიანად ქვეყანაში მართლმსაჯულების იმის ასწევს, აამაღლებს და სანდოობას გაზრდის, რაც ყველაზე მთავარია, რაც ყველანაირად სასარგებლოა როგორც ქვეყნისათვის, ასევე ბიზნესისათვის და მისი თითოეული მოქალაქისათვის. წარმატებებს გისურვებთ, გავაგზავნებთ ამ თემაზე საუბარს, დავალოდებით თქვენ ხვალინდელ შეხვედრას, რომელსაც საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში გამართავენ. მადლობა სტუმრობისთვის ნიკა ნანუაშვილს, BAG-ის იურიდიული მიმართულების დირექტორს და ლაშანოდიას, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელს, ნოდია ურმაშვილის და პარტნიორების მართლ პარტნიორს ჩემო ბატონო, აი მაინც ორჯერ გამომივიდა. წარმატებები და დიდიერება. მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენ უკვე შემდეგი თემისთვის და ბლოკისთვის ვემზადებით. აბასთუმნის მიმართ ინტერესი თან იზრდება ბევრი ფაქტორიდან გამომდინარე, მათ შორის ბიძინა ივანიშვილის გეგმებიდან გამომდინარე, რომელიც ამ კონკრეტულ ადგილზე არსებობს. 2018 წელს კი მუნიციპალური განვითარების ფონდმა აბასთუმნის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის შემუშავება დაიწყო და კურორტის განვითარების პროექტზე კომპანიები Colliers International და გეოგრაფიკი მუშაობდნენ. როგორ გამოიყურება ეს გეგმა და რა ხედვა აქვს კომპანიას აბასთუმნის განვითარებასთან დაკავშირებით, ბექა ბაციკაძესთან მისი სტუმრები ისაუბრებენ. ნინა გვენცაძე ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს სივრცითი მიმართულების ხელმძღვანელი და გიორგი გოციბძე გეოგრაფიკის დამფუძნებელი და დირექტორი იქნებიან საქმიანი დილის სტუდიაში.
Coca-Cola დაინტერესებულია რეგიონში წარმოების გაფართოებით და განაგრძობს საქართველოში ინვესტიციების განხორციელებას. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარიას და Coca-Cola-ს ვიცე-პრეზიდენტ მაიკლ გოლდსმენის შეხვედრაზე აღინიშნა, რომელიც დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში გაიმართა. აბაშიძე კარასინთან შეხვედრაზე რუსეთთან ავიამიმოსვლის აღდგენაზე დამატებით ცნობებს ელოდება. რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი ზურაბ აბაშიძე რუს კოლეგასთან გრიგორი კარასინთან მორიგ შეხვედრას სავარაუდოდ მიმდინარე წლის მარტის დასაწყისში გამართავს. კოტრდებით გაყიდვები 80%, ჩემცირდა ვფიქრობ, თავი დავანებოთ თავეჯის გაყიდვებს ასე ეხმიანებიან BMG-სთან საუბრისას საბაში დასაქმებულები 2019 წელს ამოქმედებულ ეგრეთ წოდებულ საბანკო რეგულაციების ეფექტს და წლის განმავლობაში გაუფასურებული ეროვნული ვალუტის გავლენას მათ საქმიანობაზე. 2019 წელს ქართულმა კომერციულმა ბანკებმა 953.6 მილიონი ლარის წმინდა მოგება მიიღეს. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ჯამური ფინანსური ინფორმაციის მიხედვით აღნიშნული მოგების მაჩვენებელი 2018 წლის მაჩვენებელს 4.3%-ით აღემატება. საქართველოში დემოკრატიის ხარისხი გაუარესდა. რეგიონის ლიდერი სომხეთი გახდა. ეკონომისტის დემოკრატიის ინდექსის 2019 წლის ანგარიშის თანახმად საქართველოს 2019 წელს მონიჭებული ქულა 5.42%-ით შეადგენს, რითიც საქართველო ჰიბრიდული რეჟიმის მქონე ქვეყნების სიას მიეკუთვნება. 2018 წელს გამოქვეყნებულ ანგარიშში საქართველოს შეფასება 5.5%-ით ქულა შეადგენდა. რიგ ბრენდირებულ ქსელებში საწვავის ფასის საშუალოდ 2 და 5 თეთრი ჩემცირდა. ამის შესახებ ინფორმაციას ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი ავრცელებს. ამასთან როგორც ასოციაციაში აცხადებენ, საერთაშორისო ფასებთან და დოლართან მიმართებაში ლარის გასვლით კურსთან დაკავშირებით საწვავის ფასი მიმდინარე ეტაპზე სტაბილურობა შეინარჩუნებს. 1 მარტიდან მშენებლობებთან დაკავშირებულ საკითხებს თბილისის მერია ერთი ფანჯრის პრინციპით მოემსახურება. განცხადება თბილისის მერმა კახკალაძემ გააკეთა. მისი თქმით შეიქმნება სიპი ურბანული განვითარების სამსახური, რომელიც მომსახურებას ერთი ფანჯრის პრინციპით გასცემს. მშვიდობის, რომელია მსოფლიოში საყოფაცხოვრებოდ ყველაზე ძვირი ქალაქები. ამის შესახებ განახლებული რეიტინგი დემოგრაფიის საერთაშორისო კვლევითმა ცენტრმა გამოაქვეყნა და ჯამში ანალიტიკოსებმა 309 ქალაქი შეადარეს ერთმანეთს. მონაცემები კი 2019 წლის მესამე კვარტლისაა და ქულების მიხედვით შეფასდა. ანუ რაც უფრო მაღალია ქალაქის ქულა, მით უფრო ძვირია ცხოვრება იქ. ხოლო მთავარი რაც გამოიკვეთა არის ის, რომ განსაკუთრებით მაღალი ფასები ავსტრალიის ქალაქებში, ჩინეთსა და ახალ ზელანდიაშია. დანარჩენს კი თემაზე მარიამ ადამიანი და ლევან თაღიაშვილი მოგვიყვებიან, რომლებიც დეტალურად გაეცნენ ანგარიშს. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. საცხოვრებლად და სამუშაოდ ყველაზე ძვირად ღირებული ქალაქების რეიტინგში 8.2 ქულით ლონდონი მე-10 პოზიციაზე დასახელდა, თუმცა ევროპის მასშტაბით ის ლიდერია. აქ ერთმა ადამიანმა სახლისა და ოფისისათვის წელიწადში 8,000 ფუნტ სტერლინგზე მეტი უნდა გადაიხადოს, რაც ორჯერ მეტია ინგლისის სხვა ქალაქებთან შედარებით. შესაბამისად, ეს ქალაქი ძალიან მდიდარი ადამიანების რაოდენობით ერთ-ერთი პირველია მსოფლიოში, ხოლო მიუხედავად ამ სიძვირისა, ბევრისთვის აქ ცხოვრება მაინც მიმზიდველია. ამის უპირველესი მიზეზი კი უსაფრთხოებაა. გარდა ამისა, ლონდონს საოცრად მოქნილი მრავალმხრივი და უფრო სამართლიანი სამართლებრივი სისტემა აქვს, ასე რომ სიძვირეს არ უშინდებიან და საცხოვრებლად მაინც ლონდონს ირჩევენ. ლევან, მაინტერესებს ისურვებდი თუ არა უძვირეს ლონდონში ცხოვრებას და რომელია პირადად შენი ოცნების ქალაქი. დიდი სიამოვნებით, მაგრამ გულწრფელად რომ გითხრა, მარიამ, მეგული მაინც ამერიკისკენ მიმიწევს. რაც შეეხება მომდევნო ქალაქს, სწორედ ამერიკაში მდებარე სან-ფრანცისკო მოხვდა რეიტინგის მე-9 პოზიციაზე, რომლის სარეიტინგო ქულაც 8.4 ერთეულია და ის ერთ-ერთ ძვირად ღირებულ ქალაქად ითვლება შტატებში. მიუხედავად ამისა, კალიფორნია გამოირჩევა ძვირად ღირებული ქალაქებით და ის ამ შტატში მხოლოდ მესამე ადგილს იკავებს. ინვესტოპედიას თუ დაუჯერებთ, საცხოვრებელი სახლის ქირა თვეში საშუალოდ დაახლოებით $3,500 დაგიზრდებათ, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ საშუალო შემოსავალი ამ ქალაქში წელიწადში $94,000 აღემატება და მარიამ, აქვე საცხოვრებლად შენი ფავორიტის სახელი ქალაქიც გაგვიმხილე თუ შეიძლება. იყოს დიდი შემოვნები თავიხდენდი მეც ამერიკულ ოცნებას, რადგან გული მეც აქ მიმიწევს, მათ შორის ერთ-ერთ უძვირეს ქალაქში სან-ხოსეში, რომელსაც რეიტინგში მე-8 პოზიცია და 8.5 ქულა ერგოწილა და სახლების ღირებულება საშუალო შემოსავალს 10.3 ჯერ აღემატება. ეს არის სიდიდით მესამე ქალაქი კალიფორნიაში, ხოლო მე-10 ამერიკის შეერთებულ შტატებში და სწორედ აქ არის დაარსებული ისეთი ცნობილი კომპიუტერული კომპანიები, როგორებიც არის Adobe System და eBay. ასევე სან-ხოსეში აქვთ ოფისები უამრავ კომპიუტერულ გიგანტს, მათ შორის Google-ს, Apple-ს, Hitters. რაც შეეხება ხარჯებს, აქ 4-სულიან ოჯახს საშუალოდ $3,473 დასჭირდება ერთი თვის განმავლობაში, ერთი ადამიანის ხარჯი კი $964
$4 უდოლდება. მარიამ, მოდი ცოტა ხნით შევეშოთ ამერიკას და ახალ ზელანდიაში გადავინაცვლოთ. ოკლენდი 2019 წელს 9 ქულით იყო შეფასებული, თუმცა მიუხედავად 0.4 ქულით შემცირებისა, მაინც ყველაზე ძვირადღირებული ქალაქების ათეულში მოხვდა. აქ 4 სულიანი ოჯახის ყოველთვიური ქირის გადასახადი დაახლოებით 4930 ახალ ზელანდიურ დოლარს შეადგენს, რაც 3254 ამერიკული დოლარის ექვივალენტია. საინტერესოა საშუალო შემოსავალიც, რომელიც ამ ქალაქში წელიწადში 65000 ზელანდიური დოლარია, რაც 2019 წლის მესამე კვარტალში სერიოზულად შემცირდა, შესაბამისად დაიწია რეიტინგის ქულამაც. 8.6 ქულა მიენიჭა ტორონტოს, რომელიც გასულ წლებში რეალურად ათეულში საერთოდ არ მოხვედრილა, წელს კი მე-6 ადგილს იკავებს. ცხოვრების დონით, ბიზნესის წარმოების პირობებით, დემოკრატიის ხარისხითა და უსაფრთხოებით მუდმივად იკავებდა ის აქამდე ყველაზე კომფორტული ქალაქების რეიტინგში მოწინავე პოზიციებს და ახლა უკვე ძვირადღირებულებს შორისაც მოხვდა. აქ ერთი ადამიანის სულიერი ხარჯი 1264 კანადური დოლარია, ხოლო 4 სულიან ოჯახს 4635 დოლარი სჭირდება. აქვე ცხოვრების ინდექსით რომ შევადაროთ ერთმანეთს ტორონტოსი და თბილისის, გეტყვით რომ 177.30%-ით გვისწრებენ ისინი ჩვენ. არც გამკვირვებია. 9 ქულა აქვს ლოს-ანჯელესს, კალიფორნიის შტატის ბოლო ქალაქს ჩვენს რეიტინგში. სხვათა შორის მისი სარეიტინგო ქულაც შემცირებულია, მაგრამ მიუხედავად ამისა რეიტინგში შარშანდელთან შედარებით ზედა პოზიციებზეა გადანაცვლებული. 4 სულიანი ოჯახის ცხოვრების ფასი $3502 შეადგენს, რაშიც არ შედის ქირის გადასახადი. რაც ეხება ბინის გადასახადს, 3 საძინებლიანი სახლისთვის აქ $3930 გადახდა მოგიწევთ. რაც ეხება ერთ ადამიანს, მისი ხარჯი დაახლოებით $965-ია. და აქვე რაც შეეხება ისევ კანადას დაუბრუნდეთ, მელბურნიც მოხვდა აქედან რეიტინგში 9.5 ქულით, ამაჩვენებლით ის მე-4 პოზიციაზეა, შესაბამისად აქ 4 ადამიანის ცხოვრებისთვის თვეში 4531 ამერიკული დოლარი სჭირდება, ხოლო ერთ ადამიანს $1268. ცხადია, ამაში არ შედის ქირის გადასახადი, თუმცა ძვირი საზოგადოებრივი ტრანსპორტი, კვება და სხვადასხვა ხარჯები აძვირებს ადამიანების ცხოვრებას ამ ქალაქში. სიდნეი ავსტრალიის ყველაზე ძვირი ქალაქია და არ მხოლოდ ავსტრალიის, მთლიანად რეგიონის. მისი სარეიტინგო ქულა ორ ნიშნიანია და მიუხედავად იმისა, რომ 2019 წელს ის შემცირდა, მაინც 11.7 ქულისგან შედგება და კვირაში საშუალოდ $525 შეადგენს აქ ხარჯი. რაც ეხება საშუალო შემოსავალს, ის წელიწადში დაახლოებით $46000-ია, 4 სულიანი ოჯახის ხარჯი კი $4969 შეადგენს. კიდევ ერთი კანადური ქალაქი, ვანკუვერი მოხვდა სიაში, რომელიც მიუხედავად სიძვირისა, ეთნიკურად ერთ-ერთი ყველაზე მრავალფეროვანი ადგილი არის. აქაც დავითვალოთ ხარჯები და მაგალითად ერთი ადამიანის თვიური ხარჯი თუ $1053 კანადური დოლარია, 4 ადამიანის შემთხვევაში $4213 უდოლდება. და რეიტინგის ბოლოს ჰონკონგით დავასრულებთ ჩვენს ჩამონათვალს, რომლის სარეიტინგო ქულამაც 20.8 ერთეული შეადგინა და ცხადია საცხოვრებლად ყველაზე ძვირადღირებულ ქალაქად დასახელდა. შეგახსენებთ, რომ ქულა შედგება ყოველთვიური ქირის გადასახადის შეფარდებით საშუალო შემოსავალთან, რომელიც 358.000 ჰონკონგური დოლარია, რაც შეეხება გადასახადს 4 სულიანი ოჯახისთვის, ის ჰონკონგში თვეში დაახლოებით 27304 ჰონკონგური დოლარი გამოდის. მადლობა მარიამ ადამიანს და ლევან თაღიაშვილს. მოკლედ ჰონკონგი გადაწყდა, ესე იგი პირველზე ჰონკონგია, შესაბამისად ჰონკონგში ცხოვრება ყველაზე ძვირია და ჩვენც გადავწყვეტეთ, რომ ვიცხოვროთ ჰონკონგში. თუმცა თბილისში ვართ და თბილის გარეთ აბასთუმანზე უნდა ვისაუბროთ, მის ისტორიული კონტექსტის და უნიკალური ბუნებრივ-კლიმატური პირობების გათვალისწინებით, ყოველთვის მნიშვნელოვან ადგილს იკავებდა საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის რუკაზე. მისი პოტენციალი გამხდარიყო ტურისტული მიმზიდველობის ცენტრი, მკვეთრად იყო გამოხატული და ამის გათვალისწინებით 2018 წელს მუნიციპალური განვითარების ფონდმა აბასთუმნის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის შემუშავება დაიწყო. კურორტის განვითარების პროექტზე კი კომპანიებმა Colliers International-მა და გეოგრაფიკმა იმუშავეს. კომპანიების ერთწლიანმა მუშაობამ გამოავლინა ის მნიშვნელოვანი პარამეტრები, რომლებიც აბასთუმნი დაინტერესებულ ინვესტორებს უკეთეს წარმოდგენა შეუქმნის კურორტის პოტენციალის შესახებ. სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ თემაზე ნინო გვენცაძე, ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროს სივრცითი მიმართულების ხელმძღვანელი და გიორგი გოცირიძე, გეოგრაფიკის დამფუძნებელი და დირექტორი არიან ჩვენთან ერთად დილომშვიდობის მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონო გიორგი, თქვენთან მინდა დავიწყო, როგორც დასრულებული გვაქვს უკვე სამუშაოები. რა ტიპის სამუშაო ჩაატარა გეოგრაფიკმა აბასთუმანში და რა შედეგები გვაქვს ამაზე შემდეგ ვისაუბროთ. სამუშაოები დასრულებულია და ყველაზე ბოლო ფაზაშია ადგილობრივ თვითმმართველობაში, გადის ახლა დამტკიცების მოსამზადებელ პერიოდს. ეს პროექტი სხვა მსგავსი პროექტებისგან ასეთი ბევრი გაგვიკეთებია, განსხვავდება იმით, რომ ჩვენ შევეცადეთ Colliers-თან ერთად
მაკროეკონომიკური მდგენელი წამოგვეწია წინ, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკამ გვიჩვენა, რომ ნებისმიერი სივრცითი მოწყობის დოკუმენტი უნდა იყოს გამყარებული უფრო ღრმა ეკონომიკური დასაბუთებებით, იმიტომ რომ ეს დოკუმენტია, რომელმაც მისი სიცოცხლის უნარიანობა უნდა დაუსაბუთოს ადგილობრივ მოსახლეობას პირველ რიგში, თვითმმართველობას და ცენტრალურ ხელისუფლებასაც, რომლებმაც ერთობლივად უნდა ამ გეგმის მიხედვით ინვესტირება განახორციელონ და რაც მთავარია, კერძო ინვესტორებმა, რომლებმაც უნდა დაუჯერონ ამ დოკუმენტს. ამიტომ ახალი სივრცითი მოწყობის კოდექსიც და ჩვენი მცდელობაც, ანუ ცოტა განსხვავებული იმით ვიმუშავეთ, მიდგომით და ამაში კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და Coalition International საქართველოს მადლობა გადავუხადო, რომ სწორედ იმ კვლევით მოუძე ავეწყეთ ერთმანეთს, რომ საბოლოო ჯამში ძალიანაც არ ყოფილიყო გადამეტებულად მხოლოდ ეკონომიკური ხასიათის დოკუმენტი და მხოლოდ სივრცითი პარამეტრები და სივრცითი მიდგომა არ ყოფილიყო, ასე ვთქვათ, მარტო სიმძიმის ცენტრის მატარებელი. ამიტომ ეს არის ჩემის აზრით კარგად შერწყმული, თვითკმარი, ეკონომიკურად გამართლებული დოკუმენტი, რომელსაც ვფიქრობ, რომ სიცოცხლის უნარიანობა გააჩნია. რომელიც შეიცავს მათ შორის მწვანე სივრცეების და ურბანული განვითარების რაღაცა მოცემულობა, დიახ, იმდენად გარემოს მიმართულებით, ასე ვთქვათ, გადახრილია, იმიტომ რომ ამოჭრილია ეროვნულ პარკში ჩასმული, ასე ვთქვათ, სივრცეა. ეს ერთის მხრივ ძალიან დიდი ხეირია, მაგრამ მეორეს მხრივ რთულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კონფლიქტური სიტუაციები იყო სივრცითი, დაცულ ტერიტორიებსა და განაშენიანებას შორის. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ აი ამ მონეტარიზაციის შეფასებით და ეკონომიკური ანალიზის მიხედვით სწორი ბალანსი დავიჭირეთ, რა თქმა უნდა, დომინირებს. სატრანსპორტო სქემაც ავაწყეთ ასეთი, რომ ეს იყოს ემისიებისგან თავისუფალი, ანუ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, ცალკე არის პარკინგი გარეთ, რომელიც შესაძლებლობას აძლევს, რომ დასახლება იფუნქციონიროს ისე, როგორც ევროპაში ცნობილი მსგავსი კურორტებია და რაც მთავარია, სურვილი არის სახელმწიფოს მხრიდან და ინვესტორების მხრიდან, რომ აქ იყოს, ასე ვთქვათ, ელექტრო მანქანებზე აწყობილი. თუმცა ეს მართვის საკითხია, გეგმარებითი თვალსაზრისით ეს არის საზოგადოებრივ ტრანსპორტზე უპირატესად აწყობილი სატრანსპორტო სქემა, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს, რომ ეს დასახლება იყოს თავისუფალი და ეკოლოგიურად მეგობრული. ქალბატონო, ეხლა დამტკიცების ეტაპზეა, ხო? როგორც ვიცი, უკვე ჩატარებული სამუშაო Coalition International-ის და გეოგრაფიკის, რა შედეგები, ასე ვთქვათ, უნდა მივიღოთ უკვე ამ დამტკიცების შემდეგ? ამ შემთხვევაში სახელმწიფოს რეგიონული განვითარების სამინისტროს როლი რა არის და რა შედეგები უნდა დადგეს გეგმის დამტკიცებაში? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. აბას თემაზე უკვე თქვენ ბევრი საუბრეთ, არის თავისთავად ძალიან უნიკალური კურორტი, ზოგადად კურორტების განვითარება ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია მისი ცნობადობის გაზრდა და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, მუნიციპალური განვითარების ფონდის დახმარებით მოხდა კომპანიების შერჩევა, რომლებმაც იმუშავეს ამ მრავალპროფილურ მარეგლამენტირებელ დოკუმენტზე. ეს დოკუმენტი ყველა თავისი პროცედურით არის დაცული საჯარო განხილვებთან მიმართებაში და დღევანდელი მდგომარეობით უკვე ადგილობრივ თვითმმართველობაშია გადაცემული და უახლოეს 2 კვირაში ალბათ სავარაუდოდ უკვე დამტკიცდება მათი ინფორმაცია. თვითონ დოკუმენტი, რასაც მოიცავს, ეს არის ის მოკლე, საშუალო და გრძელვადიანი აქტივობები, რომელთაც ზოგადად უნდა განვითარდეს აბასთუმანი. აბასთუმნის განვითარება, ცნობადობა, მისი ხეირიანობა ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ინვესტორისთვის და ქვეყნისთვის ძალიან მომგებიანი უნდა იყოს და ეს დოკუმენტი სწორედ აი ამ ნაბიჯებს გეგმაზომიერად ასახავს. ამ დოკუმენტის სრული და კარგი განხორციელების შემთხვევაში იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი კარგად წავა. შედეგად მივიღებთ, რომ აბასთუმანის ტევადობა, იმიტომ რომ თვითონ კურორტი არის ძალიან ესეთ ვიწრო ხეს ხეობაში მოთავსებული ვიწრო გეგმარებითი ერთეული, რომელსაც ძალიან მწირი რესურსი აქვს ზოგადად სამშენებლო ტერიტორიების განვითარების კუთხით, იცით და იმის გამო რომ გვაქვს ცუდი მაგალითების და არა მარტო ჩვენ ზოგადად მსოფლიოშიც არის ესეთი ზედმეტი დეველოპმენტი რომ არ მოხდეს, ძალიან ფრთხილი მიდგომა არის დოკუმენტში ჩადებული. დაცული არის მაქსიმალურად ის უნიკალური გარემო, იმიტომ რომ არ მოხდეს გადამეტება ასევე გარკვეული ექსპანსიური შეჭრები არ მოხდეს სამშენებლო განვითარებით. დადგენილი არის გარკვეული რეკრეაციული სივრცეების ბმა, საველოსიპედო და საფეხმავლო ბილიკების მდინარე ოცხეს გასწვრივ უწყლედობა. დადგენილი არის ის პარამეტრები, სიმაღლეები, მაქსიმალური სიმაღლე უკვე გეგმით დადგენილი იქნება ყველაზე ისეთ ნაწილში, ცენტრის ნაწილში, სადაც დაშვებული არის, თქვათ, კულტურული უმეტესობა, ძირითადად წარმოადგენს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს, დაშვებული არის 2 სართული მანსარდით,
მაგრამ ისეთ ტერიტორიები, სადაც აი თქვა თავისი უკვე აი ესეთ დაკარგული, როგორც ესე რო ადიხათ არაზინდო აღობილი ასე შემდეგ, იმ ტერიტორიებზე მეტი დაშვება არის თქვა სიმაღლე 4-5 სართულის ფარგლებში შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა გააჩნია პროექტებს ამასაც, მაგრამ ეს ყველაფერი არის იმ რეგლამენტში ჩადებული, რომელიც თან ახლავს თვითონ გენგეგმას და ამ რეგლამენტის მიხედვით თუ გაყვება ეს ყველაფერი და არ მოხდება მისგან გადახვევა, რა თქმა უნდა მივიღებთ უფრო მეტად განვითარებულ კურორტს და ეს კურორტი საბოლოო ჯამში თუ ყველაფერი განვითარდა, თქვა 100 წლიანი ხედვის ჭრილში შეიძლება ავიდეს 7000 ბარიშზე. ანუ კონცეფცია რომელიც შემუშავებული იქნება და დამტკიცებული იქნება გენგიგმა ამის მიხედვით შემდეგ უნდა განვითარდეს კურორტი, ამის მიხედვით ინვესტიცია უნდა გახორციელდეს. ეს არ იქნება ხო, თქო ერთი მე მახსოვს რამდენიმე რეგიონის განვითარების გეგმა, სადაც საუბარი იყო რომ ერთი ინვესტორზე ყოფილიყო შეთავაზებული პაკეტი და მას გაეკეთებინა თლიანად რაღაცა ნაწილი მოეცვა, ეს მსგავსი თემა ზოგადად საინვესტიციო ანუ მიმზიდველობა ამ აბასთუმანსაც აქვს, მაგრამ ძალიან ფრთხილი და ძალიან მწირი ამ კუთხით. მოსახლეობაზეც არის გათვლილი აღნიშნული დოკუმენტი, იმიტომ რომ მოსახლეობას ამითი ხეირს იღებს, იმიტომ რომ ნუ იქ არის ახლა დიდი ხანი არ იყო თქვა აბასთუმანში ესეთი აქტივობა, თქვა სამშენებლო კუთხით მიმართული, ამიტომ თვითონ მოსახლეობაშიც გაჩნდა უკვე სურვილები, რომ წამოიცია და ბევრს უნდა იქ მშენებლობის განხორციელება, მაგრამ ეს მშენებლობები ზუსტად ამ დოკუმენტის მიხედვით თუ განვითარდა, არ უნდა გადაცდეს და არ უნდა მივიღოთ თქვა იგივე რა თქვა დაგვემართა ცოტა ხნის წინ თქვა ბაკურიანში იგივე თქვა რაღაცა გადამეტებული სურვილები დაბალანსებული ამ დოკუმენტით ისე რომ როგორც გიორგი მახსენა ხეირიანობა კოლიერს უკვე დათვლილი აქვს და იმ პარამეტრებით რა პარამეტრებით ჩადებულია დღევანდელ აი ამ გენგეგმაში შემუშავებულ გენგეგმაში მივიღებთ ზუსტად იმას რასაც იტევს თვითკმარი თვითონ აბასთუმანი. ბატონო გიორგი გამომდინარე იქიდან რომ იქ ძალიან მნიშვნელოვანია ბალანსის დაცვა ხო ძალიან ისე იმუშავეთ რომ თუ წანე სივრცეები და ეს ურბანული საინვესტიციო მიმზიდველი ადგილები ყოფილიყო ერთმანეთთან შერწყმული. ბაკურიანი ახსენეთ და როგორც წესი მშენებლობის ბუმს რაღაც ინვესტიციის ბუმს იწვევს ხომ ეს ადგილები ხშირ შემთხვევაში სადაც არ არის რეგულირებული და ყველგან ასე ვთქვათ ყველგან არა, მაგრამ შეგიძლია ააშენო 10 სართულიანი ან 15 სართულიანი შეიძლება არ უხდებოდეს იმათთვის, მაგრამ მაინც ააშენო სასტუმრო ან საცხოვრებელი კორპუსი, ხო? საინვესტიციო მიმზიდველობას რას ძენს ამ პროექტს? აი ესე ფრთხილად იარეთ, მაგრამ ის არის თუ არა თქვენი შეფასებით მაინც საინვესტიციო მიმზიდველი? კი, როგორც ნებისმიერი პროდუქტი ბაზარზე განსხვავდება მოხმარების მასშტაბით, ხომ ასე არსებობს ფართო მოხმარების საგნები და არსებობს ექსკლუზიური. აბასთუმანი სხვა დასახლებებთან და კურორტებთან შედარებით არის ექსკლუზიური, საშუალო და მაღალი ექსკლუზიურობის მქონე და აქ ვაწყდებით ორ მთავარ პრობლემას. ერთი, გეგმა უნდა ვარგოდეს და მეორე, კარგი გეგმის შემთხვევაში, რაც უფრო კარგი გეგმა, მით უფრო რთულია მისი შესრულება. ეს არის აქსიომა და ამას ვერ გავექცევი. წარმოუდგენელია კარგი მენეჯერების ხელში ცუდი გეგმით რამე მართვა ამ პირიქით. ამიტომ ორივე აუცილებელი პირობაა ცალ-ცალკე, მაგრამ არასაკმარისი თუ ორივე ერთად არ იყოს. ანუ ჩვენი გენგეგმა ამბობს, რომ ეს არის middle და upscale resort-ი, მაგრამ იმისთვის, რომ თქვენ აქამდე მიხვიდეთ, ბუნებრივია მისი აღსრულება არ არის მოკლევადიანი თემა, ეს არის სუმცირე, საშუალო და გრძელვადიანი თემა. ამიტომ მართვა უნდა აეწყოს აი ამ 7 გადამეტებულ მოლოდინებს მიღმა აწყობილ სქემას, იმიტომ რომ მოსახლეობაც კი, რომელიც იქ ცხოვრობს, პირდაპირ გუშინ, ასე ვთქვათ, კრიზისულ სიტუაციაში იყო, დღეს გაუჩნდა შესაძლებლობა, ამიტომ რომ upscale-ზე აწყობილი გენგეგმა ავტომატურად ფასს უწევს ქონებას, ამიტომ თუ სუსტი მართვის პირობებში, ადგილობრივების მეშვეობით ან თუნდაც დეველოპმენტის პირობებში შეიძლება იმ წამსვე დაკარგო ეს და ესეთი ძალიან ბევრი ცუდი მაგალითები გვაქვს, სამწუხაროდ აქ დემოკრატიული გზითაც შეგვიძლია, როდესაც საკრებულო ხელს წევს და იღებს გადაწყვეტილებას გენგეგმის ავტორების მიღმა, აქ პრობლემა არ არის ავტორობაში, აქ პრობლემა არის იმაში, რომ თვითმმართველობას აქვს უფლება, რომ კოეფიციენტი მოუმატოს, სიტყვაზე ან საფრთხილიანობა მოუმატოს და იმ წამსვე, ანუ საშვილიშვილოდ, თავიანთ შვილებს და შვილიშვილებს უკარგავენ აი ამ მომავალ მდგრად განვითარების შესაძლებლობას. ბუნებრივია, ანუ ეს ვთქვათ, ბურთი ახლა არის აღსრულებლების და მართვის მხარეს მყოფ ადამიანებს. რა თქმა უნდა, აგულისხმობ თვითმმართველობას, აგულისხმობ ადგილობრივ მოსახლეობას და მე ვფიქრობ, რომ ეხლა გვაქვს კარგი შანსი, რომ თუ მართვის კონტექსტში აბასთუმანს სწორად მიუდგებიან, ის თვითკმარობა, რომელიც საშუალო და გრძელვადიან მასშტაბს მოიცავს და მოიცავს მაღალი ხარისხის კურორტის შექმნას,
სხვა შემთხვევაში აბასთუმანი ვერ გახდება მასობრივი ხასიათის კურორტი. ვფიქრობ, რომ მიზანი მიღწევადია და დასაბუთებულია ციფრებით. თუმცა ჩავერთვები გიორგის იმ კუთხით, რომ დღესდღეობით ცოტა უფრო გამკაცრებულია საკანონმდებლო ბაზა და ესე მარტივად პარამეტრის მომატება, როგორც ხდებოდა ვთქვათ ადრე, დღეს ესე მარტივად არც საკრებულოს არ შეუძლია და არც იმას მასჭირდება შესაბამისი დასაბუთება, რომ განაშენიანების დეტალური გეგმის ფარგლებში რაიმე გადაცდომა მაინც გააკეთოს და მასჭირდება ბევრი წინასაპროექტო კვლევა და ბევრი პროცესი ისევ თავიდან იგივე შეთანხმება, როგორც ვთქვათ გენგეგმის დროს ხდება და პროცედურების მაგრამ მაინც შეიცავს რისკებს თუ ჩაიკეტებოთ რაღაც ჩარჩოშთა რეგულირების სიმაში რა თქმა უნდა, ახლა აღსრულების ნაწილში გეთანხმებით, რომ ყოველთვის არის. თორემდე მიმზიდველია თქვათ მატება, თქვათ იგივე სართულების და კოეფიციენტების, რომ შეიძლება იქ რაღაც რისკები ჩნდებოდეს, რომ ადამიანი ვინც აშენებს იქ და რაღაც ინვესტიციას აკეთებს, ყველა ხერხი იხმაროს, რომ რაღაც თავის სასულე შეძლოს. ხო, რა თქმა უნდა, ახლა მაქსიმალურად ჩადებულია დოკუმენტში ის განვითარების ის სქემა, რომელიც არ უნდა მოხდეს მისი გადახვევა, ახლა დანაშაულის და იმის გაკეთება ყველა შეუძლია, მაგრამ რეალურად საკანონმდებლო ბაზაც და დღევანდელი ეს გენგეგმა თავისი იდეებით, ხედვებით და ხეირიანობით არაძლევს არავის უფლებას, რომ ესე მარტივად გადაუხვიოს რაიმე. კარგი, თვალებზე ახსენეთ, რომ დაახლოებით 2 კვირაში 2 კვირაში საბოლოო სახით უკვე დამტკიცებული. კი ბატონო, რა ინფრასტრუქტურაა დღეს აბასთუმანში მაგულისხმობ საგზაო ინფრასტრუქტურას მათ შორის? კი ბატონო, ამაზე ალბათ უფრო ჩემი სფერო არ არის, მაგრამ შესაბამისად უბრალოდ რაც ვიცი ჩემი ინფორმაციით, მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ მიმდინარეობს ზოგადად ძველი უბნების რეაბილიტაციის პროექტები, მიმდინარეობს ძველი შენობა ნაგებობების ვიზუალური მხარის გაუმჯობესება, მიმდინარეობს ასევე წყლის კომპანიის მიერ წყალ და წყალარინების პროექტების განხორციელება, რომელიც სავარაუდოდ 20 წლის ბოლოსთვის უკვე დაგეგმილია, რომ დასრულდება, ასევე როგორც ვიცი, გამწმენდის ნაგებობა უკვე დასრულებული. აი ეს საინჟინრო ელექტროსადენების მიმართ ასევე იგეგმება, რომ უფრო მეტად შეიყურსოს და ეს თუნდაც ვიზუალური თვალსაზრისით ეს გაბმული ჰაერში მარტივენაზე რომ ვთქვა, ჰაერში ეს გადამცემი ხაზები მაქსიმალურად უკვე თანამედროვე ტექნოლოგიებით იქნეს ზვირადღირებულია, მაგრამ თუ გვინდა რომ მაღალი კურორტი მივიღოთ, ამისთვის ალბათ სახელმწიფომაც თავისი და ბატონო გიორგი, თქვენთან მინდა ბოლოს დავუძო, მაგალითად ბაკურიანზე იყო, რომ იქ რაღაც სატრანსპორტო გეგმა შემუშავებული იყო და რაღაც გარეთ მოწყობილი იყო პარკინგის ადგილი და შიგნით ადგილები ყოფილიყო რაღაც საზოგადოებრივი ტრანსპორტით. აი დაახლოებით ასეთი პროექტია თუ უფრო განსხვავებული ცოტა უფრო რამდენი ვარიანტია? კი, კიდევ უფრო კონსერვატორული ბაკურიანის შემთხვევაში ბაკურიანის გენგეგმაში ჩვენც რაღაც ნაწილობრივ ვიყავით ჩართულები. აქაც რაღაც ბუფერიზაცია ხდება გარეთ ყოფი პარკინგებში, მაგრამ შიგნით შესაძლებლობაა გარკვეული რეჟიმით სატრანსპორტო მოძრაობა. აბასთუმნის შემთხვევაში უფრო კაცრია რეგლამენტი, ესე იგი გარეთ პარკინგი დაგეგმილია და დაიწყო პროექტირების ეტაპი მთავრდება, რამდენიც მე ვიცი. და შიდა საპარკინგ სატრანსპორტო სქემა აწყობილი იქნება საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და პლუს თითოეული სასტუმროს ან მოსახლეობის კვოტირებულ ტრანსპორტის გადანაწილებაზე. სასვეს და ცერმატის ცნობილი მოდელებია, რომელმაც გაუძლო 10 წლეულებს ჩვენ ამ ეს მოდელი შევისწავლეთ ადგილზეც და ყველა ის ასე თქვა მათი ცოტა სასაცილო დღეს ქართველებმა შვეიცარიელების შეცდომები გავითვალისწინეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ გენგეგმაში ეს გათვალისწინებულია და აწყობილია საუკეთესო გამოცდილებაზე. ანუ აქ ახლა კიდევ ერთხელ მართვაზე არის ყველაფერი აწყობილი. დიდი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ. ველოდებით ცხადია გადაწყვეტილებას, რომელიც ამ გენგეგმასთან დაკავშირებით იქნება მიღებული და ამას მოვიკითხავთ და ჩვენი მაყურებელიც იქნება ცხადია საქმის კურსში. ნინო გვენცაძე, ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროს სივრცის მიმართულების ხელმძღვანელი და გიორგი გოცირიძე, გეოგრაფიკ დამფუძნებელი და დირექტორი იყვნენ ჩვენი სტუმრები. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში და ვისაუბრებთ თემაზე, რა შეცვლის ახალი სიპი, რომელიც 1 მარტიდან ამოქმედება, რა ბარიერები ჰქონდა დეველოპერებს და როგორ აფასებენ ისინი თბილისის მერიის ინიციატივას ურბანული განვითარების საქალაქო სამსახურის ერთი ფანჯრის პრინციპზე გადასვლაზე. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ჩვენი რეპორტიორი თათია ჩაფიჩაძე და არიელ გაბუნია სიმეტრიას გენერალური დირექტორი შემოგვიერთებიან.
მიმდინარე წლის 1 მარტიდან თბილისის მერიის ურბანული განვითარების საკალოქ სამსახური მოქალაქეებს ერთი ფანჯრის პრინციპით საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატუსით მოემსახურება. ამის შესახებ მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე დედაქალაქის მერმა ხაკალაძემ განაცხადა, რა შეცვლის ახალი სიპი და დაარსება. ამ თემით ვაგრძელებს სტუდიაში საუბარს სტატია ჩაფიჩაძე გვერდება და მას მისდლობთ არიელ გაბუნიას, კომპანია სიმეტრიას გენერალურ დირექტორს. მოგესალმებით, დილა მშვიდობისა. დიახ, მთავრობის ხდომაზე ხაკალაძემ განაცხადა, რომ ურბანული განვითარების სამსახური საჯარო სამართლის იურიდიული პირის დაარსებით მშენებლებს და დეველოპერებს პროცესები მნიშვნელოვნად გაუმარტივდებათ, აღარ მოუწევთ სხვადასხვა სამსახურებში სიარული და მომსახურებას ერთი ფანჯრის პრინციპით ყოველგვარი დაგვიანებების გარეშე მიიღებენ. კალძის თქმით, ურბანული განვითარების სამსახური იმავე პრინციპით იმუშავებს, როგორც არქიტექტურის სამსახური და მისი მომსახურებაც ფასიანი იქნება. კალძემ გუშინ აღნიშნა, რომ მერიაში მოსვლის შემდეგ ერთ-ერთი პირველი რეფორმა, რაც განხორციელდა, ურბანული გადაწყვეტილებების სისტემატიზაცია და ზონალური საბჭოს გაუქმება იყო. მისივე შეფასებით, ზონალური საბჭოს სწრაფ ტემპში, თუმცა ქალაქისთვის საზიანო გადაწყვეტილებებს აფორმებდა და ლეგიტიმაციას აძლევდა ყველა იმ მშენებლობას, რაც დღემდე ქალაქის პრობლემად რჩება. ამიტომაც რეფორმის პირველი ეტაპის შემდეგ გარდამავალ პერიოდში მთელი რიგი პრობლემები წარმოიქმნა რეგულირების გეგმის გათვალისწინებით, ფიქსირდებოდა დაგვიანებები, თუმცა იქვე აღნიშნა, რომ განუხილველი არც ერთი წერილი არ დარჩენილა, როგორ მუშაობს მერია და რა შეცვლის ახალი სიპის დაარსება, როგორც უკვე დავაანონსეთ, ამ თემაზე ბიზნეს უნდა მოусმინოთ. არიელ გაბუნია იმყოფება ჩვენთან ერთად. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ დღევანდელი რუბრიკის სტუმარი ხართ. რა პრობლემებია, რა არის მთავარი პრობლემა, რაც დღესდღეობით ბიზნესს ექმნება მუნიციპალიტეტთან ურთიერთობების პროცესში? მოგესალმებით, პირველ რიგში წარმატებულ დღეს გისურვებთ თქვენს და თქვენს მაყურებელს. ეს პრობლემა არ არის ახალი, ცხადია და პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მისასალმებელია ეს ინიციატივა და ამაზე ჩვენ საუბრობთ უკვე დიდი ხანია. არ დარჩენილა პრინციპში არც ერთი შეხვედრა პლატფორმა, სადაც ეს თემა არ გაგვიჟღერებია და ჩვენი გულის ტკივილი არ მიგვიტანია თქვა ხელისუფლების თუ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მაგალითად ყველაზე ისეთი აპროპირებული და ხშირად ასე თქვათ, რაზეც მუშაობთ, ეს არის განაშენიანების გენერალური გეგმა, ეგრეთ წოდებული GRG, რომლის აღების პროცედურა ჩვენი პრაქტიკიდან ვავიღოთ დაახლოებით 6 თვე არის, ეს არის კარგი შედეგი, როდესაც 6 თვეში შესაძლებელია ამ დოკუმენტის აღება, რადგან ძალიან ბევრ უწყებას, დაახლოებით 15 უწყებასთან გიხდება ურთიერთობა სხვადასხვა ასე თქვათ დასკვნების თუ დოკუმენტაციის აღების თვალსაზრისით. და საინტერესო ის არის, რომ ამ ორგანიზაციების ნაწილი თვითონ მერიის ასე თქვათ შიდა სამსახურები არის, მაგრამ მაინც დამოუკიდებლად გიხდება სხვადასხვა ასე თქვათ დასკვნის თუ პოზიციის მიღება. ამიტომ ერთი საქმის პრინციპი არის ძალიან კარგი ინიციატივა და მთავარი არის ეს ეფექტურად განხორციელდეს და ჩვენ გვაქვს პრინციპში ქვეყანაში ამის პრეცედენტი იუსტიციის სახლის სახით, რომელთაც ყველანი ავმაყობთ და განსაკუთრებით არის ეს ისეთი დეველოპერებისთვის მნიშვნელოვანი, რომლებიც გარე ინვესტიციების მოზიდვაზე მუშაობენ, რადგან ცხადია, რომ ყველა ინვესტორისთვის ვადა ძალიან კრიტიკულია და მნიშვნელოვანია და ის თუ რა ვადა ჭირდება კონკრეტული დოკუმენტის აღებას ძალიან ნიშანდობლივია და ჩვენს ქვეყანაზე და ზოგადად წარმოადგენს. რაც დიდი ბიუროკრატიის არსებობის პირობებში, რასაც კარგავს ქვეყანა ბიზნესი, ინვესტორების დამოკიდებულება როგორ არ ამდენად არსებობს და ან არსებობს, თქვათ ინვესტიციების უკან გატანის ფაქტები და ამ კუთხით რა ვითარდება? მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ის უწყება, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ და რაც დაანონსდა, რომ გაკეთდება, ანუ ის დოკუმენტები და ის პოზიცია, რაც ეს ორგანიზაციების ასე თქვათ ახმოვანებენ, არის ფაქტობრივად საწყისი ინვესტიციის განსახორციელებლად, ანუ მათი პოზიციიდან გამომდინარე წყდება ამა თუ იმ პროექტში ინვესტიციის ასე თქვათ განხორციელების შესაძლებლობა, იმიტომ რომ თუ ქალაქი არ გაძლევს კონკრეტულ ლოკაციაზე განვითარების საშუალებას და შენ არ გაქვს ასე თქვათ ოფიციალური პოზიცია მიღებული იმ პარამეტრებზე, რაც შენ გჭირდება, ცხადია, რომ ვერანაირი ინვესტიციაზე საუბარი ვერ იქნება, ამიტომ იდეის გაჩენიდან იქამდე, რომ ჩვენ გავიგოთ ქალაქიდან რა პოზიცია აქვს ქალაქს ამა თუ იმ ასე თქვათ ზონასთან დაკავშირებით თუ ამა თუ იმ ნაკვეთთან დაკავშირებით, საკმაოდ დიდი დრო გადის და ეს ლოდინის პერიოდი ინვესტორებზე მუშაობს და ცხადია ნეგატიურად, რადგან რაც უფრო სწრაფად გადაწყდება და რაც უფრო სწრაფად გვეცოდინება პოზიცია ქალაქის ამ ტერიტორიაზე შესაძლებელი არის თუ არა განაშენიანება იმ ფორმით, რასაც თქვა დეველოპერი მოიაზრებს, ან რა პოზიცია თვითონ ქალაქს, რა პარამეტრებს ხედავს ამ
მიწის ნაკვეთზე. ეს ძალიან დააჩქარებდა გადაწყვეტილების მიღებას და ცხადია, რომ როდესაც ინვესტორს შესაძლებლობა აქვს, რომ დაუშვათ მაქსიმუმ 2 თვეში მაინც კონდეს ქალაქის პოზიცია, ეს იქნება ძალიან კომფორტული და თუ გაქვთ დამეტებითი ინფორმაცია ამ ერთი ფანჯრის პრინციპის შესახებ, თუ გქონდათ მერიასთან შეხვედრა, რა ფორმით მოხდება, რა უწყებები გაერთიანდებიან და დეტალებზე ჯერ საუბარი არ ყოფილა სერვისებზე, იყო საუბარი ზოგადად რომ აუცილებელია ამ ერთი სარკმლის პრინციპის დანერგვა, მაგრამ კონკრეტულად რა ფორმით მოხდება, ამაზე ინფორმაცია ჯერ არ აქვს. ეს არ არის ასე ვთქვათ მარტივი რეფორმა, საკმაოდ რთულად განსახორციელებელია, რადგან იქ საკადრო რესურსიც მნიშვნელოვანია, რამდენად იქნება ეს ონლაინ რეჟიმზე ასე ვთქვათ მორგებული ის, რომ ადამიანებს არ უხდებოდეს თუნდაც ამ ერთ სარკმლის პრინციპიდან გამომდინარე კონკრეტულ უწყებაში მისვლა, თუ ეს იქნება გამარტივებული, ასე ვთქვათ და ონლაინ შესაძლებელი იქნება გარკვეული სერვისების მიღება, ძალიან კარგი იქნება. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ის ხალხი, ვინც ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ბექი, ვინც მუშაობს კონკრეტული დოკუმენტაციის განხილვაზე, გადამზადდეს და კვალიფიციური კადრები იყვნენ იქ, ვინც ამ საკითხებს იხილავს, რადგან კვალიფიკაცია მთავარი გადამწყვეტი, ასე ვთქვათ, დროში დაჩქარების ამ პროცესის. თუ ადამიანები, ვინც ამ საკითხებს იხილავენ, კვალიფიცირებული იქნებიან და ეცოდინებათ ის რეგულაციები, რომელიც საკმაოდ ხშირად იცვლება და მოცულობითია და უნდა მისდევდეს. ყოველ შემთხვევაში დროის გაწევა ჩვენ რა ხდება შიგნით ბუნებრივი არ ვიცით, მაგრამ როდესაც იწელება ამა თუ იმ საკითხის განხილვა და ხარვეზები ამოდის, ასე ვთქვათ, ეტაპობრივად, არა ერთიანად დაუშვათ, როგორ შესაძლებელია, რომ კონკრეტულ დოკუმენტზე ამოვიდეს ერთად ყველა ხარვეზი, შენ იცოდე რა გაქვს გამოსასწორებელი და ასწორებდე და არა როგორც დაუშვათ პრაქტიკაში ხდება, რომ პერიოდულად ერთ ხარვეს ამოვა, გაასწორებ, ცოტა ხნის მერე სხვა. ანუ იგივე დოკუმენტზე, რომელიც უკვე შეტანილი ქონდა და შესწავლილი იყოს, ეს რაღაც ეტაპ გამოდის ხარვეზები, რაც ცხადია, რომ დროის გაწევას იწევს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ხარვეზები, რაც არსებობს, ამოვიდეს ერთიანად, დროულად, რომ დეველოპერს შესაძლებლობა ჰქონდეს მალევე გამოასწოროს ეს ხარვეზები. ახსენეთ, მათ შორის ჯპ-თელასი და ასე შემდეგ. მათთან რა ტიპის პრობლემები იქნება ხოლმე და რამდენად შესაძლებელია ერთიანი პროცესი ასეთია, როდესაც მაგალითად კონკრეტული განაშენილების რეგულების გეგმას ასე ვთქვათ ათანხმებ, შენ ვალდებული ხარ ყველა პროვაიდერთან ცალ-ცალკე ასე ვთქვათ მიმართო წერილობით და პირველ ეტაპზე დაადგინო მაგალითად იმ კონკრეტულ მიწნაკვეთზე რაიმე ვთქვათ ქსელები ან მათი ინფრასტრუქტურა ხომ არ გადის. შემდეგ ეტაპზე უკვე ითხოვ რა სიმძლავრები გჭირდება ამ ტერიტორიაზე, ამ სიმძლავრების მოწოდების ძალიან რთული დასადგენია, იმიტომ რომ ყველა უწყებას თავის ვადები აქვს, ასე ვთქვათ ესეთი ადმინისტრაციული წარმოების ვადები იქ ძალიან რთულად მიდის, მიმართავ და ასე ვთქვათ, მათ კეთილნებაზეა რამდენად ოპერატიულად იპასუხებენ და სანამ ამ დოკუმენტაციას ვერ შეაგროვებ, ცხადია, რომ წარმოება ვერ დაიწყება უკვე მერიაში და მოკლედ ეს ყველაფერი ძალიან ერთმანეთთან შერჯერობით ვერ შევაფასებთ სამწუხაროდ რა შედეგი იქნება, მაგრამ გასულ წელს პრემიერი შეხვდა დეველოპერებს და მშენებლებს და დაპირდა ბიუროკრატიული ბარიერების მოხსნას და ყველას დაავალა. აი თუ იგრძენით რაიმე, იმიტომ რომ აი შოვის თქვენი პროექტი მასენდება, სადაც ძალიან დროში ჭიანურდება და ამაზე ადრეც საუბრებთ. რაიმე შედეგი ჰქონდა თუ არა პრემიერთან შეხვედრას? შედეგი არის ალბათ ეს ინიციატივა შეიძლება ჩავთვალოთ ხოთ გამოხმაურებად. დაინტერესება ცხადია იყო, ასე ვთქვათ, მოკითხვის რეჟიმში, მაგ კუთხით გვაქვს ინტერაქცია, მაგრამ თვითონ პროცესებს ვერ ვიტყვით, რომ მე ეფექტურად წინ წავიდა, იმიტომ რომ მაგალითად შოვის ნაწილზე რა პრობლემებიც ჰქონდა, ჯერჯერობით ისევ დგას ეს საკითხი. ან დაუშვათ ბიუროკრატიდან გამომდინარე და დროში ჭიანურდება მაინც ეს პროცესები, რაც ცხადია, რომ ძალიან სულ გავლენას ახდენს ინვესტორზე, რომელიც ჩვენ ყავს და ისიც ამ პროცესებს ასე ვთქვათ ელოდება და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, როცა პოზიციონირდებით ჩვენ როგორც საინვესტიციოდ მიმზიდველი ქვეყანა, ვადები იყოს ძალიან მოკლე და ეფექტურად მუშაობდეს სახელმწიფო უწყება. ეს არის ყველასთვის მნიშვნელოვანი, ამაზე დგას ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობა და თითოეული მოქალაქის შემოსავლის ზრდა. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. იმედი მაქვს მოგვარებული იქნება და რეალურად გათვალისწინებული ის მითითებები, რასაც პრემიერი თუ თბილისის მერი იძლეოდა გასულ პერიოდში და ასევე გუშინ დაემატა კიდევ ახალი. ტარიელ გაბუნია სიმეტრიას გენერალური დირექტორი გსტუმრობდა. მადლობა თათია ჩაფუჩადეს და წარმატებების სიმეტრიას ტარიელ გაბუნიას მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენც ველოდებით ცხადია 1 მარტს უკვე ასამოქმედებელ ახალ სიფს და იმ სერვისებს, რომელსაც ის გაერთიანებს. მადლობა მაყურებელს საქმიანი დილას ყურებისთვის, ყურადღებისთვის და მოსმენისთვის. საქმის კურს ეთერებში ხვდებით ერთმანეთს, ნახვამდის.